მშვიდობის 2 მაისის საქმიანი დილას ვიწყებთ დეველოპერზე BMG-ის გუნდის წევრებთან ერთად გარეთ 12 გრადუსია, ასე რომ წარმატებული და საქმიანი ხუთშაბათი. სოფლიოს უდიდესი ჩინური კომპანია ანაკლის განვითარების კონსორციუმის პარტნიორი გახდა თანამშრომლობის მემორანდუმზე ხელი მხარეებმა ოფიციალურად გუშინ მოაწერეს. მამუკა ხაზარაძე ამბობს, რომ ანაკლის სპორტის პროექტის დაფინანსებასთან დაკავშირებით მთავრობასა და საერთაშორისო საფინანსო ორგანიზაციებს შორის მოლაპარაკებები ნელა მიმდინარეობს. დედაქალაქის მერი უახლოეს მომავალში საწვავის ხარისხზე კონტროლის გამკაცრებას კიდევ აანონსებს მიზანი ქვეყნის დაბალი ხარისხის დიზელის იმპორტისაგან დაცვა. მთავრობა ეკოტურიზმის განვითარებასაც აანონსებს ბიომრავალფეროვნების აღდგენის პროგრამის პრეზენტაციაზე მამუკა ბახტაძემ გუშინ კრწანისის ტყეპარკის აღდგენა განვითარებაზე ისაუბრა და თქვა, რომ გასული საუკუნის 60-იან წლებში კრწანისის ტყეპარკის გაშენების მთავარი იდეა სწორედ ბიომრავალფეროვნების შენარჩუნება და გარემოს დაცვითი პრინციპების შესახებ საზოგადოების ცნობიერების ამაღლება იყო, რასაც თავადაც გააგრძელებენ. ბათუმის ავტოტრანსპორტი კი პარკირების ადგილზე მონიტორინგს იწყებს. მიზანი თვითნებურად დაკავებული პარკირების ადგილების ავტომანქანისაგან გათავისუფლებაა. ეროვნული ბანკის მონეტარული პოლიტიკის კომიტეტმა გუშინ რეფინანსირების განაკვეთი უცვლელად 6,9%-ზე დატოვა. დაკრედიტების ახალი წესის ამოქმედების რამდენიმე თვიანი გავლენის ეფექტის შეფასებისას კი ეროვნული ბანკის პრეზიდენტი ამბობს, რომ ზრდის არსებული რიცხვები კარგი და ჯანსაღია. კობა გვენეტაძე კონკრეტულ რიცხვს არ ასახელებს, თუ რა მოცულობის ნეგატიური გავლენა იქონია საბანკო რეგულაციებმა ეკონომიკური ზრდის მაჩვენებელზე. 31 მაისიდან თამბაქოს ბიზნესისათვის ახალი ვალდებულება ამოქმედება. ერთ თვეში თუთუნის, ელექტროსიგარეტის ან სხვა ნებისმიერი სახის თამბაქოს პროდუქტის სარეალიზაციოდ გატანამდე 3 თვით ადრე მწარმოებელმა ჯანდაცვის სამინისტროში უნდა წარადგინოს ყველა ინფორმაცია ამ თამბაქოს ნაწარმის შემადგენლობის და მისი ქიმიური განამატების შესახებ. პარლამენტში შრომის უსაფრთხოების საკითხებზე მომუშავე თემატური მოკვლევის ჯგუფი შეიქმნება, რომელიც შრომის უსაფრთხოების საკითხებს დეტალურად შეისწავლის და რეაგირებას მოახდენს. თბილისში სასტუმრო ვინდამ გრანდ თბილისი ოფიციალურად გაიხსნება. და კიდევ ერთი სასტუმრო, რომელიც ბათუმში უკვე გაიხსნა, ეს არის 14 მილიონი დოლარის ინვესტიციით აშენებული 5 ვარსკვლავიანი Best Western პრემიერი. სტუმრების მოლოდინშია სასტუმრო კომპლექსი ამერიკული საერთაშორისო ბრენდის ფრანჩიზას წარმოადგენს. საერთო სასამართლოების შესახებ კანონპროექტი პარლამენტმა მესამე მოსმენით მიიღო. ლევან კობარიძემ ქართული ოცნება დატოვა. კანცელარიაში უსაფრთხოების საბჭოს პირველი სხდომა შედგა. აფხაზეთში რუსეთ-საქართველოს ომის სამოქალაქო დაპირისპირებად შეაფასეს. პრეზიდენტმა მოურიგად ყურადღება ხმაურიანი განცხადებით მიიპყრო და ამავე დროს გუშინვე და იმავე საქართველოში კრწანისის ტყეპარკში იშვიათი ფრინველი კოლხური ხოხობი ბუნებაში გაუშვეს. ეს ყველაფერი გუშინ და ერთსა და იმავე საქართველოში ხდებოდა. დილა მშვიდობისა, დღეს ხუთშაბათია. თემებს შორის არჩევანის და მნიშვნელობის გამოყოფას რა თქმა უნდა არ ვაპირებ. საინფორმაციო სამსახური ყველა თემაზე Pirvelis მაყურებლისათვის მთელი დღე თავდაუზოგავად მუშაობდა და სწორი აქცენტებითაც და საინტერესო შეფასებებითაც. დილიდან კი სწორედ სიმწვანეზე და ბუნებასთან კავშირზე მინდა რომ გესაუბროთ. სიახლეები კი ამ მხრივ არანაკლებ მნიშვნელოვანი იყო, თუმცა მაინც ყველაფერს თავისი წონა აქვს. გარემოს დაცვის და სოფლის მეურნეობის მინისტრმა პრემიერთან ერთად გუშინ ბიომრავალფეროვნების აღდგენის სახელმწიფო პროგრამის პრეზენტაცია გამართა და მამუკა ბახტაძემ თქვა, რომ მთავრობა კრწანისის ტყეპარკის აღდგენას და განვითარებას იწყებს. მან ისიც აღნიშნა, რომ მართალია ბოლო 10 წლებში პარკში მწვანე საფარი მნიშვნელოვნად არის შემცირებული, თუმცა მას არც ისტორიის გახსენება დაზარებია და შეგვახსენა, რომ გასული საუკუნის 60-იან წლებში კრწანისის ტყეპარკის გაშენების მთავარი იდეა ბიომრავალფეროვნების შენარჩუნება და გარემოს დაცვითი პრინციპის შესახებ საზოგადოების ცნობიერების ამაღლება იყო. დიახ, ცნობიერების ამაღლებაზე იმუშავებს მთავრობა დღესაც. საზოგადოებას ამ ულამაზესი ადგილიდან ჩვენ წლებში გაშენდა და თავარი ჩვენ ვიწყებთ კრწანისის ტყეპარკის აღდგენას და მის განვითარებას. ჩვენ აქ შევქმნით ნამდვილ ცოცხალ მუზეუმს, სადაც წარმოდგენილი იქნება არა მარტო ის არსებული უნიკალური ფლორა და ფაუნა, რასაც ჩვენ დღეს ვუყურებთ, არამედ ამავე დროს ჩვენ აქ გავაშენებთ მცენარეებს წითელი ნუსხის სიიდან. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი იმისთვის, რომ ჩვენ შევინარჩუნოთ და უზრუნველყოთ ბიომრავალფეროვნება ამ ულამაზეს რეგიონში.
კრწანისის ტყეპარკისაგან გაზაფხული უნდა გააკეთონ. ერთი ნახტომიც და გაზაფხულიც ალბათ იქნება. ნახტომი იქნება თუ გარბანი აუცილებლად ფეხით, ველოსიპედით ან მაქსიმუმ ელექტრომობილით უნდა შედგეს თბილისსა და რუსთავის დამაკავშირებელ რეკრეაციულ სივრცეში გადაადგილების საშუალებებზე შეზღუდვები იმოქმედებს. ადამიანური კაპიტალის განვითარების პარალელურად ყველაზე დიდი პოტენციალი საქართველოს აქვს სწორედ მწვანე ეკონომიკის განვითარებაში, ეკოტურიზმში და ეს იქნება ჩვენი გაცხადებული პრიორიტეტი, რომელსაც რეალური პროექტებით უზრუნველყოფთ ჩვენ რეალურ ცხოვრებაში. უდაოდ ლამაზ გარემოში ამავე პრეზენტაციისას ლევან დავითაშვილმა ერთგვარი ანგარიში წარადგინა გუშინ და ბიომრავალფეროვნების დაცვის პროგრამის ფარგლებში შექმნილი ველური ბუნების სააგენტოს ძირითად ფუნქციებზე გვესაუბრა. სააგენტოს მთავარი ფუნქცია კი, როგორც მან თქვა, ბუნებაში აღწარმოების მიზნით ადგილობრივ ფლორასა და ფაუნის მონიტორინგი იქნება. მდგრადი მართვის შენარჩუნებას, რაც ასევე ეს იქნება მართლაც გამორჩეული ადგილი ეკოლოგიურობის თვალსაზრისით, როგორც ქალაქისთვის, ისე ქალაქის სტუმრებისთვის. ეს იქნება ბიომრავალფეროვნების ესეთი ცხელი წერტილი, სადაც ჩვენ გვექნება როგორც ფლორის, ისე ფაუნის სახეობების მონახულების საშუალება, ცოცხალი ბაზრობა, ჩვენ გვექნება საშუალება, რომ აღვადგინოთ, მოუვაროთ ტყეპარკს, მათ შორის გავწმინოთ ტბები, მათ შორის მოუვაროთ იხტიოფაუნას. მომავალში კრწანისის ტყეპარკში გარემოს დაცვის და სოფლის მეურნეობის სამინისტროს ორი სააგენტოს, გარემოს დაცვითი განათლებისა და ინფორმაციის ცენტრის და ველური ბუნების ეროვნული სააგენტოს განთავსებაა დაგეგმილი. გაზაფხული კარგი დრო აღმოჩნდა მწვანე გარემოს ასათვისებლად და კიდევ ერთი ასეთი ამბავი უკვე ბიძინა ივანიშვილის Facebook გვერდზე დასპონსორებული სიახლე იყო, რომელმაც სოციალურ ქსელში ყველას წვერმაღალის ტყეპარკში ვიზიტებისათვის კარის გახსნა ამცნო. ორი იარუსიანი პარკი 4 ჰექტარზე არის გაშენებული და პირველ იარუსში Facebook-დან ვკითხულობთ, გიგანტური ჭაობის კვიპაროსები და ქაფურის ხე, ევკალიპტები და ბამბუკის ხეივანი დაგხვდებათ. აღნიშნავენ, რომ ტბა გაფართოებულია და კედარის ჯიშის ხეები და ტირიფები არის დარგული და დასასვენებელი სახლი იქნება იქვე მოწყობილი, რომელიც რამდენიმე ფანჩატურს მოიცავს. სანახაობა ნამდვილად კარგი უნდა იყოს, მე მგონი არაფერი დაეწუნება. ნარადა მოსაყოლი ბევრია სხვათა შორის ამ თემაზე და ისევ გარემოზე ზრუნვის თემატიკასთან დაკავშირებით კიდევ ერთი გზავნილი იყო თბილისის მერისგან გუშინ. კახაკალაძე მთავრობის ხდომის დაწყებამდე უახლოეს მომავალში საწვავის ხარისხზე კონტროლის გამკაცრება დაანონსა და თქვა, რომ მიზანი ქვეყნის დაბალი ხარისხის დიზელის იმპორტისაგან დაცვა. მან ისიც აღნიშნა, რომ ამ საკითხთან დაკავშირებით პრემიერთან არაერთხელ იყო უკვე შეხვედრა გამართული. ერთიანი ძალისხმევით შევძლებთ იმას, რომ ხარისხზე დაწესდეს კონტროლი, განსაკუთრებით დიზელზე, რომელიც ზოგადად სერიოზული პრობლემა არის ეკოლოგიური მიმართულებით, ჰაერის დაბინძურების თვალსაზრისით და რა თქმა უნდა ევრო 5-ზე უნდა ავიყვანოთ ეს ხარისხი, სხვა დაბალი ხარისხის საწვავს არ უნდა მიცეთ შესაძლებლობა, რომ ქვეყანაში შემოვიდეს და რა თქმა უნდა მე ამას აუცილებლად დავაყენებ ამ საკითხს და ცენტრალურ ხელისუფლებასთან ერთად მივიღებთ ამ მნიშვნელოვან გადაწყვეტილებას. დეტალები ჯერ ამ ნაწილში რას გეგმავს მთავრობა არ ვიცით. სამაგიეროდ ღია და საკმაოდ გასაგებად იყო დაანონსებული სამშენებლო უსაფრთხოების ნორმების შემოწმებისათვის რეიდები. ვინ და როგორ გააკონტროლებს უსაფრთხოების ნორმებს? თათია ჩაფიჩაძე სულად ცოტა მოგვიანებით მოგვიყვება ამ თემაზე, შრომის უსაფრთხოებაც უცნაურად ესმით მე მგონი პარლამენტში. თბილისის მთავრობის ხდომის პარალელურად გუშინ ადამიანის უფლებათა კომიტეტში შრომის უსაფრთხოების შესახებ მოსმენა გაიმართა, რომელიც მედიისთვის დაიხურა, რომელზეც შრომის უსაფრთხოების კანონის ამოქმედების შემდეგ შუალედური ანგარიში უნდა წარადგინოს. ხდომის დასრულების შემდეგ მხოლოდ ის გავიგეთ, რომ პარლამენტში შრომის უსაფრთხოების საკითხზე თემატური მოკვლევის ჯგუფი შეიქმნება. ადამიანის უფლებათა კომიტეტის პრესსამსახურმა გაავრცელა ასევე სოფოკილაძის კომენტარი, სადაც დეპუტატი ამბობს, რომ გამოიკვეთა მთელი რიგი გამოწვევები, რომლებიც სასწრაფო გადაჭრას საჭიროებს. საინტერესო კითხვა ალბათ, რატომ დახურეს ამ ანგარიშის მოსმენა? პასუხი კიდევ უფრო საინტერესოა და პასუხი ასეთია. იმ მიზეზით დაიხურა შეხვედრა, რომ მაქსიმალურად საქმიანი და შედეგზე ორიენტირებული ყოფილიყო. ამ პასუხის ავტორი კი ისევ სოფოკილაძეა. ის ამბობს, რომ გამოცდილება მაჩვენა, რომ როდესაც ხდომები ღიაა, ხშირია პოლიტიკური სპეკულაციები და ქულების ჩაწერის მცდელობა, რაც საქმიან პროცესს აფერხებს და აქცენტები სხვა მიმართულებით კეთდება. ესეც დამატებითი კომენტარის გარეშე
წარსულში და საქმიანი დილის ამ ნაწილში ცოტა მოგვიანებით სტუმართან ერთად აუცილებლად უკვე თემაზე ვისაუბრებ, თუმცა არა კომენტარის შეფასებაზე, რა თქმა უნდა. ახალი ორგანული კანონით შრომის უსაფრთხოების შესახებ ერთი ნაწილი 2019 წლის მარტში უკვე ამოქმედდა. კანონის სრული დატვირთვით კი 1 სექტემბრიდან შედის ძალაში და ამ თემაზე თათია ჩაფიჩაძე ასევე სტუმართან ერთად შემოგვიერთდება. ლევან თაღიაშვილმა, ნანუკა ჯოხაძემ და ნინი ლონგურაშვილმა უნდა დაიპყრონ იქამდე საქმიანი დილის ეთერი. მსოფლიოს დაპყრობა კი სამივეს მაინც Facebook-ის შემქმნელმა დაასწრო. 30 აპრილს მარკ ზუკერბერგმა მთელი მსოფლიო კიდევ ერთხელ აალაპარაკა Facebook-ით ის სცენაზე, კიდევ ერთხელ წარსდგა და სოციალური ქსელის ახალი პროდუქტების განვითარების შესახებ დეტალები დეველოპერებს ამცნო. რას სიახლეები აქვთ ქსელში და როდის გეგმავენ ახალი შესაძლებლობების მომხმარებლებისათვის შეთავაზებას? ამაზე ანუკა ჯოხაძე და ლევან თაღიაშვილი მოგვიყვებიან, რომლებთაც სულ ცოტა ხანში უკვე ნინი ლონგურაშვილი შემოუერთდება. დილა მშვიდობისა. დილა მშვიდობისა. მოკლედ გუშინ 9 საათის განმავლობაში მარკ ზუკერბერგი ცდილობდა ხაზი გაესვა პირადი მონაცემების დაცვის მნიშვნელობისთვის, რაც ბოლო პერიოდში ნამდვილად Facebook-ის აქილევსის ქუსლი გახდა. The future is private. ამ წინადადების გახსნა მან კონფერენცია, რომელსაც კალიფორნიაში დაახლოებით 5000 ადამიანი დაესწრო. მარკმა ის პრინციპებიც დაასახელა, რაც გუშინ გამოცხადებულ სიახლეებს საფუძვლად ედო. ესაა მაგალითად პირადი ინტერაქცია, ახალი ალგორითმი აჩქარებული აპლიკაციებისთვის, უსაფრთხოება, თავსებადობა და დაცული პირადი მონაცემები. სხვათა შორის ირონიულად თავად მარკმაც აღნიშნა, რომ ბოლო პერიოდში მათი მთავარი კოზირი პირადი მონაცემების უსაფრთხოება ნამდვილად არაა და როგორც ჩანს, სწორედ ამ პრობლემის აღმოფხვრას მიეძღვნა მთელი საღამო. უნდა აღვნიშნოთ, რომ ეს დამოკიდებულება ადეკვატური და საჭიროც იყო, რადგან როდესაც კომპანია ასეთი გამოწვევის წინაშე დგას, პირველ რიგში სწორედ მათგან უნდა ვისმენდეთ გამოსწორების გზებზე საუბარს. პირველი რითიც მარკმა საუბარი დაიწყო, გახლდათ განახლებული მესენჯერი, რომელიც მისი თქმით გაცილებით სწრაფი, მარტივი და დაცული იქნება. ახალია მისი დიზაინიც, განახლებულ ვარიანტში გაცილებით ნაკლები ლურჯი ფერია გამოყენებული და როგორც პრეზენტაციაზე ითქვა, ახალი მესენჯერი 2-ჯერ უფრო სწრაფი და 7-ჯერ უფრო მცირე მოცულობის იქნება. ახალ სტარტს მარკ ზუკერბერგი და თავისი გუნდი ასევე Facebook-ის ახალი დიზაინით იღებენ. ცვლილებები, რომლებიც ზუკერბერგმა ამ კვირაში დაანონსა, ბოლო 5 წლის განმავლობაში ყველაზე მასშტაბურია. მნიშვნელოვანი განახლება სოციალური ქსელის მთავარ გვერდს შეეხება, ეგრეთ წოდებული home page, რომელიც კომპიუტერის ეკრანზე ჩანს, სრულად შეიცვლება. ასევე მარკ ზუკერბერგის თქმით, აპლიკაცია ლურჯი ფერის აღარ იქნება და ამ შემთხვევაში აქცენტი თეთრ ფერზე გაკეთდება. ეს სიახლე სოციალურ ქსელში შემდეგი რამდენიმე თვის განმავლობაში გამოჩნდება. ასევე შეიცვლება სოციალური ქსელის ლოგო და ის უფრო ცოცხალი და თანამედროვე გახდება. დიზაინის მიმართულებით ცვლილებები სოციალური ქსელის მობილურ აპლიკაციასაც შეეხება. ამ ცვლილებებთან ერთად Facebook-ის აპლიკაცია ბევრად უფრო სწრაფი და მარტივად სამართავი იქნება. გაადვილდება სხვადასხვა ჯგუფების მოძიებაც და ახალ ადამიანებთან დაკავშირებაც. მარკ ზუკერბერგმა კიდევ ერთი შესაძლებლობა დაანონსა, სახელწოდებით Friends Tab-ი. ეხლა რას გულისხმობს ეს მიმართულება? მესენჯერის აპლიკაციაში გაჩნდება ახალი სექცია, სადაც გამოჩნდება მხოლოდ თქვენი მეგობრების ეგრეთ წოდებული სტორები, ვიდეოები, პოსტები და ის ყველაფერი, რაც მათ ბოლო დროს გამოაქვეყნეს. როგორც ზუკერბერგი ამბობს, ეს სივრცე Newsfeed-ისგან განსხვავებით ბევრად უფრო პირადი იქნება. გადავიდეთ Instagram-ზე, როგორც იცით, მას მსოფლიოში ყოველთვე 1 მილიარდზე მეტი ადამიანი იყენებს. კომპანიები და გასართობი ინდუსტრიის წარმომადგენლები ძალიან აქტიურად ცდილობენ სხვადასხვა პროდუქციის Instagram-ით გაყიდვას. სწორედ მათთვის ზუკერბერგმა ახალი შესაძლებლობა გააჩინა. ახლო მომავლიდან უცხო ადამიანების გარდა უცხო პროდუქტის მოძებნაც მარტივად შეგეძლებათ თქვენი ინტერესების მიხედვით. რაც ყველაზე მთავარია, თქვენ აღარ მოგიწევთ ნებისმიერი ნივთის საყიდლად ვებგვერდზე გადასვლა და პირდაპირ Instagram-დან შეძლებთ თქვენი საყვარელი ნივთების შეძენას. არ ვიცი ეს ყველაფერი Amazon-ის დამფუძნებელს ჯეფ ბეზოს რამდენად მოეწონება, მაგრამ ფაქტია, მის კომპანიას სერიოზული კონკურენტი გამოუჩნდა Instagram-ის სახით. ასევე თქვენი საყვარელი სტორისთვის აღარ იქნება აუცილებელი ფოტოს ან ვიდეოს გადაღება და მის გარეშეც შეძლებთ გაუზიაროთ თქვენი ემოციები მეგობრებს. გარდა ამისა, მას ემატება დონაციის ფუნქციაც და ქველმოქმედებაც უფრო მოსახერხებელი ხდება. სტორიში Instagram-ს დაემატება ახალი ფუნქცია, სახელწოდებით დონაცია და სწორედ მისი მეშვეობით შეძლებთ ადამიანების დახმარებას. WhatsApp-ის აპლიკაციაშიც მისი საშუალებით მომხმარებლები შეძლებენ თავიანთი ლოკაციის გაზიარებას და ინფორმაცია, როგორც მარკ ზუკერბერგი გვპირდება, მაქსიმალურად დაცული იქნება. სიახლეები ასევე ბიზნეს სექტორისთვისაც. სიახლე ნამდვილად არ არის ის, რომ ბიზნესი უკვე დიდი ხანია ამ აპლიკაციის საშუალებით მომხმარებლებთან პირდაპირ კავშირზე გადის. თუმცა სიახლე ის არის, რომ WhatsApp-ი ბიზნეს მომხმარებლებისთვის კატალოგების შეთავაზების საშუალებასაც მისცემს. აპლიკაციით შესაძლებელი იქნება სხვადასხვა პროდუქტების შეძენაც. როგორც ზუკერბერგი ამბობს,
მსახურობს ეს ფუნქცია ჯერ სატესტო რეჟიმში ინდოეთში მუშაობს და წლის ბოლომდე სხვა ქვეყნებშიც დაიტესტება. კიდევ ერთი სიახლე ხელოვნურ ინტელექტს და Spark Air-ს უკავშირდება. ხელოვნური ინტელექტის შესაძლებლობებს ბოლო 2 წლის განმავლობაში Facebook-ისა და Instagram-ის მომხმარებლები უკვე ხშირად იყენებენ. ირგემენ სხვადასხვა პერსონაჟების სახეებს და სხვადასხვა ვიდეოებს როგორც Instagram-ზე, ისე Facebook-ზე ანთავსებენ. ამ შესაძლებლობების გამოყენებას კი მომხმარებლები სულ მალე კომპიუტერის საშუალებითაც შეძლებენ. ფუნქცია ხელმისაწვდომი იქნება როგორც MacBook-ებზე, ისე Windows-ზეც. შესაბამისად, წარმოიდგინეთ, რომ ბავშვებისთვის ზღაპრის მოყოლა ბევრად უფრო საინტერესო გახდება იმ შემთხვევაში, თუ ის ადამიანი, რომელიც ზღაპარს ყვება, პარალელურად მოირგებს მგელის ან თუნდაც რომელიმე პერსონაჟის სახეს. ამ ყველაფერს კი სწორედ Spark-ი უზრუნველყოფს. ყველა მივიცით, რომ Oculus-ი მარკ ზუკერბერგის ერთ-ერთი ყველაზე გამორჩეული პროდუქტია, რომელიც გუშინდელ საღამოზე ფაქტია ახალ საფეხურზე ავიდა. მარკმა 2 ახალი მოდელი წარადგინა. პირველი Oculus Rift S-ია, რომელსაც წინა მოდელებზე გაცილებით უკეთესი მგრძნობელობა და გამოსახულება აქვს. მეორე კი ყველაზე მთავარი ისტორიაში პირველი უსადენო Oculus Quest-ია, რომელმაც ნამდვილად ფურორი მოახდინა. თითოეული მათგანი $400 ეღირება და მათი წინასწარი შეკვეთა ამერიკაში უკვე დაწყებულია. საღამოს კულმინაცია კი ის მომენტი იყო, როდესაც ზუკერბერგის თქმით კონფერენციაზე მყოფ 5000 ადამიანს Oculus Quest-ი უფასოდ გადაეცემოდა. თქვენი არ ვიცი, მაგრამ მათი გულის მოგება ნამდვილად შეძლო მილიარდერმა. შეიძლება კითხვა გაგიცდეთ, თუ რატომ დახარჯა ამდენი ფული და ძალისხმევა მარკ ზუკერბერგმა, მაგრამ თუ Facebook-ის მიერ განვლილ 1 წელიწადს გადავხედავთ, აღმოაჩენთ, რომ კომპანიამ უდიდესი ფინანსური თუ სხვა არამატერიალური ზარალი ნახა, რომლის აღმოფხვრაც ურთულესი იქნება. კონკრეტულად რაში მდგომარეობს მისი ბოლონდროიდელი პრობლემები და რატომ ინარჩუნებს დღემდე ზუკერბერგი კომპანიის აღმასრულებელი დირექტორის თანამდებობას, ამაზე უკვე საუბარს ნინი ლონგურაშვილი გააგრძელებს, რომელიც უკვე ჩვენთან ერთადაა. დილა მშვიდობის ნინი. მადლობა ლევან და დილა მშვიდობისა. ანუ რა გამოდის, რომ მარკმა ერთ საღამოს მარტო გულის მოგებაში 2 მილიონი ამერიკული დოლარი გადაიხადა. ნუ ამ გადასახედიდან ნამდვილად არ ჩანს ძუნწი. მაგრამ ვფიქრობ, არ აქვს ახლა მას ხელგაშლობის ფუფუნება და აი რატომ? მოკლედ, დიდი ხანია წყალი შეუყვანეს Facebook-ის დამფუძნებელს და თავიდან რომ არ მოუყვეთ სოციალური ქსელის ხარვეზებზე და პერსონალური მონაცემების მოპოვება გაჟონვაზე, რის გამოც მათ რეალურად 3-დან 5 მილიარდ ამერიკულ დოლარამდე ოდენობის ჯარიმა ემუქრებათ, სავარაუდოდ საჩუქრები და ბოდიში ვეღარ უშველის. ჯარიმის ოდენობა მართალია ცნობილია, თუმცა Facebook-ს ადმინისტრაცია აცხადებს, რომ საკითხის განხილვა არ არის დასრულებული, ამიტომ რაიმე გარანტია და ჯარიმის ზუსტი ოდენობა ჯერჯერობით ვერ შეგვიძლია რომ დავასახელოთ. ამ ყველაფრის ფონზე 2019 წლის პირველ კვარტალში შარშანდელთან შედარებით სოციალური ქსელის მოგება 51%-ით შემცირდა და 2,4 მილიარდი ამერიკული დოლარი შეადგინა. შესაბამისად, Facebook-ის აქციონერების ნაწილი ითხოვს მარკ ზუკერბერგმა კომპანიის მმართველის თანამდებობა დატოვოს. აქ უკვე ჩნდება კითხვა, როგორ გადადგეს ის. მაშინ, როცა მარკი ხმის მიცემის უფლების მქონე აქციების 60%-ს აკონტროლებს, რაც მას რეალურად უფლებას აძლევს ფაქტობრივად მარტო აკონტროლოს კომპანიის პოლიტიკა და ერთპიროვნული გადაწყვეტილებები მიიღოს. აქციონერები კი ამბობენ, რომ ზუსტად აი ამის გამო გაეხო Facebook-ი რამდენიმე სკანდალში ბოლო დროს. ყველაფერ ამას არაუშავს, ყველაფერ ამას 30 მაისს მოუყრის თავს, რადგან სწორედ 30-ში არის ჩანიშნული, ანუ ზუსტად ერთ თვეში დამოუკიდებელი მმართველი თავმჯდომარის არჩევა. ხო, ნუ ძუნწი არ არის, ხელგაშლილია, გუშინ გამოჩნდა, ჯამში მილიონად შეფასებულ საჩუქრებსაც არიგებს, არც საქველმოქმედო ფონდს აკლებს თანხებს, რომელიც საკუთარ მეუღლესთან ერთად შექმნა, მაგრამ ზუკერბერგის მთავარი მიზანი მაინც, როგორც ჩანს, ხმის მიცემის კონტროლი არის სრულად და Facebook-ის საბჭოს მონოპოლიზება. ნუ ამასობაში არც Microsoft-მა დააკლოს სხვა გიგანტ კომპანიებზეც რო გადავიდეთ და მისი საბაზრო ფასი 1 ტრილიონს გაუტოლდა. ამერიკული ტექნოლოგიური გიგანტის აქციებზე ფასმა ვაჭრობის შედეგად 5,1%-ით, ანუ 131,37 დოლარამდე მოიმატა. შედეგად კი კომპანიის ჯამურმა ღირებულებამ 1 ტრილიონი ამერიკული დოლარი შეადგინა. სხვათა შორის Microsoft-ი მესამე ამერიკული კომპანია არის, რომლის კაპიტალიზაციამაც ამ ნიშნულს მიაღწია, იქამდე ტრილიონიანი ზღვარი პირველად Apple-მა 2018 წელს გადალახა, იმავე წელს ეს ნიშნული გადალახა Amazon-მაც. ხო, ნუ რაც შეეხება Apple-ს, მართალია 2018 წელი მომგებიანი აღმოჩნდა, მაგრამ 2019 წლის პირველი კვარტალი არც თუ ისე სასიამოვნო გამოდგა, მათთვის iPhone-ის გაყიდვები რეკორდული ტემპით დაეცამა და ეს მარტის ბოლომდე ასე გრძელდებოდა. iPhone-ის გაყიდვით მიღებული შემოსავალი 17%-ით 31 მილიარდ დოლარამდე შემცირდა. კომპანიის გენერალური დირექტორი ტიმ კუკი აცხადებს, რომ მონაცემების მიხედვით გაყიდვები უფრო გააქტიურდა მარტის ბოლოს, მათ შორის ჩინეთის ბაზარზეც, სადაც კომპანიამ მობილურზე ფასები მოთხოვნის გაზრდის მიზნით რეალურად შეამცირა. ჯამში 2019 წლის პირველ 3 თვეში, რომელიც 30 მარტს დასრულდა,
კომპანიის მთლიანმა შემოსავალმა მაინც 58 მილიარდი ამერიკული დოლარი შეადგინა. 2019 წლის პირველი კვარტალი აქციების ვარდნით დაასრულა Google-ის დედა კომპანია Alphabet-მა. კომპანიის გაყიდვებმა, რომელიც ასევე ფლობს YouTube-საც, პირველ 3 თვეში 36.3 მილიარდ დოლარიანი შემოსავალი დააფიქსირა. წმინდა მოგებამ კი 6.6 მილიარდი დოლარი, რაც წინა წლის ანალოგიურ პერიოდში მოგება 7.6 მილიარდი ამერიკული დოლარი იყო. კომპანიის ანგარიში აღნიშნული არის, რომ შემოსავალზე უარყოფითად იმოქმედა ევროპის მარეგულირებლის მიერ გაწერილმა ჯარიმამ, რომლის ოდენობამაც 1.5 მილიარდი евро შეადგინა. შესაბამისად, განვითარების ტემპის შეფერხებამ Alphabet-ის აქციები ჯამში 7%-ით გააუფასურა. და ბოლოს, ვის არ გვითამაშია, ვის არ დაგვიტია სანაძლეო, მაგრამ Xiaomi-ის დამფუძნებელმა ლეი ციუნმა მოლოდინს გადააჭარბა სანაძლეოში მან 1 მილიარდი ჩინური იუანი, დაახლოებით ეს არის 150 მილიონი ამერიკული დოლარი და მანის წააგო. ციუნმა სანაძლეო კონდიციონერების მწარმოებელი კომპანია Gree Electric-ის ხელმძღვანელთან დუნ მინჩუსთან წააგო და Xiaomi-ის დამფუძნებელმა ნიზლავის დადებისას განაცხადა, რომ მისი კომპანია მოგების კუთხით Gree Electric-ს გაუსწრებდა. გასულ წელს Xiaomi-ის მოგებამ ამ კომპანიასთან მოგებასთან შედარებით 20 მილიარდი ჩინური იუანით ნაკლები შეადგინა. შესაბამისად, იმისთვის რომ ლეი პირობის დამღები არ გამოვიდეს, მოდი ჟარგონის გამოყენებას მოვერიდები, 150 მილიონი დოლარი უნდა გადაიხადოს, ასე გამოვიდა 2019 წლის პირველ კვარტალში. მადლობა ნინის, მადლობა ანუკას და ლევანს. დიდი სიამოვნებით დაგიტოვებთ მომდევნო 2 საათნახევრის განმავლობაში საქმიანი დილის ეთერში, მაგრამ ეტაპობრივად დარწმუნებული ვარ, რომ ჩვენი მაყურებელთათვის საინტერესო ინფორმაციებს კიდევ შემოგთავაზებთ და დაგვიბრუნდებით ამავე ეთერში და შემომავალში ხომ მით უმეტეს. მადლობა კიდევ ერთხელ საინტერესო მიმოხილვისთვის. ახლა ჩვენ წინ ბიზნეს სიახლეები გველოდება და ვიწყებთ. ანაკლის განვითარების კონსორციუმი ფასიანი ქაღალდების ემისიას გეგმავს, როგორც კობაგონეტაძემ გუშინ ჟურნალისტებთან საუბრისას განაცხადა. ემისიასთან დაკავშირებით ეროვნულმა ბანკმა განაცხადი უკვე მიიღო. საქართველოს მიმართულებით შესაძლოა ავიაკომპანია ემირატსის რეისები დაენიშნოს. მთავრობა კი სვანური კოშკების რეაბილიტაციას გეგმავს. ტენდერი უკვე გამოცხადებულია. სატენდერო პირობების თანახმად შესყიდვის სავარაუდო ღირებულება 1,5 მილიონ ლარი ექნება. სოფლიოს უდიდესი ჩინური კომპანია ZPMC ანაკლის განვითარების კონსორციუმის პარტნიორი გახდა. თანამშრომლობის მემორანდუმზე ხელი ანაკლის განვითარების კონსორციუმის გენერალურმა დირექტორმა და კომპანია ZPMC-ის ვიცე-პრეზიდენტმა გუშინ მოაწერეს. უდიდესი ჩინური კომპანია ანაკლის სპორტს ამწეებით მოამარაგებს. ERTG ტიპის ამწეები პორტის ტერიტორიაზე კონტეინერების გადასაადგილებლად და დასაწყობებლად გამოიყენება და ანაკლის განვითარების კონსორციუმი ამ ეტაპზე 12 ერთეულ ამწეს შეისყიდის. ჩვენ მათთან მოვაწერეთ ამ 20 მილიონ დოლარიან ხელშეკრულებას ხელი, რომლის მიხედვითაც იგინ მოაწვდიან ანაკლის პორტს შიდა სატერმინალო, საკონტეინერო სატერმინალო ამწეებს, ეს არის ეგრეთ წოდებულ ERTG-ებს, ეს ასევე უპრეცედენტო და ასეთი თანამედროვე დანადგრები დღეს საქართველოში არ არის, ეს შესაბამისად პორტი იქნება აღჭურვილი ყველაზე მოწინავე დანადგრებით და მოწინავე მწარმოებელი, ასე ვთქვათ, კომპანიის მიერ წარმოებული დანადგრებით. ანაკლის განვითარების კონსორციუმის გენერალური დირექტორის ლევან ახვლედიანის გუშინდელი განცხადების მიხედვით მთავრობასა და საფინანსო საერთაშორისო ორგანიზაციებს შორის მოლაპარაკებებში ყველაზე რთული საკითხი ანაკლის სპორტისათვის ტვირთების გარანტიას უკავშირდება, თუმცა მისივე ინფორმაციით ამ საკითხზე არსებობს ალტერნატიული შეთავაზებებიც. კონსორციუმის ხელმძღვანელის ინფორმაციით შესაძლოა ანაკლის სპორტის დაფინანსებასთან დაკავშირებით შუალედური შეხვედრა უახლოეს მომავალში შედგეს. ყველაფერს ვაკეთებთ იმისათვის, რომ მოხდეს გარდატეხა და შეთანხმება შედგეს მთავრობასა და ბანკებს შორის. ამ 8 პუნქტთან მიმართებაში კიდევ ერთხელ ასევე რჩება ყველაზე ასე ვთქვათ რთულად გადასალახად აი ამ გარანტიის საკითხი, რომელიც ეგრეთ წოდებული გარანტიის საკითხი, თუმცა არის ასე ვთქვათ ლაპარაკი სიტყვიერ დონეზე ჯერჯერობით ალტერნატივებზე და პოტენციურ ასე კომპრომისებზე, როგორც სახელმწიფოს მხრიდან, ისე ბანკების მხრიდან. შესაბამისად ვიმედოვნებთ, რომ უახლოეს დროში იქნება რაღაცა გარდატეხა. მაგალითად რა შეიძლება იყოს? ვერ გეტყვით ახლა დეტალებს. სახელმწიფო საკუთრებაში არსებული ანაკლის ღრმაწყლოვანი ნავსადგურის განვითარების სააგენტოს ხელმძღვანელის დავით ჯავახაძის ინფორმაციით კი მთავრობას ინვესტორსა და საერთაშორისო საფინანსო ინსტიტუტებს შორის მოლაპარაკებები დიდი ალბათობით მაისში გაიმართება. რაც შეეხება ანაკლის განვითარების კონსორციუმისათვის ხელშეკრულებით გათვალისწინებული ვადის შესაძლო გახანგრძლივებას, ჯავახაძე ამბობს, რომ ეს გადაწყვეტილება სამთავრობო კომისიამ უნდა მიიღოს.
შეწყვეტილა კომუნიკაცია ბანკებთან მიმდინარეობა ახორციელდა არაერთი მიმოწერა და კომუნიკაცია, რომელიც შეეხებოდა დაზუსტებებს სხვადასხვა ძირითად საკითხებთან დაკავშირებით, ანუ ეს კომუნიკაცია მთელი აპრილის და არა მარტო მარტის განმავლობაში მიმდინარეობდა და ეხლა მიმდინარეობს უკვე მოლაპარაკება მხოლოდ მაისში დიდი ალბათობით რომ დაიგეგმოს ეს შეხვედრა. ოფიციალურ ღონისძიებაზე მედიას რა თქმა უნდა კითხვები ანეკლიის კონსორციუმის დამფუძნებლებთან კიდევ ბევრ თემაზე ჰქონდათ. მამუკა ხაზარაძე მაგალითად ერთ-ერთი საპასუხო და ამბობს, რომ ანეკლიის სპორტის პროექტის დაფინანსებასთან დაკავშირებით მთავრობასა და საერთაშორისო საფინანსო ორგანიზაციებს შორის მოლაპარაკებები ნელა მიმდინარეობს. ანეკლიის განვითარების კონსორციუმის დამფუძნებელი მედიასთან მიზეზებზე ვერაფერს ამბობს, თუმცა აცხადებს, რომ შეხვედრა აპრილში უნდა გამართულიყო და მხარეებს შორის მხოლოდ 2 წერილია გაცვლილი. ამავე დროს კითხვაზე ხომ იგეგმება ვადის გახანგრძლივების თხოვნა. კონსორციუმის გენერალური დირექტორი ლევან ახვლედიანი აღნიშნავს, რომ კონსორციუმს ეს საკითხი ოფიციალურად ჯერ არ დაუყენებია, თუმცა შესაძლოა ასეც მოხდეს. რაც შეეხება მოლაპარაკებას ბანკებსა და სახელმწიფოს შორის სამწუხაროდ ძალიან ნელა მიმდინარეობს. მე ვერ გეტყვით მიზეზებს. ჩვენ ველოდებოდით, რომ შეხვედრა მოხდებოდა აპრილში. მხოლოდ 2 წერილი გაიცვალა თვითო ესე ვთქვათ ბანკებსა და სახელმწიფოს შორის. იმედია რომ ახლო ხანში შეხვდებიან, რამე თუ ეს გაწელვა პირდაპირ ესე ვთქვათ ხელს უშლის იმ ვადას, რომელშიც ჩვენ უნდა ჩავედიოთ. თქვენ იცით რომ ჩვენი ვადა სახელმწიფოსთან იწურება 15 ივნისს და რა თქმა უნდა დამოკიდებულები ვართ ამ მოლაპარაკებებზე. ვერ მოხერხდა ამ შეხვედრის ჯერჯერობით ორგანიზება, ვმუშაობთ ყოველდღიურ რეჟიმში სამინისტროსთანაც და ბანკებთანაც იმისათვის, რომ ამის შეხვედრის ორგანიზება მოხდეს. ასევე არ გამოვრიცხავ შუალედურ შეხვედრის ორგანიზებას, ანუ არა სამუშაო ჯგუფის, არამედ უფრო მაღალ დონეზე და აი ამ პროცესში ვართ ეხლა სამწუხაროდ და ასევე ველოდებით მთავრობისგან ამ უშუალოდ ამ 8 პუნქტთან მიმართებაში წერილობითი პოზიციის დაფიქსირებას, რასაც ესენი მე ჩვენი ინფორმაციით ამზადებენ. რა თქმა უნდა დაისვა გუშინ კითხვა იმ წერილთან დაკავშირებითაც, რომელიც მამუკა ხაზარაძის განცხადებით გიორგი გახარიამ დაწერა და რომელიც ექსპერტიზაზეა ლონდონში გადაგზავნილი. TBC ბანკის და ანეკლიის განვითარების კონსორციუმის თანადამფუძნებლის განცხადებით ლონდონში გაგზავნილი წერილის შესახებ ექსპერტიზის პასუხი მალე იქნება. ამასთან დაკავშირებით მან ჟურნალისტების კითხვის საპასუხოდ განაცხადა, თუმცა კონკრეტული თარიღი მას არ დაუსახელებია. პრაქტიკულად რამდენი კვირის წინათ არავინ არაფერს ითხოვს, ეს იყო პასუხი უკვე TBC ბანკის და ანეკლიის განვითარების კონსორციუმის თანადამფუძნებლის მხრიდან რეპლიკაზე, რომლის თანახმადაც ბანკის აქციონერები 2007-2008 წლებში ბიზნესმენ ავტოწერეთლის კომპანიებზე გაცემული 17 მილიონი დოლარის სესხის უკან დაბრუნებას ითხოვენ. ხაზარაძე მედიასთან საუბრისას დაადასტურა ინფორმაცია იმის შესახებ, რომ თბილისის საქალაქო სასამართლოში TBC ბანკსა და მარტელო გრუპ ლიმიტედს შორის დავა მიმდინარეობს. სწორედ მარტელო გრუპ ლიმიტედი ფიგურირებს პროკურატურაში TBC ბანკის საქმეზე დაწყებული გამოძიების ნაწილში. დღეისთვის ის TBC ბანკში სადაო 17 მილიონი დოლარის სესხის ვალდებულების შემსრულებლად მიიჩნევა. თემის კომენტირებისას კი ხაზარაძე ამბობდა გუშინ, რომ TBC ბანკმა სარჩელის სასამართლოში შეტანა გადაწყვიტა, რადგან ამ საკითხზე ბევრი კითხვა გაჩნდა. ახლა დღის სხვა თემები. საქართველოში ელექტროენერგიის მოხმარება ბოლო 10 წელიწადში ყოველწლიურად საშუალოდ 4.8%-ით იზრდებოდა. ამასთან დაკავშირებით ინფორმაცია საქართველოს ენერგეტიკისა და წყალმომარაგების მარეგულირებელი კომისიის წლიურ ანგარიშია მითითებული და იქვე აღნიშნულია, რომ 2018 წელს ელექტროენერგიის შიდა მოხმარება წინა წელთან შედარებით 7.6%-ით გაიზარდა. 2016-ში კი 15.9%-ით წინა წელთან შედარებით. ამასთან სემეკის მონაცემებით ელექტროენერგიის მოხმარების ზრდა ქვეყანაში უფრო მაღალია, ვიდრე ელექტროენერგიის წარმოების ზრდის მაჩვენებლები. სემეკი აღნიშნავს, რომ ელექტროენერგიის გამონაწილებელი კომპანიების მიერ მოხმარებული ელექტროენერგია 2018 წელს წინა წელთან შედარებით 5.2%-ით არის მომატებული და 4%-ით იყო შემცირებული აფხაზეთზე მიწოდებული ელექტროენერგია. სემეკის მონაცემების მიხედვით 2018 წელს ექსპლუატაციაში შესული ელექტროსადგურების ჯამური დადგმული სიმძლავრე 63.96 მეგავატი იყო, მათ შორის 5 მცირე სიმძლავრის ელექტროსადგური.
საქართველოს ენერგეტიკისა და წყალმომარაგების მარეგულირებელი კომისიის ანგარიშის მიხედვით 2018 წელს ბუნებრივ გაზზე მოთხოვნა 3.2%-ით შემცირდა. მიზეზად კომისია თბილ ზამთარს ასახელებს და ანგარიში მიუთითებს, რომ გასულ წელს საქართველოს მოთხოვნის დასაკმაყოფილებლად ბუნებრივი გაზი ქვეყანაში 4 მიმწოდებელმა შემოიტანა. სულ იმპორტით დაკმაყოფილდა ბუნებრივ გაზზე მოთხოვნის 99.8%. ეკოტურიზმის განვითარების ცენტრი კი პანკისის ხეობაში სალაშქრო საფეხმავლო ბილიკების მონიშნვას და ინფრასტრუქტურის მოწყობის სამუშაოებს გეგმავს. დოკუმენტის მიხედვით სამუშაოები ივნისის ბოლომდე უნდა შესრულდეს. ტურისტული მარშრუტების მოწყობისათვის კი ჯამში 16,770 ლარი დაიხარჯოს. პროექტი ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაციის დაკვეთით განხორციელდება. პანკისის ხეობის საფეხმავლო მარშრუტების კვლევა გასულ წელს საქართველოს ეკოტურიზმის ასოციაციამ განახორციელა, რაშიც ტურიზმის ეროვნულმა ადმინისტრაციამ 45,000 ლარი გადაიხადა. კახეთის ხმის ინფორმაციით აეროპორტმა მიმინო პირველი კომერციული რეისი შეასრულა. ავიარეისით შეპესა Air Georgia's კუთვნილმა საჰაერო ხომალდმა ნატახტარიდან თელავში გადაიყვანა ტურისტული ჯგუფი, რომელთაც გეგმაში ჰქონდათ კახეთის რეგიონის ღირსშესანიშნაობების მონახულება. საავიაციო უნივერსიტეტის რექტორის განცხადებით, განხორციელებული ფრენა იქნება საფუძველი იმის, რომ მომავალში რეგულარული რეისები ქვეყნის სხვადასხვა ქალაქებიდან შესრულდეს, რაც ტუროპერატორებისათვის სასტუმრო და ტურისტული ბიზნესის წარმომადგენლებისათვის დიდი მოთხოვნის საპასუხო რეაქცია იქნება. თელავის აეროპორტიდან შესაძლოა ავიარეისები ბათუმის და ქუთაისის მიმართულებითაც დაენიშნოს. კახეთის გუბერნატორი კი აღნიშნავს ამ საკითხთან დაკავშირებით, რომ ჯერ მოლაპარაკება მიმდინარეობს და თუ დადებითად გადაწყდება ავიარეისები ჯერ ბათუმის, შემდეგ კი უკვე ქუთაისის მიმართულებითაც დაენიშნება. ამინდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის. გარემოს ეროვნული სააგენტოს ინფორმაციის დროც დადგა. ამინდი საქართველოში დღეს განპირობებული იქნება შავი ზღვის ჩრდილო-დასავლეთიდან მოქმედი გრილი და სამხრეთიდან გადმონაცვლებული ცხელი ჰაერის მასების ურთიერთქმედებით. მოსალოდნელია დრო გამოშვებით ღრუბლიანობის მომატება იწვიმებს, იქნება ელჭექი და აღმოსავლეთ საქართველოში შესაძლოა იყოს სიტყვაც, იქროლებს ასევე დასავლეთის მიმართულების ქარი, რომელიც ზოგ შემთხვევაში გაძლიერდება. სოხუმში წვიმა იქნება და 23 გრადუსი, ბათუმში დღის ბოლოს ხანმოკლე წვიმა ელოდებიან და 24 გრადუსამდე გათბება ჰაერი. ქობულეთში 2 გრადუსით მეტი იქნება, ანუ 26 გრადუსი და აქაც დღის ბოლოს წვიმა ელჭექით არის ნავარაუდები. ქუთაისში უმეტესად უნალექით ჩაევლის დღე და მაქსიმალური ტემპერატურა 27 გრადუსი იქნება, ზუგდიდში 26 გრადუსს მიაღწევს ტემპერატურა, ანაკლიაში 25 გრადუსამდე გათბება ჰაერი და ოზურგეთში 28 გრადუსია ნავარაუდები. ონში 24 გრადუსი იქნება, გორში 27, ცხინვალში 26, მარნეულში დღის მეორე ნახევრიდან მოკლე წვიმა მოსალოდნელი, მაგრამ მაქსიმალური ტემპერატურა მაინც ყველაზე მაღალია, თითქმის მთელი საქართველოს მასშტაბით და 30 გრადუსამდე გათბება ჰაერი. რუსთავში კი 29 გრადუსი იქნება და აქაც დღის მეორე ნახევარში ხანმოკლე წვიმას ელჭექით ვარაუდობენ. ახალციხეში 25 გრადუსი იქნება, ბორჯომში 24 და ბაკურიანში 17 გრადუსი. ახალქალაქში კი მხოლოდ 18 გრადუსი დაფიქსირდება და 4 ქალაქში დღის განმავლობაში დღის მეორე ნახევარში შესაძლოა იყოს ხანმოკლე წვიმა ელჭექით. სტეფანწმინდაში ასევე მცირე წვიმა ნავარაუდები და 16 გრადუსი მაქსიმალური ტემპერატურა. საღამოს შესაძლოა იყოს წვიმა ელჭექით თელავშიც და აქ 28 გრადუსია ნავარაუდები, ისევე როგორც თბილისში. დედაქალაქში დრო გამოშვებით ღრუბლიანობა მოიმატებს, დღის მეორე ნახევრიდან ხანმოკლე წვიმას ველოდებით, იქროლებს დასავლეთის მიმართულების ქარი და როგორც გითხარით, დღეს 2 მაისს იქნება მაქსიმალური ტემპერატურა 28 გრადუსი. აი ასეთი ამინდი გველოდება გაზაფხულის ბოლო თვის სტარტზე და რა თქმა უნდა საინტერესო და საქმიანი დილა ტევპირველის მაყურებლებისათვის. ვიდრე პირველი სარეკლამო პაუზა გვექნება, კიდევ ერთი ძალიან საინტერესო და მნიშვნელოვანი ინფორმაცია. სამოქალაქო ავიაციის სააგენტომ ზაფხულის სანავიგაციო სეზონისათვის ავიაკომპანიების ფრენების განრიგი დაამტკიცა, რომლის თანახმადაც მარტის ბოლო კვირიდან ოქტომბრის ბოლო შაბათამდე საერთაშორისო აეროპორტებში კვირაში საშუალოდ 590 რეისია დაგეგმილი და გასული წლის ამავე პერიოდს თუ შევადარებთ, კვირის განმავლობაში შესრულებული რეისების საშუალო რაოდენობა შესაბამისად რეგულარული ფრენების გათვალისწინებით არის გაზრდილი და დაახლოებით ზრდა მიაღწია 9%-ს. რაც შეეხება უფრო კონკრეტულად ინფორმაციას, ავიარეისები 2 ქართული და 39 უცხოური ავიაკომპანიების მიერ შესრულდება. თბილისის საერთაშორისო აეროპორტიდან მაგალითად რეგულარული სამგზავრო რეისები განხორციელდება 52 მიმართულებით. დეტალებს თუ ვერ მოასწრებთ, თუმცა აიკითხოთ აუცილებლად ჩვენს ვებგვერდზე
პერიოდზე უნდა შეგზანდეთ და ყველა ქალაქს ამოიკითხავთ, რა მიმართულებითაც არის ფრენები დანიშნული, რაც შეეხება ქუთაისს, საერთაშორისო აეროპორტიდან ამ შემთხვევაში რეგულარული სამგზავრო რეისები ჯამში 28 მიმართულებით განხორციელდება. კიდევ ერთი აეროპორტი, რომელიც ფრენებს იმატებს ამ სეზონზე, იქნება ბათუმის საერთაშორისო აეროპორტი და ამ შემთხვევაში ჯამში რეისები იქნება 14 მიმართულებით კვირის განმავლობაში. თბილისის საერთაშორისო აეროპორტიდან რეგულარული სატვირთო რეისების განახორციელებენ Silkway Airlines-ი, Koguluxi და Turkish Cargo. ეს იქნება ბაქო, ლუქსემბურგი და სტამბოლის მიმართულებით, ასე რომ საკმაოდ დატვირთული სეზონი ელოდება, მათ შორის საქართველოს აეროპორტებსაც. შიდა რეისებიც იმედია დაიტვირთება, თუმცა ჯერ ფაქტი არის, რომ საერთაშორისო რეისებზე გვაქვს მნიშვნელოვანი ზრდა და ამ მიმართულებით, რა თქმა უნდა, გისურვებთ თქვენს, რომ ნებისმიერ რეისზე თავისუფლად შეძლოთ საკუთარი მოგზაურობის დაგეგმვა. და მაინც თუ უკვე დაგეგმილი ქონდათ, ან სულაც დახვედრას გეკმოთ თქვენთვის ძვირფასი ახლობელი, მეგობარი ან სტუმარი ადამიანისათვის, მოდით გადავხედოთ, როგორი არის თბილისის საერთაშორისო აეროპორტში ჩამოფრენი რეისების განრიგი და რეკლამის შემდეგ უკვე სტუმრებსაც უმასპინძლებთ. შენობის დისტანციური მონიტორინგი, მართვა და კონტროლი, ჭკვიანი სახლები, ჭკვიანი ავეჯი თუ ჭკვიანი ტექნიკა ნაბიჯ-ნაბიჯ ყოველდღიურობის ნაწილი ხდება. დღეს კიდევ ერთი კომპანია უნდა გაგაცნოთ, რომლის დამფუძნებლებმა შენობის დისტანციური მონიტორინგით მართვით და კონტროლით დატვირთული ცხოვრების რიტმის შემსუბუქება გადაწყვიტეს. კომპანია ველიმ ჯერ ქართული ბაზრის ათვისება დაიწყო, თუმცა გეგმები ბევრად შორეული და მასშტაბური აქვთ. ველის დამფუძნებლებს ლევან თაღიაშვილთან ერთად გაგაცნობთ. ლევან, დილა მშვიდობისა კიდევ ერთხელ და მივესალმებით შენ სტუმარს. ძალიან საინტერესო სტუმარი ყავს დღეს. ველი არის გონიერი მრიცხველი, რომელიც კომფორტის შექმნისთვის აუცილებელი რუტინის მარტივად გადაწყვეტის შესაძლებლობას იძლევა. როგორ ხდება ეს ყველაფერი? ამის დეტალებში მისი დამფუძნებელი შოთა კვარაცხელია გაგვარკვევს. პირველ რიგში მოგესალმებით, ბატონო შოთა, ძალიან დიდი მადლობა სტუმრობისთვის და ასეთი საინტერესო აპლიკაციის შექმნისთვის. პირველ რიგში რომ გაგვაცნოთ ველი, კონკრეტულად რა მომსახურებას წევს და როგორია თქვენი კომპანია? პირველ რიგში დიდი მადლობა მოწვევისთვის და ინტერესისთვის. ველი დაიბადა თავდაპირველად ძალიან მარტივი იდეით. ჩვენ გვინდოდა გაგვეკეთებინა ჭკვიანი მრიცხველი, რომელიც მომხმარებელს საშუალებას მისცემდა ყველა კომუნალური ხარჯის დისტანციურად მონიტორინგი განეხორციელებინა. შემდგომ როგორც აღმოვაჩინეთ, ბაზარი უფრო დიდი არის და მოთხოვნა იყო რეალურად დამატებითი სხვა ტიპის ისეთ მოწყობილობებზე, რომელიც შეგვიძლია შენობის მართვის სისტემაში გავაერთიანოთ. და შემდგომ ასე ვთქვათ, იდეა განვითარდა, გაიზარდა, სინჯად ბევრი ტექნოლოგია, შევქმნით გარკვეული პროტოტიპები და მოწყობილობები და საბოლოო ჯამში აღმოვაჩინეთ, რომ ჩვენ ამის კეთება შეგვეძლო. დღესდღეობით ყავს 3 აქტიური კლიენტი კომპანია, რომელთანაც თანამშრომლობთ და ვამონტაჟებთ BMS-ის სხვადასხვა სისტემებს. და ასე ვთქვათ, ძირითადად რო გითხრათ, უპირატესობა ჩვენი ის არის, რომ არის მარტივი მონტაჟი, ეს არის უსაფრთხო და დაცული კავშირი მოწყობილობებსა და ღრუბლოვან სერვერს შორის და რაც თავარია, ის არის ძალიან მარტივად ხელმისაწვდომიანი. კონკრეტულად რა მონაცემებს ზომავს საინტერესო, ანუ რისი კონტროლი შეუძლია მომხმარებელს თქვენი აპლიკაციით? ჩვენი აპლიკაციის საშუალებით შესაძლებელია ყველა იმ მონაცემის და აგრეგატის კონტროლი, რასაც კლასიკურად გულისხმობს შენობის მართვის სისტემა. ეს არის კლიმატური მართვის სისტემები, ბოილერები, ჩილერები,
ჰაერ სატარები და ასე შემდეგ, ეს არის მას შორის ტემპერატურის და ტენიანობის. ეს არის ხანძარსაწინააღმდეგო სისტემების მართვა და სასიგნალო სისტემების მართვა, შენობაში დაშვების მართვა, ჭკვიანი ბარათებით და სამაჯურებით. სხვადასხვა აგრეგატები, მაგალითად ესკალატორები, ლიფტები, ყველა ამ ინფორმაციის მოკრება ერთ წერტილში. და მე შეგვიძლია როგორც ვიცი ეს ინფორმაცია აპლიკაციით ან ვებგვერდით მიიღო, ხო? აი რო ვანახოთ მაყურებელს დაახლოებით რა ტიპის არის თქვენი აპლიკაცია და როგორ შეუძლია მიღება. დიახ, დაახლოებით აი ესე ვიღოთ, ესე გამოიყურება. და შეგვიძლია შენ თვითონ აკონტროლო, ხო? დაუშვათ მინიმალური ტემპერატურა რამდენი გინდა და რაღაც რომ შეიცვალოს ოთახში სხვადასხვა კონდიცია, ხო? დიახ, ანუ ამ შემთხვევაში ჩვენ შეგვიძლია რეჟიმები მიუთითოთ, გაგრილება გვინდა, გათბობა გვინდა, სასურველი ჰაერის მოწოდების სიჩქარე და სასურველი ტემპერატურა შეგვიძლია დავაყენოთ, ანუ სისტემის უნიკალურობა მდგომარეობს იმაში, რომ ეს სინამდვილეში ეს ინფორმაცია არის ღრუბლოვან სერვერზე, განთავსებული cloud-ზე და ჩვენი მოწყობილობები პირდაპირ არის დაკავშირებული ამ cloud-ს უსაფრთხოდ, ჩვენივე პროტოკოლებით და შემდგომ უკვე ამ ინფორმაციის მიმოწვა ხდება ამ უსაფრთხო პროტოკოლების გამოყენებით, რაც არის პროდუქტის. აი, რა დრო ჭირდება ამის დამონტაჟებას? ან რამდენად რთული არის ესეც რო უთხრათ მაყურებელს? ანუ რამდენად რთულ ამბავთან გვაქვს საქმე? რა თქმა უნდა, ეს იყო ერთ-ერთი ძირითადი მიზეზი, რატომაც ჩვენ დავიწყეთ ველის განვითარება, რომ სინამდვილეში შენობის მართვის სისტემების იმპლემენტაცია არის კომპლექსური და ხანგრძლივი პროცესი. და რა თქმა უნდა, ეს არის ძვირადღირებული. არსებული გადაწყვეტები, რომელიც განსხვავდება ჩვენგან და არ არის მიბმული cloud-ზე, მოითხოვს სპეციალური ინტეგრატორი კომპანიის ჩართვას. რაც იყო ძვირადღირებული პროცესი, ხანგრძლივი და ჩვენ მაგალითად ბაზარი როცა მოვიკვლიეთ, აღმოაჩინეთ, რომ ბევრ ქართულ კომპანიას უცხოურმა კომპანიებმა უთხრეს უარი, იმიტომ რომ თქვენ ხართო პატარა ჩვენთვის. და თქვენ როგორც ვიცი, საკმაოდ ხელმისაწვდომი ფასები გაქვთ და რა თქმა უნდა, ჩვენთან გადაწყვეტილებები შეიძლება 1000-2000 ლარიდან იწყებოდეს კონკრეტული, ასე ვთქვათ, შემთხვევებისთვის. შესაბამისად, იმისთვის, რომ გაგვემარტივებია პროცესი, ჩვენ შევქმნით ეს cloud სერვისი და ყველა მოწყობილობა მივაკავშირეთ ისე, რომ მომხმარებელს შეუძლია ძალიან მარტივად მოწყობილობა მხოლოდ შეაერთოს და შემდგომ უკვე cloud-დან მოახდინოს მისი პარამეტრების გაწერა ძალიან მარტივი ინტერფეისის საშუალებით. უფრო დავანახოთ მაყურებელს თქვენი აპლიკაციის მასშტაბები, მოდი ისიც ვთქვათ, რომ მე ჩემი ინფორმაციით ეს სათბურებზე შეგვიძლია გამოვიყენოთ. ხო, აი ამაზეც რო გითხრათ, როგორც იცი, რამდენიმე ემსახურებით კიდევაც ამჟამად. დიახ, ნამდვილად, ანუ თავიდან არ მოველოდებოდით, რომ აგროსექტორიდან იქნებოდა დაინტერესება, მაგრამ როგორც აღმოჩნდა, ტექნოლოგიები საკმაოდ სწრაფად ვითარდება ამ მიმართულებით. და მათ შორის ბევრ ქართულ კომპანიას გაუჩნდა ინტერესი ორ სათბურთან თანამშრომლობთ. და ვზომავთ და დისტანციურად ვაწვდით ისეთ პარამეტრებს, როგორც არის pH-ი, მაგალითად pH-ის დონე, სუბტრაქტის ტენიანობა და ელექტრომაგნიტური გამტარობა, რაც ეს ყველა პარამეტრი აგრონომისთვის ძალიან მნიშვნელოვანი და კრიტიკულია იმისთვის, რომ ასე ვთქვათ, მოსავლიანობა გაზარდონ. შესაბამისად, ამ სფეროს, ასე ვთქვათ, გავერკვიეთ, შევისწავლეთ და შოთ, ანუ დისტანციურად მართავს ამას მომხმარებელი, ანუ დისტანციურად შეუძლია შეცვალოს დავუშვათ მინიმალური ტემპერატურა იქნებოდა სხვა ნებისმიერი მონაცემი, თუ აი როგორ ხდება ამის კონტროლი? აი მარტივ მაგალითზე რო განვიხილოთ, მაგალითად ჩვენ გსურს, რომ ამ ოთახში თუ დავუშვათ განათებულობაა და ეცემა ზესთან შედარებით 30%-ზე დაბლა, გვინდა რომ აინთოს რაღაც დონის განათება. ან ძალიან მარტივად შეუძლია მომხმარებელს შევიდეს აპლიკაციაში, მიუთითოს რა არის მინიმალური დონე, როდესაც უნდა წეღარას ვანახეთ, ხო? და ასე ვთქვათ, შესაბამისად მოწყობილობა ყველაფერს ავტომატურ რეჟიმში გააკეთებს. ძალიან კარგი. როგორც ხვდები, ამ ყველაფერს აქვს საერთაშორისო, ასე ვთქვათ, პოტენციალი. თუ აპირებთ საერთაშორისო ბაზარზე გასვლას და საინტერესოა მსოფლიოში თუ არსებობს მსგავსი ტიპის მოდელები და რა ტიპის არიან ეს კომპანიები, როგორც თქვენი ინფორმაციით გაქვთ. ნამდვილად, ანუ საბოლოო მიზანი არის, რომ სოფლიოს შევთავაზოთ ეს გადაწყვეტილება და ეს გამომდინარეობს იქიდან, რომ საკმაოდ უნიკალური არის თვითონ ველის მუშაობის პრინციპები. რა თქმა უნდა, შენობის მართვის სისტემების წარმოებელი გიგანტები არსებობენ გერმანიიდან, საფრანგეთიდან, ამერიკიდან, ბრიტანეთიდან, რომლებიც 70 წელია მუშაობენ ამ სისტემებზე.
მაგრამ განსხვავებით მათგან ველის უპირატესობა არის იმაში, რომ ის არის ძალიან მარტივი და cloud-დან ხდება ყველა ინფორმაციის მართვა და პლუს არის ის, რომ ინტეგრაციის დრო ფაქტობრივად მთლიანად ამოვარდნილია პროცესთან, ანუ ნებისმიერ მემონტაჟეს, ვინც წაიკითხავს ჩვენს ინსტრუქციას, შეიძლება ძალიან მინიმალური ცოდნით მისი მონტაჟის განხორციელება ნებისმიერ წერტილში. კომპანიაზეც რო ვისაუბროთ, ორიოდე სიტყვით, ძალიან საინტერესო სერვისი გაქვთ, მაგრამ აი კომპანიის იდეა როგორ გაჩნდა თავიდან, რამდენი ადამიანი ხართ ამჟამად და გაფართოებას როგორ აპირებთ და რა გჭირდებათ ამისთვის, ესეც უთხრათ ჩვენს მაყურებელს. ჩვენ ანუ ამ ეტაპზე ვართ 5 დამფუძნებელი და ჯამში 6 გუნდის წევრი, ვინც აქტიურად არის ჩართული ყოველდღიურ რეჟიმში. მათ შორის ვართ 4 ტექნიკოსი, ტექნიკური ბექგრაუნდით და 2 ადამიანი არის ბიზნეს მიმართულებაზე. იდეა როგორც თქვი, წამოვიდა იქიდან, რომ გვინდოდა თავდაპირველად ჭკვიანი მრიცხველის გაკეთება და შემდეგ უკვე გადაიზარდა შენობის მართვის უფრო კომპლექსურ სისტემაში ეს იდეა და როგორც ხედავთ ამ ეტაპამდე საკმაოდ ასე ვთქვათ ინოვაციური არის ჩვენი გადაწყვეტილება და კარგად ვითარდებით. შოთა, რა მაინტერესებს? დარწმუნებული ვარ, რომ ჩვენი ეთერის შემდეგ ძალიან ბევრი ადამიანს გაუჩნდება თქვენთან დაკავშირების სურვილი, იმიტომ რომ ნამდვილად უნიკალური შეთავაზებაა, თან საკმაოდ ხელმისაწვდომ ფასად. როგორ ხდება მომხმარებელთან კომუნიკაცია? იგივე თუნდაც სოციალური ქსელის მეშვეობით, ვებგვერდით თუ ან როგორ უნდა დაგეკავშირდნენ მომხმარებლები იმისათვის, რომ მიიღონ თქვენი სერვისი? ჩვენ გვაქვს Facebook გვერდიც, ასევე გვაქვს ვებგვერდი, სადაც საკონტაქტო ინფორმაცია არის მითითებული და გვაქვს გაყიდვების სამსახური, კომერციული დირექტორი, რომელიც უშუალოდ ესაუბრება მომხმარებლებს. შეგვიძლია გვაქვს ეგეთი სერვისიც, რომ თუ არის სერიოზული დაინტერესება, ადგილზე მივიდეთ და დახმარება გაუწიოთ პოტენციურ მომხმარებელს, როგორ შეიძლება, ანუ რა სისტემები შეიძლება ველიდან შეიძინონ და გამოიყენონ და რა იქნება მათთვის ეფექტური, იმიტომ რომ საბოლოო ჯამში ესეთი სისტემების დანერგვა, შენობის გაჭკვიანება 10-დან 30%-მდე ეკონომიას იწვევს კომუნალურ ხარჯებში, რაც ძალიან მნიშვნელოვანი არის რიგი ბიზნესებისთვის. და გამომდინარე იქიდან, რომ ველი ხელმისაწვდომი და შედარებით იაფასიანი ალტერნატივაა, ბევრ შემთხვევაში მომხმარებლებს სწორედ ეს ნაწილი აინტერესებთ. რადგან წეღან სათბურებზე ვისაუბრებთ, ალბათ ლოგიკურია, რომ მთელი საქართველოს მასშტაბით იქნება, ხო, ალბათ თქვენი მომსახურება ხელმისაწვდომი. დიახ, ჩვენ ასე ვთქვათ აქტიურად მუშაობთ, ჩვენი კლიენტების დაახლოებით 9/2 ვისაც ახლოს ველაპარაკები და ვისთანაც უკვე მუშაობთ, გვაქვს ხელშეკრულებები, თბილის გარეთ არიან დაფუძნებული. ანუ ეს ნაწილი აბსოლუტურად პრობლემას არ წარმოადგენს ველისთვის. 3 პროექტი გაქვთ, ხო, ამჟამად და კიდევ აპირებთ გაფართოებას? 3 მიმდინარეა, ორს ალბათ ორ კვირაში უნდა დავიწყოთ უკვე აქტიური მუშაობა და ბევრი მოლაპარაკება მიდის სხვადასხვა ეტაპზე. ესე იგი, მხოლოდ მოთხოვნა გჭირდებათ იმისათვის, რომ გაიზარდოთ და უფრო ფართომასშტაბიანი კომპანია გახდეთ, თუ არის კიდევ დაუშვათ რაიმე ტექნიკური აღჭურვილობა იქნება თუ სხვა მოთხოვნები, რაც დაგჭირდებათ იმისათვის, რომ მომავალში ველი გახდეს უფრო ფართომასშტაბიანი კომპანია? ამ ეტაპზე ჩვენი ძალებით ვაპროექტებთ და ვქმნით როგორც ასე ვთქვათ ინვესტიციაც ალბათ თქვენი იყო, ხო, ალბათ? იყო ინვესტიცია, ასევე ჩვენმა როდესაც სტარტაპის ეტაპზე გავიმარჯვეთ ჯიტას პროექტში 100,000 ლარიან გრანტებში. მივიღეთ ეს დაფინანსება, რომელიც ასევე მნიშვნელოვანი იყო იმ ეტაპისთვის. საომალოდ აუცილებლად გეგმავთ დამატებით ფინანსების მოძიებას, როდესაც უკვე აქტიურად გადავალთ საერთაშორისო ბაზრებზე დავიწყოთ მუშაობას. და შესაბამისად იმ მომენტისთვის ჩვენთვის მნიშვნელოვანი იქნება დამატებითი ფინანსური ინვესტიცია, რომ გავზარდოთ გაყიდვების და მხარდაჭერის გუნდის მოცულობა. მომავალი როგორია თქვენი აზრით? აი ბოლოს კი რო გითხრათ, აპლიკაცია ველის. რისი დამატება შეიძლება, რა შეიძლება ინტეგრირდეს და თქვენ როგორ ფიქრობთ ზოგადად აპლიკაციით იგივე შენობის მართვა იქნება თუ სხვა ნებისმიერ მოწყობილობას, რა მომავალი აქვს? ჩვენ ხშირად ვსაუბრობთ ხოლმე საქმიანი დილის თუ BMG-ის სხვა ეთერებში. თუ როგორი შესაძლებლობები არის სხვა ქვეყნებში, თუნდაც ამერიკაში, ჩინეთში, აი ველის რა მომავალი აქვს, რა შეიძლება ვიხილოთ თუნდაც 5-10 წელში? ველის ერთი გამოკვეთილი, ასე ვთქვათ, საომალო გეგმა ეს არის
იგივე ტექნოლოგია მაქსიმალურად ხელმისაწვდომი გახდეს ასევე კერძო მომხმარებლისთვის. ანუ ჩვენ გვინდა კერძო ბინებისთვის და კერძო სახლებისთვის შევქმნათ ისეთი პროდუქტი, რომელიც იქნება ხელმისაწვდომი და ამ ეტაპამდე ძირითადად რაც დავინახეთ მომხმარებელი სირთულეს აწყდება, ასე ვთქვათ, გასმარტება, როდესაც უნდა სახლის, ჭირდება ძალიან ბევრი განსხვავებული მოწყობილობის შეძენა, სხვადასხვა აპლიკაციების ჩამოტვირთვა და ამის ყველაფრის ერთიანი მართვა დღესდღეობით არის ძალიან რთული. ამიტომ ველი ქმნის ისეთ გადაწყვეტილებას ხელმისაწვდომს, რომ ერთი აპლიკაციის საშუალებით მომხმარებელს ჰქონდეს სრული ხედვა და სრული მართვა საკუთარი სახლის. ეს არის, ასე ვთქვათ, მეტნაკლებად გრძელვადიანი მიზანი. ძალიან კარგი. მოკლედ ჩვენი აპლიკაცია არის, მე პირადად ძალიან დიდ წარმატებებს გისურვებ და ის ფაქტი, რომ თქვენი მომსახურება საკმაოდ ხელმისაწვდომია, დარწმუნებული ვარ, რომ ჩვენი საქმიანი დილის მაყურებლის ძალიან დიდ ინტერესს გამოიწვევს და იმედი ვაქვს, რომ ჩვენც რაღაც მცირე წვლილს შევიტანთ თქვენს განვითარებაში. ჩვენი სტუმარი იყო კომპანია ველის დამფუძნებელი შოთა კვარაცხელია, რომელსაც საკმაოდ საინტერესო სიახლეები გითხრა დღეს დილას. მადლობა ლევან და მადლობა შენ სტუმარს საინტერესო ინფორმაციის გაზიარებისათვის. ჩვენ კი საქმიანი დილის მაყურებლებისათვის კიდევ ერთი ინფორმაცია გვაქვს. სამხედრო შეიარაღებისათვის, თავდაცვითი სისტემებისათვის და ზოგადად უსაფრთხოებისათვის ქვეყნები ხარჯებს იშვიათად იშურებენ. სფეროს ფინანსები მშვიდობიანობის დროსაც დიდი მოცულობით სჭირდება. სტოკჰოლმის მშვიდობის საერთაშორისო კვლევითი ინსტიტუტის განახლებული ანგარიშთი შარშან წინა წლებთან შედარებით სამხედრო მომსახურებაზე ყველაზე მეტი ხარჯი არის გაწეული და მაინც ვინ უფრო მეტს ხარჯავს, ანუკა ჯოხაძემ გადახედა მონაცემებს და კითხვაზე პასუხის მოძებნაში დაგვეხმარება. სოფლიოს სამხედრო ხარჯებმა სტოკჰოლმის მშვიდობის საერთაშორისო კვლევითი ინსტიტუტის მონაცემებით $1.8 ტრილიონ ამერიკული დოლარი შეადგინა, რაც წინა წლის ანალოგიურ მაჩვენებელთან შედარებით 2.6%-ით მეტია. ამ მაჩვენებელს 1998 წელს თუ შევადარებთ, ზრდა უფრო თვალსაჩინოა და ეს რიცხვი 76%-ს უტოლდება. როგორც კვლევაში ვკითხულობთ, ბოლო 7 წლის განმავლობაში ამერიკის შეერთებული შტატების სამხედრო ხარჯები გაიზარდა და $649 მილიარდი ამერიკული დოლარი შეადგინა, რაც 2010 წლის მაჩვენებელზე 4.6%-ით მეტია. სამხედრო ხარჯების მოცულობით მეორე ადგილს ჩინეთი იკავებს. 2018 წელს ქვეყანამ ამ მიმართულებით $250 მილიარდი ამერიკული დოლარი დახარჯა. 1994 წელთან შედარებით თანხისის მოცულობა 10-ჯერ მეტია. როგორც კვლევის ავტორები ამბობენ, 2013 წლიდან მოყოლებული ჩინეთი მთლიანი შიდა პროდუქტის 1.9%-ს სწორედ სამხედრო მომსახურებაზე ხარჯავს. მესამე ადგილზეა საუდის არაბეთი, რომლის სამხედრო ხარჯებმაც 2018 წელს დაახლოებით $67 მილიარდი ამერიკული დოლარი შეადგინა. სტოკჰოლმის მშვიდობის კვლევითი ინსტიტუტის მონაცემებით, იმ 10 ქვეყნიდან, სადაც მთლიან შიდა პროდუქტთან მიმართებაში მაღალი სამხედრო ხარჯებია, ახლო აღმოსავლეთის 6 ქვეყანაა. საუდის არაბეთს $66 მილიარდ 500 მილიონი ამერიკული დოლარის სამხედრო ხარჯით ინდოეთი მოსდევს. ქვეყანამ 2018 წელს სამხედრო ხარჯის მოცულობა 3.1%-ით გაზარდა. ხუთეულს კი საფრანგეთი ასრულებს, რომლის სამხედრო ხარჯებმაც 2018 წელს $73 მილიარდ 800 მილიონი ამერიკული დოლარი შეადგინა. ამერიკის შეერთებული შტატები, ჩინეთი, საუდის არაბეთი, ინდოეთი და საფრანგეთი. ეს ის ქვეყნებია, რომლებიც როგორც აღმოჩნდა სამხედრო მომსახურებაზე ყველაზე მეტ თანხებს ხარჯავენ. უფრო მეტიც, მთლიანად მსოფლიოს სამხედრო ხარჯების მოცულობის დაახლოებით 60% სწორედ ამ 5 ქვეყანაზე მოდის. საქართველოში ენერგეტიკული ბაზრის დარეგულირების ახალი ეტაპი დაიწყო. ინდუსტრიული მომხმარებლების ნაწილს შესაძლებლობა აქვს ელექტროენერგია საბაზრო ფასად შეისყიდონ.
საქართველოში ავიარეისების რაოდენობა მიმდინარე ზაფხულის სანავიგაციო სეზონზე საშუალოდ 9%-ით იზრდება. სამგორი ლილოს მიმართულებით კი მიწისზედა და მეტროს პროექტირებაზე კონკურსში გამარჯვებული კომპანიის ვინაობა ამ თვეში უნდა გავიგოთ. თბილისის მერის ინფორმაციით საკონკურსო პირობების მიხედვით სპეციალური დოკუმენტების გადამოწმების პროცესი მიმდინარეობს და გამარჯვებულის ვინაობა ცნობილი მისი დასრულების შემდეგ გახდება. საქართველოს ეროვნულმა ბანკმა მონეტარული პოლიტიკის განაკვეთი 6.9%-ზე დატოვა. ეროვნული ბანკის განმარტებით ქვეყნის ეკონომიკაში არსებული ვითარების გამო ამ ეტაპზე განაკვეთის დამატებითი გამკაცრება დღის წესრიგში არ დგას. ბანკი განმარტავს, რომ ეკონომიკური ზრდის წინასწარი ინდიკატორების თანახმად ერთობლივი მოთხოვნიდან არსებული ინფლაციური წნეხი კვლავ სუსტი რჩება. საკრედიტო აქტივობა კი ზომიერად იზრდება. წლის პირველი თვეების განმავლობაში გრძელდება სამომხმარებლო დაკრედიტების შემცირება, თუმცა ამავე დროს სახეზეა ლარით იპოთეკებისა და ბიზნესის დაკრედიტების გააქტიურება. საქართველოს ეროვნული ბანკის პრეზიდენტის კობაგონეტაძის განცხადებით, თუ ქვეყანაში პასუხისმგებლიანი დაკრედიტების სისტემა არ ამოქმედებოდა, სამომხმარებლო სესხების გაცემა ადრე თუ გვიან ქვეყანას ეკონომიკური კრიზისის წინაშე დააყენებდა, საიდანაც გამოსავალს რამდენიმე წელი დასჭირდებოდა. BMG-ს კითხვაზე, თუ როგორ აფასებს თავად ეროვნული ბანკი ფიზიკური პირების დაკრედიტების განახლებული წესის ამოქმედების პირველ 3 თვეს და შედეგებს, კობაგონეტაძე ამბობს, რომ შედეგად გამოწვეული ცვლილება, რაც პირველ რიგში სამომხმარებლო სესხების შემცირებას აისახა ეროვნული ბანკის მიერ თავიდანვე იყო პროგნოზირებული. გონეტაძის თქმითვე, სესხებიდან ბანკებმა რესურსის გადანაცვლება უფრო მეტად ბიზნეს სესხებზე უნდა მოახდინონ, რისი ტენდენციაც თანდათანობით უკვე შეიმჩნევა. არის სამომხმარებლო სესხებში შემცირება, მაგრამ ამავე დროს გვაქვს ის შედეგები, რასაც ჩვენ მოველოდით. კერძოდ, სესხების გადამისამართება სამომხმარებლო სესხებიდან ბიზნეს სესხებში, ეს არის ის ცალსახა ტრენდი, რაც გამოიკვეთა. ამავე დროს, რასაც ჩვენ ვაკვირდებით, არის ლარით გაცემული სესხების უფრო და გაცილებით უფრო მეტად ზრდა და ეს განსაკუთრებით შეეხება ლარში გაცემულ იპოთეკებს. პირველი კვარტალის შედეგებს თუ შევხედავთ, ლარით გაცემული იპოთეკები 32%-ით არის გაზრდილი წინა პერიოდთან შედარებით. რაც შეეხება იმასთან დაკავშირებით, სრულილებებთან დაკავშირებით, ხო? მოდით ასე შევხედოთ. მიმართულება დღეს არის ის, რაც გვინდოდა, ხო? რაღაცა პერიოდი არის საჭირო, რა თქმა უნდა, რომ დავინახოთ აი ეს ამ მიმართულების დინამიკა და ეს მიმართულება ნარჩუნდება თუ არა. ვადებთან დაკავშირებით ჯერჯერობით ვერაფერს ვერ ვიტყვით, რადგანაც ანუ როგორც მოგახსენებთ, პირველმა კვარტალმა აჩვენა, რომ მიმართულება არის ის, რაც ჩვენ გვინდოდა და გარკვეულწილად ის მონაცემები არის თანხმედრაში იმასთან, რაც გვინდოდა, ჩვენ გავაგრძელებთ დაკვირვებას და ანალიზს იმ ინფორმაციისას, რომელსაც ჩვენ ვიღებთ. ეროვნული ბანკის პრეზიდენტი არ ფიქრობს, რომ ის ეკონომიკური ზრდა, რაც პირველ კვარტალში დაფიქსირდა, ცუდი მაჩვენებელია. მისი შეფასებით ზრდის არსებული რიცხვები კარგი და ჯანსაღია. ამასთანავე, გონეტაძე კონკრეტულ რიცხვს არ ასახელებს, თუ რა მოცულობის ნეგატიური გავლენა იქონია საბანკო რეგულაციებმა ეკონომიკური ზრდის მაჩვენებელზე. როდესაც ჩვენ საუბრობთ იმაზე, დაზარალდა თუ არა სექტორი, მოდით პირდაპირ შევხედოთ, რომ ზრდა არის საკმაოდ ნორმალური, რომელიც დღესდღეობით გვაქვს და ამასაც რო თავი გავანებოთ, ეკონომიკური ზრდის შედეგების გამო ქვეყნდა, თქვათ მარტის თვეში 6% იყო, პირველ კვარტალში 4.7% იყო, რაც ვფიქრობ, რომ საკმაოდ კარგი და ჯანსაღი ზრდაა და არ ვფიქრობ, რომ ძალიან რამე დიდი ისეთი გავლენა ქონდა, თქვათ ამ რეგულაციას დასთან დაკავშირებით. შეფასებები ერთია, რიცხვები კი აი რას ამბობენ. საქართველოს საბანკო სისტემის მომგებიანობის მაჩვენებელი მცირდება და ეროვნული ბანკის მიერ გამოქვეყნებული სტატისტიკის მიხედვით ბანკებმა 2019 წლის პირველ კვარტალში 198.601.000 ლარის მოგების გენერირება მოახერხეს, რაც 2018 წლის იმავე პერიოდს თუ შევადარებთ 15%-ით ნაკლებია. სტატისტიკის მიხედვით ქართულმა ბანკებმა 2019 წლის პირველ კვარტალში 1.36 ლარის შემოსავალი ნახეს და 2018 წელთან შედარებით ეს არის 10%. მეტი, თუმცა შემოსავლების ზრდის ტემპზე მეტად 18%-ით გაიზარდა ბანკების ხარჯები, რის გამოც ბანკების მოგების მაჩვენებელი შემცირდა.
თბილისში მეტეხის ხიდის მიმდებარე ტერიტორიაზე არსებულ ვალუტის გადამცრელ რამდენიმე ჯიხურში ყიდვასა და გაყიდვას შორის არსებული სხვაობა 5-დან 7% პუნქტია. ეს არის ტერიტორია, სადაც განსაკუთრებით ბევრი ტურისტი მოძრაობს და არა მხოლოდ ტურისტები. შესაბამისად, სავარაუდოა, რომ კურსის მაჩვენებლით манипуლირების ფაქტები საკმაოდ მაღალი არის. თათია ჩაფიჩაძემ გუშინა ადგილზე ნახა სწორედ ასეთი ფაქტები, ახლა ის გვერდება პირდაპირ ეთერში. თათია, თუ იყო განმარტება ამ საავტო ჯიხურების წარმომადგენლების მხრიდან ამ სხვაობაზე და ასევე საინტერესოა იყო თუ არა ეროვნული ბანკის მიერ განსაზღვრული წესების შესაბამისად გამოკრული ასევე თვალსაჩინო ადგილას ინფორმაცია საყურადღებო კურსის შესახებ. მაიდნის ტერიტორიაზე ეს არის ლესელიძის ქუჩისა და მეტეხის ხიდის მიმდებარე ტერიტორია არსებულ ორ სავალუტო ჯიხურში ყიდვასა და გაყიდვას შორის არსებული სხვაობა როგორც უკვე აღინიშნა 3%-ზე მაღალია. კერძოდ ერთ შემთხვევაში 1 ამერიკული დოლარის ყიდვის ღირებულება იყო 2.63, ხოლო გაყიდვის 2.70. მეორე შემთხვევაში კი 2.63 და 2.68. მოგახსენებათ 2016 წლის ოქტომბრის შემდეგ სავალუტო ჯიხურებს ვალუტის გაცვლის კურსისა და საკომისიოს თაობაზე მომხმარებლისთვის ინფორმაციის მიწოდება ეროვნული ბანკის მიერ დადგენილი ფორმით უწევთ. ეს გადაწყვეტილებმა სებმა მაშინ მომხმარებლის შეცდომაში შეყვანის გახშირებული ფაქტების გამო მიიღო. კობაკონეტაძის ბრძანებით განისაზღვრა საყურადღებო კურსის ცნება, რაც გულისხმობს ვალუტის გადამცვლელი პუნქტების მიერ განსაზღვრულ კურსს, რა დროსაც ვალუტის ყიდვასა და გაყიდვას კურსს შორის სხვაობა 3%-ს აღემატება. ასეთი ტიპის ჯიხურებს დაევალათ, რომ მსგავსი განმარტება თვალსაჩინო ადგილას იყოს განთავსებული ისეთივე შრიფტით, როგორითაც თავად ყიდვა-გაყიდვაა ასახული. ჩვენ გუშინ ვიმყოფებოდით ამ ტერიტორიაზე, თუმცა მსგავსი ტიპის გამაფრთხილებელი ნიშნები სავალუტო ჯიხურებს გამოკრული არ ჰქონიათ, რაც შეეხება კომენტარს. ერთ-ერთ ობიექტზე აღარავინ დაგხვდა, მაღაზიის წარმომადგენლებს კი იქ მომუშავე პირების ადგილსამყოფელის შესახებ ინფორმაცია არ ჰქონდათ, რაც შეეხება მეორე ჯიხურს, მათ ჩვენთან კომენტარი არ გააკეთეს. ჩვენი კითხვის შემდეგ წარმომადგენელი უბრალოდ ადგა და ჯიხურიდან გავიდა. გამარჯობა. შეიძლება რომ ვკითხოთ ყიდვა-გაყიდვას შორის ამ ხელა სხვაობა რატომ გაქვთ? უკაცრავად. უკაცრავად ეს ვისია. ბატონო არ არიან იქ. სად არიან? ხომალიც რა ხელა სხვაობა რატოა ყიდვა-გაყიდვას შორის? ან არსებობს. სად არის ეს? თემაზე გუშინ კომენტარი ვთხოვეთ ეროვნულ ბანკსაც, როგორც გაირკვა აღნიშნულ ჯიხურს ლიცენზია უკვე შეწყვეტილი აქვს, აღსრულება კი რამდენიმე დღეში მისი დახურვით მოხდება. ჯამურად კი წესის ამოქმედების შემდეგ ეროვნული ბანკის მიერ 200-მდე ჯიხური შემოწმდა, საიდანაც სხვადასხვა დარღვევების გამო ნაწილი დაიხურა კიდეც. ეს გადამცვლელი პუნქტი შემოწმების მერე, რომელიც განახორციელა ეროვნულმა ბანკმა, არის დახურული, ანუ გამოცემულია ბრძანება ამ პუნქტის დახურვის შესახებ, რომელიც მას ჩაბარდება და ეს პუნქტი დაიხურება. 200 პუნქტი შემოწმდა და საკმაოდ ბევრი დაიხურა სხვადასხვა დარღვევების გამო. აღსანიშნავია, რომ ვალუტის გადამცვლელი პუნქტების მხრიდან მომხმარებელთა ინფორმირებულობის ვალდებულების დარღვევის გამოვლენის შემთხვევაში პუნქტის მფლობელს რეგისტრაციის გაუქმებიდან შემდეგი 2 წლის განმავლობაში არ აქვს უფლება ეროვნული ბანკს ხელახალი რეგისტრაციის მოთხოვნით მიმართოს. ამასთანავე ამ პერიოდის განმავლობაში აღნიშნული პირი არ იქნება უფლებამოსილი იყოს ვალუტის გადამცვლელი პუნქტის პარტნიორი ან აქციონერი, მმართველობის ორგანოს წევრი ან და დირექტორი. მადლობა თათია ინფორმაციისათვის. ალბათ ყურადღება მისაქცევია მსგავსი შემთხვევები, თუმცა ძალიან რთული იქნება ალბათ განსაკუთრებით ტურისტებისათვის ამ ყველაფერთან მეტი ინფორმირება მათი და მათი მხრიდან თავისთავად ამ თემასთან დაკავშირებით კიდევ უფრო მეტი ინფორმაციის მიღება დამოუკიდებლად. თავის მხრივ რეგულატორი განაგრძობს მუდმივ მონიტორინგს და ჩვენ რამდენიმე დღეს წინაც გვქონდა ინფორმაცია ამ სავალუტო ჯიხურების შემცირებასთან დაკავშირებით. ჩვენ კი სხვა თემებიც გვაქვს ჩვენი მაყურებლებისათვის. თბილისის მერია გარემოვაჭრებს უფასო ადგილებს გამოუყოფს და ქალაქის მერია აღნიშნავს, რომ სპეციალური ადგილები მთელი ქალაქის მასშტაბით 10-ვე რაიონში მოეწყობა და განმარტავენ, რომ ადგილის მოწყობაზე ტენდერი რამდენიმე დღეში გამოცხადდება და სპეციალური დახლები დამზადდება. ვენიცით რომ ბაზრობებთან დაკავშირებით მე გავაკეთე განცხადება და გამგებლებს მოუწოდე რომ გამოეყოთ ტერიტორიები იმისთვის
რომ ჩვენ გვყავს ძალიან ბევრი ადამიანი, ვინც ქუჩაში დგას, რაც აკრძალულია და კანონით დაუშვებელია და ცდილობს რომ ის პროდუქტები, რაც მოყავთ სოფელში ჩამოაქვთ, რომ გაყიდონ. შესაბამისად, ჩვენ გვინდა რომ ამ ადამიანებს ხელი შეუწყოთ და 10-ვე რაიონში იქნება გამოყოფილი ეს ადგილები, კონკრეტული ლოკაციები იქნება და კვირაში ალბათ 2-3 დღე იქნება მითითებული, სადაც ამ ადამიანებს ლამაზად იქნება დახლები მოწყობილი სპეციალურად. თბილისის ვიცე-მერის ირაკლი ხმალაძის განცხადებით კი მეტროპოლიტენის სარეაბილიტაციო სამუშაოები ივლისიდან დაიწყება. მან დედაქალაქის მთავრობის ხდომის დასრულების შემდეგ ჟურნალისტებთან თქვა, რომ შესაბამისი სამუშაოები ღამის საათებში განხორციელდება და მგზავრთა გადაადგილება არ შეფერხდება. მისივე განმარტებით მეტროპოლიტენის რეაბილიტაციისათვის ჯამში 100 მილიონ ლარზე მეტია გამოყოფილი. და კიდევ ერთი სიახლე გუშინდელი მთავრობის ხდომიდან თბილისის მერის კახაკალაძის განცხადებით ახალი ავტობუსები, რომელსაც მერია დედაქალაქში წლის ბოლოს შემოიყვანს, Wi-Fi სისტემით იქნება აღჭურვილი და ავტობუსებში უფასო ინტერნეტით სარგებლობა გახდება შესაძლებელი. კალაძე აღნიშნავს, რომ ავტობუსები Wi-Fi-ის გარდა თანამედროვე სტანდარტის ინტეგრირებული გათბობის, კონდიცირებისა და ვენტილაციის, ასევე საინფორმაციო ხმოვანი სისტემებით, ვიდეო მონიტორინგის სისტემით და USB დამტენებით იქნება აღჭურვილი. კიდევ დაუბრუნდებით დედაქალაქის მერიას და გუშინ გაკეთებულ განცხადებებს, თუმცა იქამდე ძალიან საინტერესო ამბავი ავტომობილებისადმი განსაკუთრებული დამოკიდებულება საქვეყნო ცნობილი ამბავი არის. ავტომობილის სიყვარული ბევრისთვის ოჯახის წევრის სიყვარულსაც კი უტოლდება ხოლმე, მათ შორის ქართულ გრამატიკაშიც კი განსხვავებული დამოკიდებულება ჩნდება ავტომობილების მიმართ. ცნობილია ისიც, რომ ავტომობილის მოვლა ცალკე საქმეა, რომელსაც საქართველოში ძალიან ბევრი შემთხვევაში უამრავი პრობლემა უკავშირდება. ნომერ პირველი პრობლემა კი ამ სფეროში სერვისი ეხება. რთული და ხანდახან შეუძლებელი არის, რომ მოსაწონი ხელოსანი თუ ავტოსერვისი ვიპოვოთ. ამ პრობლემის გადასაჭრელად კი ქვეყანაში 4 წლის წინ Fast and Shine გამოჩნდა, რომელთან დაკავშირებითაც უფრო მეტი დეტალის გარკვევას ნინი ლონგურაშვილი ცდილობდა და ახლა მისგან გავარკვევთ რა მოიკვლია და რა კომფორტია საუბარი. კომპანია Fast and Shine საქართველოში 4 წლის წინ გამოჩნდა და ის უკვე გერმანული კომპანია ლედერზანთრამის ოფიციალური წარმომადგენელია. მისი საქმიანობა საქართველოს ბაზარზე რამდენიმე კომპონენტს მოიცავს. ავტომობილის ინტერიერისა და ექსტერიერის მოვლა დასუფთავება და დიზაინი, ტყავის ნივთების რესტავრაცია, დითეილინგ აკადემია, სადაც გერმანიაში სერტიფიცირებული სპეციალისტები ახალგაზრდებს შეასწავლიან მანქანის მოვლას უახლესი მეთოდებითა და საშუალებებით. ჯერჯერობით აკლია საქართველოს განვითარება იმ დონეზე, რომ ჩვენ ვისაც ვიყვანთ ხელოსნებს, უკვე ჩვენ თვითონვე ვასწავლით და ვცდილობთ, რომ უფრო მეტი და განვითარებას ვცდილობთ, და ამას სჭირდება ყველაფერი დრო, იმიტომ რომ ჩვენთან ეს თვითონ ეს დიტეილინგი დაიენერგა, ალბათ ვიტყვი, რომ პირველად ჩვენ დავნერგეთ ეს და სავარაუდოდ, 1-7-8 თვე არის, რაც ეს დიტეილინგი შემოვიდა. კომპანიის დამფუძნებლებმა ეს პროცესი ევროპაში ისწავლეს, სადაც თავად ესწრებოდნენ ტრენინგებს და სემინარებს. საქმიანობა დაიწყეს ქიმწმენდით და ავტოდითეილინგამდეც მივიდნენ. შესაბამისად, ბიზნესი განვითარებას და ფინანსურ მოგებას არ უჩივის. კომპანია დღეში დაახლოებით 25 ავტომობილს ემსახურება. ავტომობილის ქიმწმენდაზე უფრო დიდი მოთხოვნა. აგრეთვე პოლირებებზეც არის მოთხოვნები. სედანი ჯდება 120-დან 150 ლარამდე, სუნთლიანად. ჯიპი ჯდება 180-დან 150 ლარამდე. გააჩნია 3 ადგილიანი ან 2 ადგილიანი. 24 საათი ჭირდება მანქანას, იმიტომ რომ გაშრობაში მიდის უფრო დიდი დრო. Fast and Shine არა მარტო ავტომობილის მოვლა გასუფთავებას, ტყავის აღდგენა რესტავრაციასაც უზრუნველყოფს, რომელსაც ტყავზე მომუშავე პროფესიონალ კადრს ანდობენ. ეს არის Colorlock, გერმანული კომპანია, რომელიც ამზადებს საღებავებს ტყავის. ჩვენ ვართ ოფიციალური დისტრიბუტორები, წარმომადგენლები საქართველოში. რაც ტყავია, ნატურალური ტყავი, ყველაფერს ვაკეთებთ. ანუ თუ ძალიან დაზიანებული არ არის და დამწვარი არ არის და უკვე სულ გადასაგდებია, მაგას არაფერი არ ეშველება. ჩანთებსაც ვაკეთებთ, ქურთუკებსაც ვაკეთებთ. და ტყავის რესტავრაცია, სალონები, მანქანების, სავარძლები და ასე შემდეგ, რაც ტყავს ეხება. დღეს კომპანია Fast and Shine 2 ფილიალით არის წარმოდგენილი ბაზარზე და გაფართოებასაც გეგმავს. მათი მიზანი საქართველოში სფეროს განვითარება და პროფესიონალი დითეილერების აღზრდა.
გუშინვე კახაკალაძემ მის მოადგილეს მთელი ქალაქის მასშტაბით ეგრეთ წოდებული რეიდების დიდი სიხშირით ჩატარება დაავალა. რეიდები სამშენებლო ობიექტებზე გაუფრთხილებლად დაიგეგმება. თბილისის მერი ამბობს, რომ მიდგომების გამკაცრება აუცილებელია იმისთვის, რომ მშენებლობაზე დასაქმებულ პირთა უსაფრთხოება მაქსიმალურად დაცული იყოს. ვინ და როგორ უნდა გააკონტროლოს უსაფრთხოება? თათია ჩაფიჩაძემ მოიკითხა თემა. მინდა, რადგან ჩვენ მშენებლობას შევეხეთ, ძალიან მნიშვნელოვანი არის კიდევ უფრო გავამკაცროთ ჩვენი მიდგომები და დამოკიდებულება. დედაქალაქის მერია სამშენებლო ობიექტებზე არსებული ნორმების შემოწმებას იწყებს. თბილისის მერმა კახაკალაძემ მუნიციპალიტეტის მთავრობის ხდომაზე ნორმების გამკაცრება დასაქმებული მოქალაქეების უსაფრთხოების დაცვის მიზნით ახსნა. მოადგილეს კი ეგრეთ წოდებული რეიდების ჩატარება მთელი ქალაქის მასშტაბით მეტი სიხშირით დაავალა. ჩვენ გასულ წელს მნიშვნელოვანი ცვლილებები განვახორციელეთ, გავამკაცრეთ რეგულაციები, თუმცა კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რომ აუცილებელია კიდევ უფრო მეტი ყურადღება, აუცილებელია ეგრეთ წოდებული რეიდების ჩატარება, რომ ყველასთვის მოულოდნელი იყოს იქ მისვლა და გადამოწმება, რომ კიდევ ერთხელ ადამიანებმა ყველამ გაითავისოს თუ რამდენად მნიშვნელოვანია თითეული ადამიანის სიცოცხლე. ეს უნდა გაითავისოს როგორც დამსაქმებელმა, ვინც თვითონ კონკრეტულ პროექტს ახორციელებს, დამკვეთმა რა თქმა უნდა და თვითონ ის ადამიანები, ვინც მუშაობს, რა თქმა უნდა, მათაც უნდა გაისაზრისონ ეს ყველაფერი. დაანონსებულ რეიდებში ახალს ვერაფერს ხედავენ თავად სამშენებლო კომპანიების წარმომადგენლები. არსის აღმასრულებელი დირექტორი თორნიკე აბულაძე აცხადებს, რომ შემოწმებები 6 თვიანი ინტერვალით აქამდეც ხდებოდა. გახშირებული კონტროლი კი თავისთავად სამშენებლო ობიექტებზე უსაფრთხოების სტანდარტების ამაღლებას განაპირობებს. აბულაძე მთავარ პრობლემად მერიის მხრიდან გაზრდილ ბიუროკრატიას მიიჩნევს. რეიდებით, ასე ვთქვათ, დიდ ასე ვთქვათ, პრობლემას ასეთ მშენებლობას ვერ შეუქმნათ. საუბარი არის იმაზე, ვინც ასე ვთქვათ, იმ წვრილ მშენებლობებზე ან ისეთ მშენებლობებზე, სადაც ეს ასე ვთქვათ, ორგანიზებული კარგად არ არის, ისინი უფრო ყურადღებით იქნებიან, იმიტომ რომ თუ აქამდე დაუშვათ 6 თვეში ერთხელ ხდებოდა ხოლმე ასეთი შემოწმება, შეიძლება ეხლა მოხდეს დაუშვათ 4 თვეში ერთხელ ან 3 თვეში ერთხელ. საბოლოო ჯამში კიდევ ერთხელ ვიმეორებ, სიტყვა რეიდის გარდა, რომელზეც ზოგადად მთელ მოსახლეობას გონია, რომ ცუდი რეაგირება აქვს და ცუდი ასოციაცია აქვს ასეთ იმაზე სხვა განსაკუთრებულ პრობლემას ვერ ხედავ, პრობლემას ხედავ ზოგადად იმაში, რომ ბიუროკრატია ზოგადად ძალიან მოხმარებული. უსაფრთხოების ზომებზე უფრო მეტი ყურადღების დათმობის მნიშვნელობაზე საუბრობს კომპანია GDG-ს დამფუძნებელი. ბეჟან წაქაძე იმედს გამოთქვამს, რომ ამ მიმართულებით სახელმწიფოს გააქტიურება ბიზნესის გარდა დასაქმებულების ინფორმირებულობის დონესაც გაზრდის. რეგულაციები საერთოდ არავის არ მოწონს, მაგრამ ამ შემთხვევაში მოსაწონი კი არა, მის აუცილებელია იქიდან გამომდინარე, რომ ჩვენ ფხიზლად ვიყავით და არ დაუშვათ ის გადაცდომები და არ დაუშვათ მოდუნება, არ მოვდუნდეთ, რომ არ მივიღოთ ის სავალალო შედეგები, რაც მოხდა სხვა კომპანიებში. და აქედან გამომდინარე მე მივესალმებ და თუმცა ჩვენს მე სადაც ოპერირებ იმ რაიონში ძალიან ხშირად ხდება ზედამხედველობის სამსახურის მიერ შემოწმება. აღსანიშნავია, რომ ამ დროისთვის მერიაში არ აქვს პასუხი კითხვაზე, რა სიხშირით და რა პრინციპით მოხდება სამშენებლო ობიექტების შემოწმება. როგორც მთავრობის ხდომის დასრულების შემდეგ განმარტეს, გეგმა გრაფიკი უახლოეს მომავალში გაიწერება. 60-კაციანი ჯგუფები კი თბილისის მასშტაბით ყველა ობიექტში ამოწმებენ. შრომის უსაფრთხოების ნორმების დაცვა აუცილებელია და ამ პირობას თანაბრად უნდა იცავდეს როგორც დამსაქმებელი, ისე თავად დასაქმებული და არა მხოლოდ იმიტომ, რომ ამას კანონი ითხოვს ან რაიმე ფორმის სანქციამ შეიძლება პრობლემა გადაჭრას. როგორ მოქმედებს რეგულაციები პრობლემის გადაჭრის მხრივ, ეს ძალიან ვრცელი თემაა. დღეს საუბარი საქმიანი სტუდიაში რამდენიმე საკითხზე გვინდა რომ მოვასწროთ, მათ შორის საჭიროა თუ არა ყველა კომპანიაში შრომის უსაფრთხოების სპეციალისტი და აქ შეგახსენებთ, რომ შრომის უსაფრთხოების შესახებ კანონის თანახმად თუ დამსაქმებელს 20-დან 100-მდე დასაქმებული ყავს, ის ვალდებულია ყავდეს არანაკლებ ერთი შრომის უსაფრთხოების სპეციალისტი, უფრო მეტი დასაქმებული შემთხვევაში უკვე 2 და მხოლოდ ნაკლები შემთხვევაში არ არის, რომ დამოუკიდებელი კადრი არსებობდეს ამ ნაწილში. მიხეილ კორძახიას ექსპერტ შრომის სამართლის და უსაფრთხოების საკითხებში მასპინძლობთ საქმიანი ეთერში. მოგესალმებით ბატონო მიხეილ, მადლობა რომ ხართ ჩვენთან ერთად. პირველ რიგში გუშინ თბილისის მერის განცხადება მინდა რომ შეგაფასებინოთ. ჯერჯერობით მერიაშიც არ არიან ამ თემასთან დაკავშირებით. ბოლომდე ჩამოყალიბებულები რა სისტემით შეიძლება იმუშაონ, იმიტომ რომ განცხადებიდან რამდენიმე საათში მოვიკითხეთ ასევე შესაბამისი სამსახურების პოზიცია, მაგრამ თქვენ როგორ აფასებთ ამ რეიდების გამოცხადებას, რა შეიძლება მოყვეს ამას დადებითი კუთხით და რამდენად შეიძლება იყოს ეს ერთჯერადი რეიდი რაიმე პრობლემის აღმოფხვის შესაძლებლობა?
საინტერესოა, რა თქმა უნდა, განცხადება, უბრალოდ საინტერესო არის ამავე დროს კითხვის ფონზე, როდესაც რეიდების ფორმა, რომელიც არ ვიცი, თქვა, სავარაუდოდ იგივე კანონმდებლობას უნდა ეხლებოდეს ალბათ, მაგრამ ალბათ კითხვა ისმის ამასთან დაკავშირებით, რომ აქამდე რეიდები არ ხდებოდა. ამ თქვა, აქამდე თუ იყო, თქვა, 6 თვეში ერთხელ, ეხლა სიხშირე თუ გავზარდეთ და 3 თვეში ერთხელ, ან ყოველდღე რო გავაკეთოთ რეიდები, რა გავაკეთოთ, როგორ მოგვარდება თუ არა ეს პრობლემა. ამიტომ საინტერესო არის თქვა ინიციატივა, რომელიც ხოლმე დეკლარირებულია, როგორ იქნება პრაქტიკულად ასახული და ყველაზე მთავარი, ეყოფა თუ არა რესურსი ამა თუ იმ აკონტროლებელ ორგანოს. და იმ შემთხვევაში თუ გითხრათ რესურსის ნაკლებობა შეიმჩნევა და ალბათ სავარაუდოდ შეიძლება ვივარაუდოთ რომ ეს ასეც იქნება, ვინაიდან ადამიანების რაოდენობა მარტივი მათემატიკით ზართული გასაკუთრებული არის. საკმაოდ რთული არის, მით უმეტეს ხოლმე მარტო თბილისზეც თუ ავიღებთ ამ ნაწილს და მათ შორის თქვა რა გავაკეთოთ თქვა სხვა რეგიონებში, მაშინ როდესაც იმ შემთხვევაში, როდესაც იქაც მუნიციპალიტეტის დონეზე უნდა იყოს და არის თუ არა ეს გზა ყველაზე ეფექტური ამ კუთხით ის მე ვაკითხო. რა თქმა უნდა, ცუდი არ არის ამ ნაწილში, რომ კონტროლი განხორციელდება, მაგრამ ამ კონტროლს შესაბამისად რა მოყვება და საინტერესო ალბათ განცხადებები უფრო მსხვილი ბიზნესის, რომელიც მოხარული არიან და ვთქვათ, სრულიად აქვს. ბიზნეს შედარებით ხარჯია გაწეული ამასთან დაკავშირებით და მეტად შესაძლებლობებიც აქვს მათ შორის კულტურაც აქვს გაცილებით უფრო მეტი ვიდრე წვების ბიზნეს და ეს როგორ იმოქმედებს, ვინაიდან თანაბარი უნდა იყოს მიდგომების ხომ? აი ეს სისტემა მაინტერესებს თქვენ, ანუ რამდენად მუშაობს რეიდული თუ სხვა ესეთი შემოწმებების სისტემა იმ ეფექტის მისაღებად, რისთვისაც რეალურად ეს რეგულაციები, კანონი თუ ზოგადად შრომის უსაფრთხოებასთან დაკავშირებით არაერთი ჩანაწერი ჩვენს კანონმდებლობაში არსებობს. რა გვაძლევს შედეგს უფრო? ამიტომაც ამ ნაწილში მე უყურებ ფაქტობრივად არც არაფერი არ შეცვლინა. კანონმდებლობის ფარგლებში სამართლებრივად რეალურად იგივე მოცემულობა გვაქვს. აქამდე უნდა გაეკეთებინა, რომელიმე უწყებას რეიდები, ან აქამდე უნდა ეკონტროლებინა. რეიდი იქნება თუ არ იქნება. ხო, ამ კუთხით თქვა, როგორი უნდა იყოს, თქვა, სიხშირე, რაოდენობა, როგორი უნდა იყოს მიდგომები, მათ შორის თქვა, იმ საკითხებთან რაც წეგამახსენეთ, საკმაოდ გზნობიარე თემა, მსხვილი ბიზნესი, საშუალო და მცირე ბიზნესი, სადაც ეს კულტურა, ეს ასე ვთქვათ, მიდგომები ნაკლები არის და მათ შორის, რა თქმა უნდა, მაკონტროლებელი თანაბრად უნდა მიუძგება ორივეს და ამ შემთხვევაში, რა თქმა უნდა, ის მე ვაკითხები, რა შეიძლება მოყვეს ამა თუ იმ შედეგიდან გამომდინარე, კონკრეტულად არა მხოლოდ ამ საკითხის მოგვარებას, არამედ გახშირებულ მაკონტროლებელი ორგანოების, ასე ვთქვათ, რაოდენობას, მათ შორის თუ არ არის შეფასებული ეფექტურობა, ანუ რა ეფექტისკენ მივდივართ, როგორ უნდა ვაფასებთ, რა კრიტერიუმები უნდა კონდეს იმ შემთხვევაში, რომ ვთქვათ, როგორ უნდა დავადგინოთ 1 თვეში, 6 თვეში, წელიწადში რაზე უნდა გაივიდეს ზოგადად პოლიტიკა ამ ნაწილში. არ ეხება მხოლოდ ფატალურ შემთხვევებს, ხო? ვინაიდან ფატალური შემთხვევები არის ის, ასე ვთქვათ, საბოლოო წერტილი, რომელიც წვრილი მსუბუქი შემთხვევებიდან გრძელდება. რომელიც ვერ იქნება საბოლოოდ აღმოფხვრილი, ანუ მაქსიმალურად გადაზღვა შეიძლება მოხდეს. თქვენ რა, ანუ ეს კანონი, რომელიც ამ შრომის უსაფრთხოების ნორმების კიდევ უფრო განკვეთებას გულისხმობს, ნაწილობრივ ამოქმედებული არის ის ახალი ეტაპი, მეორე ნაწილი უკვე სექტემბრიდან შევაძალაში. თქვენ დღეისთვის სამწუხაროდ ჩვენ არ გქონდა შესაძლებლობა გუშინ მაგათად პარლამენტში გამართულ განხილვაზე მედიის წარმომადგენლებს, რომ ის ანგარიში მოგვესმინა, რაც დღეს გვაქვს, ანუ ის რეალობა გვენახა, რომელსაც შესაბამისი უწყებები ფლობენ, მაგრამ თქვენ თუ გაქვთ ინფორმაცია, როგორ მიმდინარეობს პროცესი და იგივე ამ სტუდიაში ბევრჯერ გვისაუბრია, რომ 5-10 ადამიანი მაქსიმუმ, ისედაც განახევრებული არის სტაფი, რამდენად შეიძლება გაწვდეს კანონის აღსრულებასთან დაკავშირებით შემოწმებებს და რამდენად შეიძლება ეს საკითხი გახდეს უბრალოდ შერჩევითი მეთოდოლოგიის შესაძლებლობა. არის შემთხვევაში კორუფციის შესაძლებლობა. დღეს კორუფციას და ასე ვთქვათ, თავშევიკავებდი, ვინაიდან დღესდღეობით ეს მონაცემები არ ფიქსირდება, მაგრამ რისკი იმისი, რომ აქეთკენ წავიდეს, იქიდან გამომდინარე, რაც საკანონმდებლო მოცემულობა მოგვცა, ვინაიდან სექტემბრიდან მოქმედება, წარმოგიდგენთ, მთელ საქართველოს უნდა გავცერდეს იგივე ნორმები და არა მხოლოდ მშენებლობებზე არის, ან ნებისმიერ მაგალითად იგივე თქვენ კომპანიაზეც, ასე ვთქვათ, შეიძლება გავცერდება და იგივე, ასე ვთქვათ, მიდგომები უნდა იყოს. ამ შემთხვევაში საკმაოდ ვთქვათ, ბუნდოვანი არის თავად შერჩევის ვთქვათ პროცედურებიც. ანუ როგორ შეარჩევს, დღევანდელი კანონმდებლობა გვეუბნება, რომ ეს მხოლოდ და მხოლოდ მაინსპექტორებულ ორგანომ უნდა გადაწყვიტოს,
წმინდა თავისთვის და თავად არანაირი კრიტერიუმების გათვალისწინებით, მიუხედავად იმისა, რომ გარკვეული ასე ვთქვათ, ფრაგმენტული და ზოგადი კრიტერიუმები უწერიათ, მაგრამ შემდგომში რომელი უნდა შემოწოს და რომელი არა, საკმაოდ ასე ვთქვათ, ეჭვის საფუძველი შეიძლება იყოს და კიდევ ერთხელ ვიძახით, რომ სექტემბრიდან ეს იქნება საკმაოდ ასე ვთქვათ, ფართო სფერო, სადაც რესურსების თანაფარდობა იმ მოცულობა სამუშაოებასთან არის შეუსაბამო დღესვე ჩანს ეს. ამიტომაც შეიძლება გუშინ და შეხვედრასთან დაკავშირებით ვთქვათ, რომ შეიძლება ცოტა დაგვიანებული, მაგრამ აუცილებელიც იყო იდეა იმისი, არ ვიცი ზუსტად ვთქვათ, რა პროცედურებით იმუშავებს ეს ჯგუფი, რაც პარლამენტში იქნება, მაგრამ შეფასების ნაკლებობა, რომელიც ყოველთვის ვიძახით და წლების განმავლობაში, რომ რეალურად ჩვენ დგავთ ნაბიჯებს და გსურთ და გონია, რომ კარგი კანონი ბჭყალებში ყველაფერს მოაგვარებს, რეალურად ჯერჯერობით შორს ავართ ამ ყველაფერს მოგვარების გამო. რომ წარმოვიდგინეთ კარგი პატიოსანი კომპანია, ბიზნესი, რომელსაც მძიმე და საშიშპირებებიან სამუშაოსთან არანაირი შეხება არ აქვს, მაგრამ ამ კანონმდებლობით სექტემბრიდან მას ევალება, რომ 20-ზე მეტი ადამიანი თუ ყავს დასაქმებული, ყავდეს ცალკე შესაბამისი კადრი გადამზადებული, ან უკვე არსებული თქვათ სტაფიდან, ან დამატებითი კადრი შემოიყვანოს იმისათვის, რომ ყველა ის პირობა დააკმაყოფილოს. აი ამ კადრის არსებობა რამდენად მნიშვნელოვანი არის და რამდენად საჭირო არის, რომ ერთი ადამიანი იყოს პასუხისმგებელი ამაზე, თუ კი კომპანია ცალკე კადრის გარეშეც ახერხებს ყველა მოთხოვნის დაკმაყოფილებას, რომელიც ასევე როგორც თქვენ აღნიშნავთ, ძალიან ბევრ ბუნდოვანებას შეიცავს. აი ამ სისტემაში დღეს რამდენად გამართულად შეიძლება სექტემბრიდან ვივარაუდოთ, რომ ეს ნაწილი ქვეყანაში შეიძლება იყოს მოწესრიგებული. იძულებული იქნება კომპანია, რომ ამ ბიუროკრატიულ სისტემაში ჩაერთოს, ანუ დაიქირავოს ის ადამიანი, ვინც იდეაში შეიძლება აქტიურად არ ჭირდებოდეს, აქ ავსაუბრობთ ჩვენ, რადგან მომეტებულ საფრთხეზე, ხო, ზოგადად ვსაუბრობთ, ხო, ისეთ კომპანიებზე, რომელსაც არ არის მომეტებული საფრთხე. ერთჯერადად მოწესრიგების შემთხვევაში შეიძლება წლიდან წლამდე ერთხელ გაჩნდეს. მაგრამ იძულებული იქნება, რომ ფიქტიურად ყავდეს. ანუ იმიტომ რომ მაკონტროლებელი მოვიდეს, აუცილებლად უნდა დოკუმენტი, ან თქვა ადამიანი აჩვენოს, რომ აგერ მყავს, ვინმე მიუხედავად იმისა, თქვა მოწესრიგებული შეიძლება იდეალურად ქონდეს. მათ შორის მეორე პრობლემა, რომელიც ასეთი კადრების ერთ წამში დაბადება არ ხდება და დღევანდელი მოცულობებით, ვინმე კარგად ვიცნობ იმ საგამართლო სისტემას, როდესაც ამზადებენ ამ კადრებს, შეუძლებელია ალბათ რამდენიმე წელი დასჭირდება ამ ჩანაწერის სისრულეში მოყვანას, ვინაიდან ალბათ მაქსიმუმ წელიწადში რესურსიდან გამომდინარე 1000 ადამიანზე შეიძლება იყოს გათვლა, მაქსიმუმ, მაშინ როდესაც წარმოვიდგინოთ რამდენი კომპანია არსებობს საქართველოში და როგორ შეიძლება ეყოს რესურსი, ადამიანური რესურსი, არ დააკმაყოფილოს მხოლოდ ეს ჩანაწერი. რამდენად არის ეს კანონი? ოქტომბრის 1 სექტემბრიდან და ოქტომბრის 1 რიცხვში სახელმწიფომ რომ მოახერხოს შემოწმებლების რესურსის მობილიზება ისეთი რაოდენობით, რომ თუნდაც მე-13 კომპანიების დაფაროს და შეამოწმოს, რა რეალობის წინაშე დავდგებით. ძალიან მარტივად იქნება გაფრთხილება პირველი, რომ აუცილებლად უნდა გავდეთ, ალბათ მისცემენ ვადას და მიუხედავად იმისა, ვერც ნოემბერში, ვერც დეკემბერში და ვერც შემდგომი ალბათ სავარაუდოდ შემდეგი წლის ნოემბერში ვერ მოახერხებთ, რაც გამოიწვევს ასე ვთქვათ აუცილებლად დაჯანიმებას. ანუ ჩვენ შევდივართ იმ შედეგი, რაც იდეაში კანონს უნდა ქონდეს, რომ სწორედ ადამიანების სიცოცხლის უფლება, მათი ჯანმრთელობის უფლება იყოს დაცული, ამ ნაწილში რამდენად არის თქვა და ეს არის ერთ-ერთი მიდგომა იმ კუთხით, რომ ასეთი ჩანაწერით იყო ასე ვთქვათ იმედი, რომ ადამიანის არსებობა ამ მიზანს მიაღწევინებს. შეიძლება ეს არის ასე ვთქვათ წილად ასე ვთქვათ არგუმენტი ამ ნაწილში, რომ ადამიანი გჭირდება იმისთვის, რომ მოგიწესრიგოს ყველაფერი, მაგრამ მეორე არის მოცემულობა რა გვაქვს, პრაქტიკული. ანუ ბაზარზე რა ხდება. ანუ იმ ნაწილში თუ როგორი არის მიდგომები, მათ შორის იგივე მერმაც განაცხადა, რომ არა მხოლოდ დამსაქმებელზეა საუბარი, არამედ დასაქმებულებაც უნდა გაითავისოს. კიდევ უფრო ასე ვთქვათ რთული არის იმ ნაწილში, ვინაიდან დასაქმებულების შემდგომში ასე ვთქვათ იმ დიდ არმიასთან ასე ვთქვათ მუშაობა იმ კუთხით, რომ რა როგორ უნდა გაითვალისწინოს, საკმაოდ გრძელვადიანი არის და საკმაოდ რთული არის ამ ნაწილში, რომ რთული არის თავის მოცემულობით და არა იმიტომ, რომ ვთქვათ არ გაითვალისწინებენ. რომ დრო სჭირდება, შემდგომში სჭირდება კულტურის ამაღლება, მათ შორის როგორი უნდა იყოს, თქვა დამოკიდებულება, ურთიერთდამოკიდებულება და ეს ამოგლეჯილი უსაფრთხოების მომენტში მხოლოდ ალბათ არ არა საკმარის, ვინაიდან უსაფრთხოების გარშემო პარალელური პროცესები საკმაოდ რთულია. მათ შორის იგივე თქვა დამატებითი სამუშაო საათების ნაწილში, იგივე თქვა გადახდილობა, იგივე ატმოსფერო თქვა სამუშაო ადგილზე, იგივე თქვა სოციალური ფაქტორები, რომელიც შეიძლება თქვა ოჯახური ფაქტორებიდან გამომდინარე, ასე თქვა პარალელურად გაგრძელებადი იყოს სამუშაოზე და ასე შემდეგ. ეს იმდენად კომპლექსურია, რომ მხოლოდ ეს
მოგდეჯერი რომ აუცილებლად ეხლა რაღაცა ტექნიკოს აგეხს, ვიღაცა მომიგوارებს და ამით ასე ვთქვათ ბედნიერები ვიგდებით, სამწუხაროდ ვერ გვარდება ეს. ამიტომაც არის და შეიძლება ვთქვათ შევაფასოთ გუშინდელი შეხვედრა, სადაც არ ვიყავი, მაგრამ დადებით ვხედავ ამ ნაწილში რომ რეალურად ჩვენ გვაკლია სამუშაო ჯგუფი, სადაც პარლამენტში იქნება, გვაკლია ალბათ თემატურად და შინაარსობრივად ჩავდეთ სიღრმისეულ პრობლემებს და მხოლოდ ფონს არ გავიდეთ, იმიტომ და მე არ ვიამაყოთ, რომ ეხლა ერთი კანონი მივიღეთ, ეხლა მეორეს მივიღებთ და ამით თქვა სულ დავიწყეთ. ჯგუფისათვის რამდენად არის გამოწვევა, მათ შორის შესაბამისი კადრების მომზადება, თუნდაც ინსპექტორების ნაწილში, რომლებიც შეამოწმებენ და რამდენად მოსწრებადი არის ხვალიდან რომ დაიწყოს გადამზადება, თუნდაც ან არსებობს ნება, რომ მეტი ხარჯი გაწიოს სახელმწიფო ბიუჯეტიდან, ასეთი კადრების არსებობის, მათი დასაქმების და შემდეგ რა თქმა უნდა, მუდმივად პროფესიული გაზრდისათვის რამდენი ადამიანი ჭირდება მინიმუმ ამ აკონტროლებელ ორგანოს, როგორც თქვა საერთაშორისო სტანდარტია დაახლოებით 100-მდე, ასე თქვა, რასაც გვეუბნება საერთაშორისო ორგანიზაციები, მაგრამ აქ კიდევ უფრო სხვა პრობლემაა ეს, იმიტომ რომ ამ პროცესშიც ვიყავი ჩართული, სადაც რეალურად მოძიება ასეთი ადამიანების დღეს ადამიანის შრომის ბაზარზე ურთულესი საკითხი გახდა. აი რამდენჯერმე სამინისტრომ გამოაცხადა ასეთ ვაკანსიას, წარმოიდგინეთ პარადოქსულ ქვეყანაში ვართ, ხო? ანუ უმუშევრობის ტოტალურ უმუშევრობის დონეზე და მათ შორის ყველაზე მაღალი განათლების, ასე ვთქვათ, მქონე მოქალაქეების რიცხვისა შეუძლებელი ხდება რეალური კადრების მოძიება. რამდენჯერმე გამოაცხადა და დღეს როგორც ვთქვათ, მონაცემებია 40-42 ადამიანზე მეტი ფაქტურად ჯერჯერობით ვერ შეიჭრა. აი რეალური პრობლემა დგას. იმისი რომ როგორი კომპეტენციაც უნდა იყოს და როგორი უნდა იყოს რომ ამაში ალბათ სახელმწიფომაც თავად უნდა მიიღოს მონაწილეობა რომ გადამზადებაშიც გადამზადება რომელიც კიდევ ერთხელ ვიძახით რომ ვერ ასწრებს ამ მოვლენებს მაგალითად იგივე 1 თუ 2 ასე ვთქვათ უმაღლესი დაწესებულება სადაც დაიწყეს გადამზადება სადაც 20 თუ 30 ადამიანი იმზადდება რომელსაც შედეგს მოგცემს 3 წლის შემდეგ დანარჩენი ვთქვათ სექტორი რომელიც არაფორმალური განათლების ნაწილში რომელიც მხოლოდ და მხოლოდ სპეციალისტებს ამზადებს რომელიც კომპანიებისთვის არის დაახლოებით ალბათ 10 კომპანია რომელიც ამაზე მუშაობს და ამზადებს რომელიც მაქსიმუმ შედეგი შეიძლება წელიწადში იყოს 1000 ადამიანი. მაშინ როდესაც ვთქვათ როგორ შეიძლება გეგმას დადებს და რა სამუშაო ჯგუფს დადებითად შეიძლება შევხედოთ თავარია შინაარსობრივად რას გულისხმობენ ამ სამუშაო ჯგუფში და თუ არის საინტერესო არის და იმედია რომ ამ კითხვებზე გვექნება შესაძლებლობა რომ მივიღოთ პასუხი. საინტერესო იყო მათ შორის ანგარიში რომელიც ამ შეხვედრაზე გუშინ პარლამენტში იყო წარმოდგენილი და რომელზეც გადაწყდა სწორედ სამუშაო ჯგუფის შექმნა. იმედია გვექნება ხელმისაწვდომობა ყოველ შემთხვევაში, რა ვიცი, რატომ შეიძლება იყოს გავს შეხვედრები დახურული და ამოუცნობი რჩება ჩემთვის. მადლობა მიხეილ ორძახიას, სტუმრებისათვის ექსპერტი შრომის სამართლისა და უსაფრთხოების საკითხებში იყო საქმიანი დილის სტუმარი. ჩვენ კი მარიამ ადამიანს უნდა შემოგვიერთდეს მფრინავი პარლამენტარების თემით. ამ სათაურით გამოცემა Forbes Georgia-მ გამოაქვეყნა რეიტინგი და იმ დეპუტატების სია, რომლებიც ყველაზე ხშირად მიფრინავენ მივლინებაში საზღვარგარეთ და რომლებიც ამ ყველაფერში ყველაზე მეტს ხარჯავენ. მონაცემები 2018 წლის მიმოსვლას ასახავს, მიფრენ-მოფრენას. რამდენად დადებითად მოქმედებს საქმიანი ვიზიტების სიმრავლე ქვეყანაში მიმდინარე მოვლენებზე და განვითარების ხარისხზე ეს თავად განსაზღვრეთ. ჩვენ კი მანამდე იმ ხარჯებს დავითვლით და გაგაცნობთ, რომელიც Forbes Georgia-მ გამოაქვეყნა. მარიამ ადამია გვერდება ახლა პირდაპირ ეთერში. მარიამ, ქართულმა დეპუტატებმა მსოფლიოს გარშემო იმოგზაურეს. ჯამში რამდენი კილომეტრი დაფარეს ეს ცხოვრდა გითხრა. დილამშვიდობის ანა, უფრო დეტალურად მოგიყვებით ყველაფერს. 2018 წელს ქართველი დეპუტატების ხილვაობით ქუთაისისა და თბილისის საპარლამენტო შენობების გარდა მსოფლიოს თითქმის ნებისმიერ კონტინენტზე შეიძლებოდა. საპარლამენტო საქმიანობის ფარგლებში ქართველი პარლამენტარები შესაძლოა ისეთი ქვეყნების აეროპორტებში შეხვედროდათ, როგორებიცაა მაგალითად ამერიკის შეერთებული შტატები, ბელგია, საფრანგეთი, ლიბანი, ნეპალი ან თუნდაც ბურკინა ფასო. საერთაშორისო ვიზიტების სადეპუტატო ცხოვრების თანხლები ნაწილია, თუმცა ის, რაც ტელევიზორების ეკრანებზე არ ჩანს, კარგადაა ასახული ბიუჯეტის დოკუმენტებში. ქართველი პარლამენტარების უცხოური ვოიაჟები, რომლებიც ობიექტურ გარემოებებთან ერთად ხანდახან ფრიად დამოფიქრებელი მიზეზებითაც არის გამოწვეული, სახელმწიფოს საკმაოდ დიდი თანხები უჯდება. სწორედ ამიტომ Forbes Georgia-მ ძირითადი მაჩვენებელების სააშკაროზე გამოიტანა და ამ საკითხის ირგვლივ მეტნაკლებად დეტალური ინფორმაცია მოგვაწოდა. სწორედ ამ ინფორმაციაზე დაყრდნობით შემიძლია გითხრათ, რომ მივლინებებზე დახარჯულმა ჯამურმა თანხამ გასულ წელს 1,699,647 ლარი შეადგინა, ხოლო მივლინებების რაოდენობა 528-ს უტოლდებოდა. მარიამ, რომელი დეპუტატები შეგვიძლია გამოვყოთ ამ რეიტინგში, რომელთა მივლინებაზე
როდესაც ყველაზე მეტი ფული დაიხარჯა ბიუჯეტიდან, რომელიც ჩვენი გადასახადებით ივსება. ანა, ვიდრე პასუხს გაგცემ, გეტყვით, რომ ამ შემთხვევაში დათვლილია მხოლოდ საერთაშორისო მივლინებები და ისიც გასული წლის მონაცემები. ახლა რაც შეეხება ყველაზე ძვირად ღირებულ მივლინებებს, ტოპ 3-ში ლიდერია გიგი წერეთელი, რომელმაც ამ მიზნით 124,260 ლარი დახარჯა. მას მოსდევს თამარ ჯუგოშვილი 94,630 ლარით და მესამე პოზიცია ირაკლი კობახიძეს ერგო 79,947 ლარით. აგრეთვე მაღალმხარჯვულნარიანი მოგზაური და პარლამენტარი აღმოჩნდა გუგული მაღრაძე, რომელიც გასულ წელს რიგ სხვა ქვეყნებთან ერთად ამერიკის შეერთებულ შტატებს სტუმრობდა. კოლეგებს შორის განსაკუთრებულად თავი ეკაბესელიამ გამოიჩინა, რომელმაც წინა წლის განმავლობაში ქვეყნის საზღვრებს გარეთ დაახლოებით 22-ჯერ იმოგზაურა, რაც ბიუჯეტს თითქმის 55,000 ლარი დაუჯდა. ადამ არშანიამ მნიშვნელოვანი ფინანსური ხარჯი გაწია იტალიაში საქმიან ვიზიტზე. ენძელა მაჭავარიანს საქმე სამხრეთ კორეაში აღმოაჩნდა. დიმიტრი ცქიტიშვილს კი პირდაპირ ბურკინა-ფასოში. ტენდენციას არც ზაქარია ქუცნაშვილი ჩამოუვარდა, რომლის ერთ-ერთი მიმართულება ლიბანი გახდათ. გიგი ჭიჭინაძემ გასულ წელს ჩინეთი მოინახულა, თინათინ ბოგუჩავამ კი ნეპალი. ეს არის ცხადია მხოლოდ მცირე ჩამონათვალი იმ მივლინებებისა, ანუ რაც გადახორციელეს წინა წელს დეპუტატებმა, რადგან როგორც აღნიშნე, ქართველი დეპუტატების ხილვა მსოფლიოს თითქმის ყველა კონტინენტზე იყო შესაძლებელი 2018 წელს, 2019 წელსაც მოვიკითხავთ, როგორც კი დაიდება დოკუმენტები. მნიშვნელოვანი ის არის, რა შედეგებით ბრუნდებიან თორემ მივლინებებში პრობლემა მე მგონი არაფერი უნდა იყოს და მათ შორის არც ხარჯებში, რომელიც საქმიან ვიზიტებში იქნება გაწეული. აი შედეგების მოკითხვასთან დაკავშირებით კი ნამდვილად არ დავზარდებით არც დეპუტატებს და არც სხვა რომელიმე მიმართულებით სახელმწიფო სტრუქტურების წარმომადგენლებს, თუ სხვათა შორის ბიზნესებს, რომლებიც ძალიან ბევრ საინტერესო საქმეს და პროგრამას გვიანოსებენ ხოლმე. ახლა წინ მცირე სარეკლამო პაუზა გველოდება და კიდევ ერთ ძალიან საინტერესო თემაზე სასაუბროთ რამდენიმე წუთში დაგებრუნდებით. ამინდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის. ამინდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის.
რეკლამის შემდეგ ბექა ბაციკაძესთან ერთად დავბრუნდით საქმიანი დილის ეთერში. გვერდება თათია ჩაფეჩაძე ძალიან საინტერესო თემით. საქართველოში არსებული 127 ავტოსადგურიდან 96 მესამე კლასის არის, რაც იმას ნიშნავს, რომ სადგურების უმეტესობა თანამედროვე მოთხოვნებს ვერ აკმაყოფილებს. მოქმედ ავტოსადგურებზე ზედამხედველობა ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების სამინისტროს სახმელეთო ტრანსპორტის სააგენტოს ევალება, თუმცა რეალური კონტროლის შესაბამისი საკანონმდებლო ბაზის და ტექნიკური რეგლამენტების არარსებობის გამო შეიძლება ითქვას, რომ მაინც ვერ ხდება. რატომ ჭიანურდება დროში ამ დარგის მოწესრიგება და რას ამბობენ თავად ავტოსადგურის წარმომადგენლები? სწორედ თათია ჩაფეჩაძემ შეეცადა, რომ ყველას პოზიცია დაეფიქსირებინა საქმიანი დილის მაყურებლისათვის. თათია, კიდევ ერთხელ მოგესალმებით და გისმენთ. დილა მშვიდობის კიდევ ერთხელ ეს დარგის მოწესრიგებაზე აქტიური განხილვები ჯერ კიდევ 2015 წლიდან დაიწყო, თუმცა დღემდე რეალური რეფორმა არ დაწყებულა, შედეგად კი ქვეყანაში არსებული ავტოსადგურების უმეტესობა ვერანაირი კრიტიკას ვერ უძლებს. მიზეზების გამოკითხვისას ირკვევა, რომ არსებული მდგომარეობა 2005-2007 წლებში დარგში მიღებული ლიბერალური საკანონმდებლო აქტების მოთხოვნებიდან გამომდინარე შეიქმნა და სწორედ ამ მიზეზით დღეისთვის სადგურების 70%-ზე მეტი მესამე კლასისაა. ავტოსადგურების წარმომადგენლების საქალაქთაშორისო გადაყვანების თვალსაზრისით კომპლექსური რეფორმის დაწყების აუცილებლობაზე უკვე დიდი ხანია საუბრობენ. კერძო ბიზნესის წარმომადგენლების ნაწილი აცხადებს, რომ თუკი დარგი კანონს არ დაექვემდებარება, წესრიგი ვერ დამყარდება. ამ მხრივ ერთ-ერთი აქტიურია დიდუბის ავტოვაგზალის გენერალური დირექტორი ნესტორ მიქატაძე ამბობს, რომ მათი ტერიტორია დღეისთვის პირველი კლასის სერტიფიკატს ფლობს, თუმცა ასევე სრულმზადყოფნას გამოთქვამს ტერიტორიაზე დამატებითი ინვესტიციების განხორციელებასა და მგზავრებისთვის თანამედროვე სერვისის მიწოდებაზეც. გამგაცდეს ეს კანონი პირობები მეტი იყოს ჩვენ ვართ მზად ამისათვის, რომ დამატებითი ინვესტიციები განვახორციელოთ, დავაკმაყოფილოთ ის პირობები, რომელიც საჭირო იქნება მგზავრთა გადაყვანისათვის უკეთესი სერვისის შეთავაზების პირობების გაუმჯობესებისათვის. აქვე აღნიშნავ, რომ მხოლოდ ავტოსადგურების შესახებ კანონის გამკაცრება ვერ უშველეს ამ დარგში არსებულ მდგომარეობას, აქვე უნდა იყოს პარალელურ რეჟიმში მიღებული კანონი მგზავრის გადაყვანის შესახებ, რომელიც სამსახად კანონის ქვეშ მოაღწევს ყველა მგზავრს გადამყვანს. მეორე მნიშვნელოვანი საკითხი, რაზეც დიდუბის ავტოვაგზალის წარმომადგენლები აქცენტს აკეთებენ, უკავშირდება კანონიერი გადასახადების გადამხდელების გარდა ტერიტორიაზე მომუშავე იმ პირებს, რომლებიც ასევე მგზავრთა გადაყვანას აღურიცხავი ტრანსპორტით აწარმოებენ. თუ ვინმე ერთხელ მაინც მოხვედრილა დიდუბის ავტოსადგურის ტერიტორიაზე, მათთვის ალბათ ცნობილია, რომ ტერიტორიის წინ დგას სხვადასხვა ტიპის ავტოსატრანსპორტო საშუალებები, რომლებიც რეალურად არანაირ გადასახადებს არ იხდიან და ისეთივე საქმიანობას ეწევიან, როგორც აღრიცხული და ბიუჯეტში გადასახადების გადამხდელი პირები. მიქაუტაძე ირწმუნება, რომ დღიურად დიდუბის ავტოსადგურის ტერიტორიიდან სხვადასხვა მიმართულებით ასეთი 300-მდე მანქანა გადის. არსებული ვითარების შესახებ დიდუბის ავტოსადგურის გენერალურმა დირექტორმა სახმელეთო სატრანსპორტო სააგენტოს ეკონომიკის სამინისტროსა და პრემიერ-მინისტრსაც კი 2015 წლიდან დღემდე არაერთი წერილი მისწერა, თუმცა რეაგირება ამ დრომდე არ მომხდარა. კანონიერი ბიზნესი ამ შემთხვევაში გარკვეულწილად არის დაჩაგრული, ხოლო უკანონო ბიზნესი არის ახალისებული. გარდა იმისა, რასაც აწარმოებს მგზავრთ გადაყვანას, არაუდანობის მგზავრთ გადაყვანას აწარმოებს კანონიერი ავტოსადგურები. შემიძლია გითხრათ, რომ ერთი იმდენი მგზავრი გადაყავს აღურიცხავ მანქანებს. და ზიანს აყენებს, არარს აყენებს, არა მარტო კანონიერ მეწარმეებს, არა მარტო ავტოსადგურებს, არამედ ზიანს აყენებს სახელმწიფო ბიუჯეტს. ამის შესახებ ჩვენ ხონდა საუბარი წერილები გვაქვს, წერილი სახმელეთო ტრანსპორტის სააგენტოზე, ეკონომიკის სამინისტროზე, სხვადასხვა დროს, სხვადასხვა უწყებების დროს. მოდიოდა პასუხები, რომ მზადდება კანონებში ცვლილების შეტანის პაკეტი, თუმცა ეს ცვლილება ჯერ არ ყოფილა. გარდა დიდუბის ავტოსადგურისა ჩვენ ვიმყოფებოდით ნავთლუღის სადგურის ტერიტორიაზე, სადაც მდგომარეობა ყოველგვარი გადაჭარბების გარეშე უმძიმესია, არანაირი ტიპის ინფრასტრუქტურა არ არსებობს და გარშემო საშინელი ანტისანიტარია. სატელევიზიო კომენტარის გაკეთებაზე მეპატრონეებმა უარი გვითხრეს, თუმცა პირად საუბრებში აცხადებდნენ, რომ სადგურის მოსაწყობად საჭირო რესურსის მიღება ბანკიდან უნდოდა, თუმცა სესხზე უარი ეთქვათ. ასევე ამბობენ იმასაც, რომ რიგი საკითხების მოგვარება, მათ შორის ისეთი, როგორიცაა საპირფარეშოს მოწყობა ამ დრომდე მერიასთან და კომპანია თან გართულებული ბიუროკრატიული პროცედურების გამო ვერ მოხერხდა. სადგურებზე არსებული მდგომარეობა რბილად რომ ვთქვათ მიუღებელია მოსახლეობისთვის და მისი სტუმრებისთვისაც, რომლებიც შესაბამის ორგანოებს დროული რეაგირებისკენ მოუწოდებენ. ბატონ კალაძეს გადაეცით, გამოვიდეს მეტროდან ჩამოყვეს აქამდე და ცალხელს მოაჭამს ვინმე არაშენ აქეთ წამოდი ქუთაისში არა აქეთ წამოდიო ბარდაგი არის რა მოსაწოდეა
არ არის აქ ძალიან ძველებური, ასე ვთქვათ, კომუნისტების დროინდელი. ანტისანიტარია საქართველოში საერთოდ ზოგადად. მარტო თბილისში კი არა, რეგიონებში. არც ტრანსპორტში არ მომწონს სიტუაცია, ძალიან უსუფთავობაა და ზოგჯერ ყოფილა მომენტი, რომ დაჯდომა დაგეზარება ადამიანს. თემაზე ბოლო კომენტარი ორიოდე კვირის წინ ეკონომიკის იმჟამინდელმა მინისტრმა გიორგი ქობულიამ გააკეთა ავტოსადგურების ლიცენზირებისა და ამიმართულებით შესაბამისი კანონის მიღებაზე დასმული კითხვის საპასუხოდ ქობულიამ აღნიშნა, რომ საქალაქთა შორისო გადაყვანების თვალსაზრისით კომპლექსური რეფორმა იწყება, რომელიც შეეხება როგორც ავტოსადგურებს, ასევე გადამყვან კომპანიებს. დაწესდება ახალი სტანდარტები თუ როგორი უნდა იყოს ავტოსადგურების იერსახე და ავტოგადამყვანებში მომსახურების დონე. ქობულიას განცხადებითვე სამინისტრო რეფორმის სტანდარტიზაციას და საგზაო რუკას უკვე საზღვრავს, ხოლო რეფორმის დანერგვა მომდევნო 2 წელს მოიცავს. მეტი დეტალის გარკვევას ვაპირებდით ჩვენი სტუმრისგან, ეკონომიკის სამინისტროს წარმომადგენლებს ველოდებოდით 2 დღის განმავლობაში საქმიანი დილის ეთერში, თუმცა სამწუხაროდ გუშინ დღის ბოლოსკენ უარი გვეთქვა სამინისტროსთან სტუმრის გამოგზავნაზე. ჩვენთან ერთად დღეს კი იმყოფება გელა კვაშილავა, გაეროს ექსპერტი ტრანსპორტისა და საგზაო უსაფრთხოების საკითხებში. მოგესალმებით კიდევ ერთხელ, მადლობა თქვენი დროისთვის და იმისთვის, რომ დილიდან ჩვენთან ერთად იმყოფებით და მეტად საინტერესო თემაზე გვინდა რომ ვისაუბროთ. თქვენ როგორც მაქვს ინფორმაცია, კვლევაც გქონდეთ ჩატარებული ამ მიმართულებით და რა გამოიკვეთა თქვენი კვლევის ფარგლებში მიღმა იმისა, რაც უკვე ჩვენმა მაყურებელმა ნახა და მოისმინა, რაც დარწმუნებული ვარ ბევრისთვის ნაცნობი. დიდი მადლობა მივესალმებით თქვენს მაყურებელს. მინდა გითხრათ, რომ მთავრობები, მინისტრები იცვლებიან, მიდიან, მოდიან და ამ სფეროში ვითარება არ იცვლება. სამწუხაროდ ვიცით, რომ საქართველოს აქვს პრეტენზია გახდეს სატრანსპორტო ჰაბი, ტურისტული რაღაც ცენტრი და ამაზე საუბარი უბრალოდ ძალიან ის ჩანსაქვია სასაცილო, თუ ეს პრობლემა ვერ მოწესრიგდა. რას ეხება მგზავრთა გადაყვანას ქალაქებს შორის და ავტოსადგურების პრობლემა. თქვენ სიუჟეტში ნათლად იყო ნაჩვენები, აი ის რეალობა, რომ დიდი ნაწილი ავტოსადგურების არის მესამე კატეგორიაში, რომელსაც ფაქტურად არაფერი არ მოეთხოვება, ოთახი რო ქონდა შეგიძლია გახსნა ავტოსადგური. ეს არ ვიცი როგორ შეიძლება დავახასიათოთ. საკანონმდებლო ცვლილება, რომელზედაც ჩვენ მუშაობთ და ჩვენი კვლევის შედეგადაც, ჩვენი რეკომენდაციის შედეგადაც იყო გათვალისწინებული და ასოცირების ხელშეკრულებაც ითვალისწინებს ართა გადაყვანაში და რეგულირებას 3 წელია მიდის ამაზე საუბარი. პარლამენტში იყო მცდელობა სხვადასხვა მინისტრებისგან, მაგრამ ეს პროცესი ვერ ხდება. რა უშლის ხელს? აი რა უშლის? ჩემთვის გაუგებარია იმის გათვალისწინებით, რომ სახელმწიფო პირველში, როგორც რესპონდენტმა აღნიშნა, უამრავ თანხას კარგავს ბიუჯეტში ერთი თამაშის წესები არის არათანაბარი, ესე იგი არიან კომპანიები, ვისაც სურთ მოემსახურონ დროულად, კომფორტულად, ხომ? რა ქვია, სტანდარტების დაცვით, მძღოლიც იყოს, რა ქვია, შემოწმებული, მაგრამ არიან ორგანიზაციები, რომლებიც უბრალოდ აი ფაქტიურად გაუკონტროლებელია და რას როგორ და არც უსაფრთხოება არის დაცული, არც უსაფრთხოება არის დაცული, ჩვენ ამოვავნინეთ, რომ აი ესეთი სადგურებიდან გასული და ესეთი ეგრეთებული ხიშნიკების მიერ განხორციელებული რეისები იმის რა ქვია მგზავრობის დროს დაცული არ ახარ, ხო? ბატონო, ანუ ამ ფონზე არ უნდა ველოდოთ, რომ რაღაც ვიღაც ბიზნესმენი თუნდაც რამ ინვესტიციას გააკეთებს სამართლობით, იმიტომ რომ მოუწესრიგებელია, ხო, რეალურად. და ანუ იქ არ არის ის ფონი, რომ ვიღაცა ინვესტიციას და მოგებაზე იფიქროს. რას აწესრიგებს საკანონმდებლო ინიციატივები, რომელიც თქვენ გაქვთ? ანუ რა ნაწილში? აი, ყველაზე მთავარია იცით აქ კალაძე ახსენეს თბილისის მერი. სხვათა შორის, აი, სადგურები დღეს ვის ეკუთვნის, ვინ უნდა მართოს? აი, ინსტიტუციური პრობლემები, აი, რეგლამენტი ხომ უნდა არსებობდეს, სადგური, ზოგადად სადგურების სისტემა რას ნიშნავს? თქვენ ქალაქებში საცობები რო არის თბილისში, როგორ დიდი ნაწილი რატომ არის? 25 თუ 30 სადგურია და ვინ საიდან გადის და იქ ზოგადად სადგურების ონირების მიხედვით უნდა მოეწყოს. შესასვლელში, გასასვლელში, ევროპაში, ყველგან არა მარტო ევროპაში, იმის პრინციპის მიხედვით თუ რა ტიპის იმას აქვია რეის ახორციელებს ავტომანქანას სად მიდის და იმის მიხედვით არ არის აუცილებელი რომ სამარშრუტო ტაქსების ისინი აქვია უნდა იყოს ცენტრში, ხო? და თქვენ შეკითხვას რაც შეეხება თავარი არის ის რომ აი ეს ინსტიტუციური და სამართლებრივი ჩარჩო რომ ამის მოწესრიგება რა თქმა უნდა სახმელეთო ტრანსპორტის სააგენტოს პრეროგატივაა და მან უნდა შექმნას ეს და მან როგორც ვიცი უკვე მოამზადა ეს კანონმდებლობა და
და პარლამენტში არის შეტანილი თუ განხილული და მაგრამ მინისტრი შეიცვალა, ალბათ გადაიწია. ფაქტიურად აი ფაქტია რომ სამინისტრო თავს არის პასუხებს სტუმრობაზე უარს ამბობს და შესაბამისად და ამ შემთხვევაში გამოდის რა რომ ეს არარეგისტრირებული, რა ქვია, რაოდენობა გადაყვანების იზრდება, რა თქმა უნდა, უსაფრთხოების პრობლემაც გვაქვს. სადგური რა არის? ავტოსადგურში როცა მიდიხარ, ხომ უნდა იცოდე, რომ დაუშვათ 11 საათზე გადის, ასეთი იცი რომ გარანტირებულია უსაფრთხოება, იცი რომ არის, რა ქვია, მოსაცდელი ოთახი, ხო? მოსაცდელი ოთახი ხომ უნდა, რა ქვია, ჰიგიენური ნორმები ხომ უნდა იყოს დაცული. ეს ნორმები ხო ელემენტარულია. ამის გარეშე არ უნდა არსებობდეს ამდენი კლასები, რა საჭიროა მესამე, მეოთხე, მეათე, უნდა იყოს ერთიანი სტანდარტი, როცა ამბობ რომ ვინც ახორციელებს საქალაქთაშორისო გადაყვანებს, ქალაქში უნდა იყოს დაუშვათ თბილისში 2 თუ 3, ხო? საკმარისია, მე მგონი. და მას უნდა კონდეს მაღალი სტანდარტები, იმიტომ რომ სხვა შემთხვევაში ეს პატრაჯი შესაძლებელია ბატონგელა ჩვენ კონკურენციამ დაალაგოს ბაზარზე სიტუაცია, თქვა ისეთი შეკითხვა ძალიან შესაძლებელია, უბრალოდ აი ეს ჩარჩო უნდა არ შეგვობდეს კანონმდებლობა. მე დაცული უნდა ვიყო, რომ ჩავდება ამ სადგურში, ხო? ვიცი რომ ვიღაც აი მაგალითად გარეთ რომ არ დადგება და იქიდან არ გაიყვანს. ეხლა მე ტირანაში მუშაობ ალბანეთის თავების მოწვევით და ზუსტად იქ ქონდა ჩვენნაირი პრობლემა 5 წლის წინ და მოაწესრიგეს როგორ. აი ესე დაალაგეს ზონირების მიხედვით და ვინც გარეთ დგას, ეგრევე ჯარიმდებიან და ძალიან მცირე რაოდენობა არარეგისტრირებული მძღოლები სადღაც იკრიბებიან. კი, ისე შეგიძლია ხა ტურისტულად გადაიყვანო, მაგრამ წესრიგდება ეს საქართველოში. თქვენ ახსენეთ რომ მთავრობები იცვლებიან და პრობლემა რჩება. ეს პოლიტიკური ნების საკითხია. ეს თქვა არის ის რომ უბრალოდ ამისთვის ვერ მოვიცალეთ. რატომ ვერ მოხერხდა ამ დრომდე რომ მე ვფიქრობ რომ აქ არის პრობლემა ის არის რომ ამ პრობლემის, რა ქვია, დანახვა, ხო? იმ ადამიანების მხრიდან ალბათ პრემიერ-მინისტრია, ხო? არ არის ის, რა ქვია, ეს პრობლემა არ არის ახმული ისე მწვავეთ, იმიტომ რომ ეს ადამიანები არ დადიან ამ სამარშრუტო ტაქსებით და ალბათ, მაგრამ ჩვენ ხო ამის ადვოკატირებისთვის ვიძით რომ ეს შეიცვალოს, ხო? აი ownership-ი, რასაც ქვია, მფლობელი ამ პრობლემის, აი ბევრი სადგურია, ხო? არის რამდენიმე მოწესრიგებული და ამათ არა აქვთ ის ძალა რესურსი, ჩვენ კი ვცდილობთ რომ დავეხმაროთ საკანონმდებლო ცვლილებაში, ხო? თან არსებობს რა პრობლემები, იცით ეს მეტროს პრობლემა, ხო? ავტობუსის მეტრო კომპანია რო შემოვიდა და ალბათ შიშია იმისა, რომ ეს რეფორმები თითქოს ვიღაც რაღაც ტალღას გამოიწვევს, ხო? სოციალურ აფეთქებას და არა და პირიქით იქნება. იმის რატომ იქნება პირიქით? ფასების მატებაზე რაღაც ესეთ საუბრებიც ეს არასწორია. მოწესრიგებულ სადაც არის და იცი რომ დადგენილი ფასებია და იცი რომ შენი იგივე მსხლის სამუშაო რეჟიმის დაცვა როგორ მუშაობენ ხო 18 საათი გადაყვანა როგორ შეიძლება რომ იმუშაოს ხო იგივე შემოწმება გასulis წინ ხო ეს ყველაფერი ხო მნიშვნელოვანია და აი თითქოს რაღაც ის არსებობს რომ ამ სფეროში რეფორმა რაღაც ტალღას გამოიწვევს არა და პირიქითაა იმიტომ რომ თუ მოწესრიგებულია, თუ იცი შენი, რა ქვია, ანაზღაურებაც დაცული ხარ, არა მგონია რომ ეს გამოიწვევს. თუ იყო დათვლილი თქვენ კვლევაში ის ზარალი, რასაც სახელმწიფოს ადგება უღრიცავი ტრანსპორტით გადაადგილებლები, ანუ ჩვენს კვლევაში კარგი შეკითხვაა, აქცენტი გაკეთდა თვითონ მდგომარეობის შეფასებაზე, უსაფრთხოებაზე, კომფორტზე. ჩვენ საინტერესო კვლევა ჩავატარეთ ესეთი მაშინ რომ ესე იგი სამარშრუტო ტაქსების ნაწილში მძღოლისთვის ცნობილი იყო რომ მოწმდებოდა თუ როგორ ატარებდა მაშინ რაღაც დაკვირვებასავით და ყველა იცავდა ესე იგი პატარა კონტროლის წესრიგის დამყარებაც ზრდის იმას რა ქვია ეგრევე ხარის რაც შეეხება ამას ეს ჩვენ არ ჩაგვიტარებია მაგრამ ეს არის ძალიან დიდი თანხაზეა საუბარი მინდა გითხრათ იმიტომ რომ 95% გადაყვანები საქართველოში რითი ხდება ავტომობილებით, ახლა ჩვენ არა გვაქვს ესეთი, რა ქვია, სამატარებლო ქსელი თუ სხვა ქსელი და ესე იგი ძალიან დიდ თანხაზეა საუბარი. იმიტომ რომ 95% მგზავრების გადაყვანა ხდება ესე ან ტაქსით და ყველაზე ცუდი რა არის, აი მაგალითად თელავიდან როცა მოდიხარ, ხო? თელავში ახლა ძირითადი საქართველოს თავი პრობლემა რა არის, საცობები რატო გვაქვს? იმიტომ რომ
მაინც კერძო ავტომანქანებზე პატარა მანქანებით გადავადგილდებით ყველგან, ხომ, ქალაქებს შორისა და ქალაქშიც რა თქმა უნდა და აი ეს სისტემა, რასაც ქვია მასობრივი გადაყვანის, ხომ? საერთოდ მოუწესრიგებელია. თქვათ, არაერთხელ ქონია შემთხვევა, რომ მე რაღაც კანონი მიგვიღია რაღაც რეგულაციები, მაგრამ მისი აღსრულება არის შემდეგ პრობლემა. ანუ აქ იქნება თუ არა პრობლემები აღსრულების. თქვათ, მივიღეთ კანონი მგზავრთა გადაყვანის შესახებ, მივიღეთ კანონი, რომ არ შეიძლება იქ დაარეთ ეგრეთ წოდებული ხიშნიკები იყვნენ, წაიყვანონ, ვინ უნდა აღასრულოს ეს კანონი? მასწავლებლები როგორ აი ალბანეთმა მაგალითად როგორ მოაგვარა ეს? აი ეს მე ვდგავარ გარეთ და ხო ვინ იქ არის როგორც აი ანალოგიური ტიპის ორგანიზაცია. ცალსახად ამაზე პასუხისგებლობა უნდა აიღოს ცენტრალურმა ხელისუფლებამ. აქ მაგალითად თბილისის მერიაზე თუ ქუთაისის მერია ამას ვერ გადაწყვეტს რესურსებით, ადამიანებს ცოდნაც, ბევრი რაღაცა სჭირდება. არაფერი, უბრალოდ ამის აღსრულება უფრო ადვილია და რატომ? როცა გექნება გარკვეული აი მესამე რაღაცა კანონში არ დაუშვებ იმ შავ რაღაც წერტილებს, როცა აძლევს საშუალებას, რომ ნაკლებია ტექნიკური აღჭურვილობით და რაღაცით გახსნას და ან დარეგისტრირდეთ, ბუნებრივია ის ვერ დაარეგისტრირებს, ხო? და ეს სადგური ხომ ვირტუალური არ არის, რეალურია, ხო? და მაგის შემოწმება და რა ქვია, მაგის გარშემო სიტუაციის კონტროლი ადვილია. უბრალოდ ეს უნდა იყოს კაფიოდ კანონში გაწერილი, რომ აი ეს რა ქვია, მოსაცდელი ოთახი, ჰიგიენა, გასვლა. იქნება და თქვენი ადვოკატირების ნაწილზე პასუხიც გვეცოდება. ჩვენ ამაზე ვაგრძელებთ მუშაობას და ვთქვით, რომ ევროპელი რა ქვია, ყველას დახმარებით, რომ ეს არის მთავარი ამ ქვეყნისთვის, სატრანსპორტო ჰაბი, ტურისტული რაღაცები დამიჯერეთ. ვერ განვითარდება თუ ეს ვერ მოწეს იქ და იგივე დიდობის წარმომადგენელი ვიტყვი ამასაც აცხადებდა რომ ძალიან ხშირია დაპირისპირების შემთხვევებიც იქ და როდესაც საპატრულო პოლიციის გამოძახება ხდება ისინი ვერ ერევიან თქვა გარდაუშვალოთ იმ დროს კონფლიქტური სიტუაციის განეიტრალებისა შემდგომ არ აქვს რაიმე ბერკეტი რომ თქვა სახმელეთო ტრანსპორტის სააგენტოს რაღაცის შემოწმება რო ჭირდება სასამართლოს უნდა მიმართოთ ეს არის ანომალია კანონმდებლობით ესე იგი შენი რაღაცა რო განახორციელო ამისთვის სასამართლოში უნდა წახვიდე. მადლობა დიდი სტუმრობისთვის. მე რეაგირება, მადლობა თქვენისთვის რომ იყავით ჩვენთან ერთად. მადლობა თათია ჩაფრიჩაძეს. მას მისლობდით გელა კვაშილავას გაეროს ექსპერტს ტრანსპორტისა და საგზაო საფრთხეების საკითხებში. რამდენიმე წუთში გებრუნდებით. ჰოლივუდმა საქართველოს შეისწავლა. ახლა კი უკვე კონკრეტულ ნაბიჯებს უნდა დავაუდოთ. თუ კი ვერ მიხვდით რას გულისხმობ, გეტყვით რომ ჰოლივუდის მაღალი რანგის წარმომადგენლები, ისეთი ცნობილი კომპანიებიდან, როგორიც არის მაგალითად HBO, Universal Pictures-ი, ასევე დამოუკიდებელი ლოკაციის მენეჯერები, პროგრამის გადაიღა საქართველოში ფარგლებში კინო გადაღებების კუთხით საქართველოს პოტენციალს სწავლობდნენ. მოეწონათ და კონკრეტული ფილმის გადაღებებიც დაიგეგმა. შეიძლება თუ არა რომ მაგალითად Star Wars-ის შემდეგი ეპიზოდი საქართველოში გადაიღონ და რამდენად გაამართლებს ჰოლივუდის საქართველოში ვიზიტი, ვიდრე შედეგებს დაუწვით მარიამ ადამი ამერიკელების შთაბეჭდილებებზე და დასრულებული ტურის შესახებ სიუჟეტში მოგვიყვება. იმ დროს, როდესაც სამეფო კარის თამაშები დასასრულს უახლოვდება. როცა ტრანსფორმერების ახალი სერიების გადასაღებად ადგილებს არჩევენ და როცა ჰოლივუდი ინსპირაციის წყაროებს ეძებს. HBO, Universal Pictures-ისა და ასევე დამოუკიდებელი ლოკაციის მენეჯერები საქართველოში კინო გადაღებების კუთხით ქვეყნის პოტენციალს სწავლობენ. შეიძლება თუ არა, მაგალითად Star Wars-ის შემდეგი ეპიზოდი საქართველოში გადაიღონ. პრინციპში, რატომაც არა. თუმცა სანამ დაზუსტებულად პასუხს მოვისმენთ და ფაქტებს ვიხილავთ, მანამდე ჰოლივუდის მაღალი რანგის წარმომადგენლებმა საქართველოში იმოგზაურეს. ძალიან ახლოს ვართ იმასთან, რომ პირველი ჰოლივუდის გადაღება მოხდეს საქართველოში. ამას მოწმობს ის ფაქტი, რომ ყოველდღიურად პირად საუბრებში ისინი აფიქსირებენ თუ რამხელა ინტერესი არის და რომ დარწმუნებულები არიან ისინი, რომ არიციან რომელი სტუდიო იქნება პირველი, თუმცა რომელიღაცა ძალიან მალე საქართველოში გადაიღებს ფილმს. ამერიკულ დელეგაციას პროგრამის გადაიღეს საქართველოში განმახორციელებელი სააგენტო აწარმოეს საქართველოში 1 კვირის განმავლობაში მასპინძლობდა. ამერიკელი სტუმრების პირველი გაჩერება თბილისის შემდეგ მცხეთა იყო. მოიარეს ასევე ყაზბეგის მუნიციპალიტეტის რამდენიმე სოფელი, გერგეტის სამება. რაიონში არსებული რამდენიმე უძველესი ციხე-სიმაგრე, ნანგრევი, ასევე დაათვალიერეს შატილის კოშკები, ჭიათურა, ბათუმი, რუსთავი და უფლისციხე. სანახავი კიდევ ბევრი ჰქონდათ, თუმცა ტური დასასრულს მიუახლოვდა. ხოლო ნანახი საკმარისი უნდა აღმოჩნდეს იმისთვის, რომ ახალი პროექტის გადასაღებად უკვე არა სტუმრად, არამედ სამუშაოდ ჩამოვიდნენ საქართველოში.
Georgia's been quite an experience. საქართველოს ჩვენთვის აღმოჩენა ეს არის ადგილი ბევრი ლამაზი და საინტერესო სანახაობით, უძველესი სოფლებით, გარშემორტყმული მთებით, ნანგრევებით, გამოქვაბულებით, მდინარეებით, ხალხითა და ადგილობრივი საკვებით. ეს ყველაფერი ჩვენთვის სიახლეა, ინსპირაციის წყაროა. პირადად მე განსაკუთრებით ყაზბეგმა მომხიბლა საინტერესო ადგილია ფილმის გადასაღებად. ფიქრობ ზოგადად საქართველოს ძალიან დიდი პოტენციალი აქვს, რადგან აქ შეიძლება როგორც ისტორიული ფილმების გადაღება, ასევე თანამედროვე, რაც ჩვენთვის განსაკუთრებით მნიშვნელოვანია. I think you could do like an action film. ფილმის გადაღების მიზნით საქართველოში პირველ რიგში თბილისს ავარჩევდი, სადაც ყველა ჟანრის ფილმის გადაღებაა შესაძლებელი. ამისთვის ხელს გვიწყობს როგორც ბუნებრივი პირობები, ასევე ინფრასტრუქტურა. ძალიან მომეწონა ასევე ბათუმი, რომელიც უპირობოდ რომანტიკული ფილმის გადასაღებად არის მზად. რამდენად გაამართლებს ჰოლივუდის საქართველოში ვიზიტი, ვიდრე შედეგებს მოვიკითხავთ მანამდე. გეტყვით, რომ ტური მიზნად საერთაშორისო ბაზარზე საქართველოს პოპულარიზაციას, ქვეყანაში კინოინდუსტრიის წახალისებასა და ქვეყნის აღმოსავლეთ ევროპის კინოგადაღების ცენტრად გადაქცევას ისახავდა. ვიზიტის ფარგლებში უცხოელ სტუმრებს ქართველი კინომწარმოებლები და ქართული საპროდიუსერო კომპანიის წარმომადგენლებიც შეხვდნენ. გაუზიარეს გამოცდილება და გააცნეს ქართული კინოს შესაძლებლობები და არსებული ინფრასტრუქტურა. მართალია დღეს ჰოლივუდი საქართველოში აღარ არის, თუმცა ვიტოვებთ იმედს, რომ საქართველო აღმოჩნდება უახლოეს მომავალში ჰოლივუდის ახალ ფილმებში. როდესაც ჩვენ საუბარი გვაქვს კინოლოკაციებზე, ცალსახად გამიჯნული არის ის, ასე ვთქვათ, ტურისტული ლოკაციებისგან. თუნდაც ის, რომ მათ ვაჩვენებთ ძალიან ბევრ მიტოვებულ საბჭოთა ქარხანას, შენობებს, ეს არის ერთ-ერთი მათთვის პრივილეგია, რომ კონდეთ შანსი გადაიღონ ეს ყველაფერი, როგორიც არის რეალობაში და არ მოუხდეთ ამისი აწყობა სტუდიებში და ასე შემდეგ. პროგრამისადმი გადაიღეს საქართველოს ინტერესი საკმაოდ მაღალია, რასაც 2016 წლიდან შემოსული 20 განაცხადი მოწმობს. უკვე განხორციელებული თუ მიმდინარე პროექტების ჯამური ინვესტიციის მოცულობა კი 39.8 მილიონი ლარია. საქართველოს ჰოლივუდს უმასპინძლა, მარე საქართველოს უმასპინძლებს ჰოლივუდი და იმედია რომ ეს უახლოეს მომავალში იქნება და რა თქმა უნდა ამაზეც აუცილებლად მოგიყვებით, მაგრამ ჯერ სტუმრების შთაბეჭდილებები უნდა გაგიზიაროთ. სტუმრები თავად გააცილა და საქმიანი დილისთვისაც მოიცალა. მიხეილ ხიდურელი, სააგენტო აწარმოების საქართველოში დირექტორის შემოქმედებთა სტუდიაში, რომელმაც რამდენიმე დღის განმავლობაში თითქმის მთელი ქვეყანა მოატარა სტუმრებს ჰოლივუდიდან. ბატონო მიხეილ, როგორია შთაბეჭდილებები და როგორია ეფექტი? ჰოლივუდში გამართული შეხვედრების შემდეგ დავითახ პირველი რომ ისინი საქართველოში ჩამოსულიყვნენ. რა დახვდათ და ელოდნენ თუ არა იმას, რაც დახვდათ? სალამი ბექა, სალამი ანა, დიდი მადლობა მოწვევისთვის. მე ვიტყოდი რომ ელოდნენ არა, უფრო გადააჭარბა მოლოდინე, უბრალოდ გადააჭარბა იმათ, რაც ნახეს მათ მოლოდინებს. რეალურად რაც მოხდა იყო ძალიან მარტივი, ჩვენ ჩავედით, გავუკეთეთ ძალიან ეფექტური პრეზენტაცია, ჩემი გუნდის ძალიან კარგად მომზადებული და უბრალოდ ამ ყველაფერი რაც იქ მოუყევით დარწმუნდნენ იმაში უნდა ჩამოსულიყო და ეს ყველაფერი თავისი თვალით ნახეს. ერთი კვირის განმავლობაში ძალიან ინტენსიურად მუშაობდნენ იმაზე, რომ ზუსტად ის ლოკაციები კარგად ენახათ, ბევრი სურათი გადაიღოთ, რომ შემდეგ ამის ჩვენება მოეხდინა თავის ხელმძღვანელებისთვის, მაგრამ ხაზი უნდა გაუსვა, რომ ეს ადამიანები არიან გადაწყვეტილების მიმღებები. ანუ ეს არ არის სამუშაო ჯგუფი. წინა ლოკაციების კაუძზე ყავდა ჩვენ სამუშაო ჯგუფი, რომლებიც გადაწყვეტილებას აი ამ ტიპის ადამიანებს ეუნებიან შემდეგ გადაიღონ თუ არა, ესენი არიან უბრალოდ უკვე გადაწყვეტილების მიღებები, რომლებიც პირად საუბრებში ხშირად გვეუბნებოდნენ, რომ ლაპარაკი აღარ არის იმაზე საქართველოს შემოვალ თუ არა, ლაპარაკი იმაზე, რომელი სტუდიო იქნება პირველი, იმიტომ რომ ესეც ამათთვის არის გარკვეული პრესტიჟი, რადგან ისინი ყოველთვის იტყვიან, რომ ჩვენ საქართველოში, სანამ საქართველო გახდებოდა ფილმის ცენტრი, ჩვენ ვიყავით პირველები, ვინც შემოვიდით. და ეს არის ძალიან სასიამოვნო და ესეთი რაზე გააკეთეთ აქცენტი? როცა პრეზენტაციას აკეთებდი, თქვათ, ანუ წინარე ისტორია მაინტერესებს, რაზე გაკეთდა აქცენტი, ანუ პოზიციონირება რითი მოხდა ქვეყნის, ახლა გასაგებია რომ ჩვენი ქვეყანა ლამაზია, გამორჩეულია ბუნებით, მაგრამ ბევრ ქვეყანაშიც არის თემები და კეშბექ პროგრამა თუ ლოკაციები, რომელსაც საქართველოს თავაზობს. კეშბექ პროგრამა არის რეალურად რაღაცა საკვებივით და წყალივით. ყველა ფილმის პროდიუსერისთვის ეს უნდა იყოს. ეს თუ არ არის, ამას უკვე პროდიუსერი არ განიხილავს, ამიტომ მე არ გამოვყოფდი კეშბექ პროგრამას, როგორც ესე ვთქვათ, პრიორიტეტს. აქ ალბათ ყველაზე მთავარი არის ლამაზი ბუნება, რომელიც არის ერთმანეთთან ძალიან ახლოს დაკავშირებული. მათ ნახეს, რომ მაგალითად ყაზბეგში ერთი დღე გაგვიმართლა აღდგომაზე ითოვა და შემდეგ მეორე დღეს თქვათ გადავედით შატილში და იქ იყო მზიანი ამინდი, მათ ნახეს ზღვის
პირეთი, სადაც იყო ძალიან კარგი ამინდი, ნახეს ჭია თუ რა ფაქტობრივად 1 საათი ან 2 საათის ინტერვალში მათ შეუძლია ძალიან სხვადასხვა დივერსიფიცირებული ლოკაციების გადაღება და საუბრებში მათ თქვეს რომ თბილისი და მე ეს გამიკვირდა, იმიტომ რომ ჩვენ ამ თვალით არ შეგვიხედავს თავისუფლად შეიძლება თბილისში გადაიღო ესეთი ეპიზოდები, როგორც თქვა არის ნიუ-იორკში, პარიზში, მილანში და ასე შემდეგ. ანუ პატარ-პატარა ქუჩებზე, ინდივიდუალურ ქუჩებზე თავისუფლად შეიძლება ეპიზოდების გადაღება. ანუ ფაქტობრივად ჩვენ გამოდის, რომ სრულ კომპლექტს თავაზობთ ჰოლივუდის კინოგადამღებ პროდიუსერებს, ანუ რეალურად მათ შეუძლია გადაიღოთ დიდი სცენები, როგორც არის ყაზბეგში, მაგალითად Mission Impossible, რაღაც დევნის სცენები თბილისში და მათ შეუძლია გადაიღოთ ჩვეულებრივი ევროპული ფილმების ან სერიალების ნაწილი თბილისში ერთი დღის განმავლობაში შეუძლია გადაიღოს სხვადასხვა ქალაქებში. ეს არის ჩემი აზრით ერთ-ერთი უპირატესობა, ამას ემატება ძალიან ესე ვთქვათ გახსნილი დამოკიდებულება და ის რომ ქვეყნისთვის პრიორიტეტი არის ფილმის გადაღება, ისინი ხვდებიან და ჩვენგანაც ბევრჯერ იყო ეს მათთან გაჟღერებული რომ საქართველოს მოსახლეობა და ზოგადად ქვეყანა არ ვართ ესე ვთქვათ აგრესიულად განწყობილი ფილმის გადაღებისადმი და ეს პრობლემა მათ თითქმის ყველგან უდგათ და ამ ყველაფერს ემატება ძალიან კარგი დრო, როდესაც უკვე გაჯერდა ევროპაზე ლაპარაკი აღარ არის, აღმოსავლეთ ევროპის ქალაქები გაჯერდნენ ესე ვთქვათ ამ კინოგადაღებებით, ეხლა Netflix ქვეყანაში მაგალითად 20 სერიალი აქვს ერთდროულად და უკვე ეს სისტემა აღარ არის ესეთი მოქნილი როგორც იყო. ამიტომ ჩვენ თავაზობთ მათ მოქნილ სისტემას, იციან რომ მთავრობისთვის პრიორიტეტია და ეს ხო ეხლა უკვე ეს ყველაფერი ჩამოვიდა თავის თვალით ნახეს. იარსებს მაინც კითხვები, რომელიც მათ გაუჩნდებოდათ. რა კითხვები დატოვეს, რომელთან დაკავშირებითაც თქვენ გინდათ რომ მოამზადოთ ისეთი პასუხები, რომ აღარ არსებობდეს რაიმე თქვათ წინაპირობა იმისათვის, რომ მათ უკვე კონკრეტული ეპიზოდების გადაღება დაგეგმონ. კითხვები იყო ტექნიკური ხასიათის, როგორ ხდება ჩვენი cashback სისტემის ამოქმედება, რამდენ დღეში და ჩვენ ვამბობთ ყოველთვის ვიძახით რომ 10 დღე აუდირებული დასკვნის შემდეგ, ანუ ფილმს რო გადაიღებენ, ფულს რო დახარჯავენ, შემდეგ აუდირებული დასკვნა მოაქვს რა თანხა დახარჯეს და კვალიფიციური თანხა თანხის 20-დან 25%-მდე და დამატებით 20% ნებისმიერ შემთხვევაში 5% კულტურულ ტესტ უგადის ფილმი, ეს თანხა 10 დღეში უბრუნდება, ანუ 10 დღეს არასდროს არ ცდება ამის დაბრუნება და ესეც მათთვის არის საინტერესო. პლუს მათ აინტერესებთ თვითონ რამდენად კიდე ლაპარაკი იყო იმაზე, მაგალითად რა არის კვალიფიციური ხარჯი. კვალიფიციური ხარჯი ჩვენ ვეძახით ხარჯს, რომელიც ხმარდება საქართველოს ეკონომიკას. ანუ უნდა დაიქირავონ აქ პერსონალი, იქირავონ დანადგარები. ჩვენ ბევრჯერ გვისაუბრია, რომ ადგილობრივების თქვა დასაქმების შანსი არის, მაგრამ შეიძლება გქონდეს იგივე მასობრივი გადაღების შემთხვევაში, ან მასობრივი სცენების შემთხვევაში კადრების დეფიციტი პროფესიონალიზმის ნაწილში. ამ ხრივ რამდენად იყო კითხვები მათ მხრიდან და თუ არის უკვე რაიმე ფორმით თქვა მზადება დაწყებული, რომ ბაზა არსებობს ელემენტარულად, აი ვის შეიძლება ხვალანზე დაუძახოს შესაბამისმა სამსახურს. კარგი კითხვაა. ჩვენ უნდა გავიხედოთ წინ და წინ დიახ, ჩვენ უნდა აუცილებლად მივხედოთ ამ თემას, რომ ჩვენ გვყავს ძალიან კვალიფიციური საპროდიუსერო კომპანიები, რაც არის აუცილებელი, სხვა შემთხვევაში ჩვენი ამ მათი ჩამოყვანით აქ ეს პრობლემა არ გადაწყვეტებოდა. რა თქმა უნდა, არ მგონია რომ დიდი მასიური ფილმის გადაღება დაიწყო პირდაპირ, ან ლაპარაკი არის პირდაპირ უკვე რაღაც პატარა პროექტ, პატარა ეპიზოდზე, პატარა პროექტზე, ერთი პროექტი იქნება მათთვის ლაკმუსის ტესტი, ყველამ ესე თქვა, შემდეგ უკვე კითხავენ ამ პროექტის გუნდს, რომ როგორი იყო საქართველოში გადაღება და უკვე ის შემთხვევაში ინდუსტრია შენთან შემოდის, შეუჩერებელი ხდება ეს ყველაფერი. ჩვენ არ მგონია რომ მაინდა-მაინც აი მასობრივი გადაღებებზე გქონდეს პრობლემა, აქ ლაპარაკია იმაზე, რომ მაგალითად ჩვენ აქ ყავს სპეციალისტები, რომლებიც აკეთებენ რაღაც არ ვიცი, ქართულად როგორ სტანტს, მაგალითად რაღაც მანქანის გადმოვარდნა და ასე შემდეგ, ამიტომ ამაზე პირდაპირ იყო ლაპარაკი, რომ იმ შემთხვევაში, იმიტომ რომ უკვე რაღაც მსგავს ფილმზე მიდის ლაპარაკი კონკრეტულად, თუ ჩამოიყვანენ ისინი სპეციალისტებს მოუწევთ ყველა ვარიანტში ჩამოყვანა, აუნაზღაურებთ თუ არა თანხას, აი ამაზე მიდიოდა უკვე ლაპარაკი. ჩვენ არ გვყავს არ ყოფილა არასდროს, მაგრამ რა არის კარგი აი განსხვავებით მაგალითად Netflix-ისა, ის სტუდიოები, ტრადიციული კლასიკური სტუდიოები, როგორც არის Universal, Paramount, ხო ლაპარაკში ამბობდნენ, რომ მათთვის ძალიან მნიშვნელოვანი არის ჩამოსვლა და know-how-ს დატოვება ქვეყნის განვითარება, ანუ CSR-ის კუთხითაც უყურებენ ქვეყანას. ხოლო თქვათ აი ეს უფრო Netflix-ის ტიპის კომპანიები ჩამოდიან, რა თქმა უნდა, გატრენინგებენ, მაგრამ დიდი შანსია რომ მე წაიყვანონ ეს სახეობები და სპეციალისტები სხვა
რეგიონში და იქაც ამუშავონ. ამიტომ ჩვენ ძალიან კარგად უნდა გვესმოდეს ეს ბაზარი და ამიტომ არის კარგი ესეთი პირდაპირი საუბრები ამ ადამიანებთან, მათ კარგად აგვიხსნეს თუ რა რისკები აქვს მაგალითად მაგალითად მათ თქვეს რომ Netflix-ი შემოსულ შემთხვევაში Netflix არის იმდენად ძლიერი კომპანია რომ დომინირებს ხოლმე ბაზარს, ამიტომ ჩვენთვის ეს რა თქმა უნდა სასიამოვნოა, თუმცა უნდა გვახსოვდეს რომ დავტოვოთ ადგილი ყველა ტიპის სტუდიოსთვის და მე მოხარულია უკვე ლაპარაკი იმაზე მიდის რომ ვიღაცებს ადგილები დაუტოვოთ. ეს არის ძალიან კარგი შედეგი. შეიძლება ყველა ლოკაცია ერთად წაიღოს, იმიტომ რომ ეს აგრესიულად იღებენ სერიალებს, რომ შეიძლება ყველა წაიღონ. ცუდი არა, ჩვენთვის ახლა წაიღონ ყველა ლოკაცია და ყველგან გადაიღონ, მაგრამ იმ კომპანიებისთვის ეს მათ შნოზია დამოკიდებული და ასწრებენ თუ არა მათ. საბოლოო ჯამში, ასე ვთქვათ, შემდეგი ნაბიჯი რა არის ამ მიმართულებით? იგივე Netflix-ი არ იყო, მაგრამ არის თუ არა მათთვისაც ცნობილი ჩვენი ქვეყნის ლოკაცია და გახდება თუ არა კიდევ უფრო ცნობილი, როცა ეს კომპანიები დაბრუნდებიან უკან ადამიანები ვინც აქ იყო. აი ჩვენ მახსოვს რომ ყაზბეგში ვახშამზე ვიყავით და ერთ-ერთი Universal Studios წარმომადგენელი გავიდა და თავისუფლად ელაპარაკებოდა უკვე კონკრეტულ პროექტებზე. ეს არის შემდეგი ნიშნავს იმას, რომ უკვე შემდეგი გუნდი ვინ ჩამოვა, იქნება პროექტის გუნდი, რომელიც დათulis ყველაფერს და შემდეგ ესე ვთქვათ შემოიტანს ჩვენთან განაცხადა. ეს ანუ შემდეგი ნაბიჯი არის უკვე ბოლო ნაბიჯი, რაც უკვე ნიშნავს ფილმის გადაღებას და საბოლოო მოსამზადებელ პერიოდს. რაც შეეხება Netflix-მა გაიგო თუ არა, გაიგო, იმიტომ რომ ეს ადამიანები ტრიალებენ ერთ წრეში, ანუ ფაქტურად საუკეთესო მეგობრები მუშაობენ კონკურენტ კომპანიებში და ეს არის ერთი წრე, შესაბამისად უკვე ამ ტურის განმავლობაში, როგორც მითხეს, Netflix-მა უკვე გაიგო მათგან, ოღონდ იმიტომ რომ ჩვენ Netflix-თან ქონდა კომუნიკაცია მანამდე, რომ ჩავედით ლოს-ანჯელესში გვინდოდა შეხვედრა, თუმცა ისინი ხაზზე არ გამოვიდნენ, ან ქვეყნის ცნობადობა იყო ძალიან დაბალი, ან რაღაც ინტერესი არ იყო, ან არ ვიცი, არასდროს ადამიანმა ნახა, თუმცა ეხა ამათი ესე ვთქვათ მოლოდინიც არის ის რომ Netflix-მა გაიგო და შეიძლება Netflix-ი ძალიან აგრესიულად დაასწროს ამათ კონკურენციას დღეს ახალისებს არცნება. როდისთვის ველოდებით პასუხებს უკვე შეამნაც. ეცით არის რამდენიმე პროექტზე განხილვა უკვე მიდის, თუმცა ამ ლოკაციის სკაუტის მიზანი იყო რომ ადამიანებს უშუალოდ ენახათ ეს ყველაფერი, ხა რა თქმა უნდა მათ დრო უნდა მივცეთ რომ ჩავიდნენ ეს ყველაფერი კარგად გადახარშონ. შემდეგ კარგი არის ის რომ აუცილებლად ჩვენ ოქტომბერში კიდევ ერთხელ ჩავალთ და უკვე სხვა ტიპის კომუნიკაცია გვექნება, აქ აღარ იქნება ქვეყნის პრეზენტაცია, აქ ლაპარაკი წავა უკვე ტექნიკურ ნაწილებზე. შესაბამისად, ეს მუდმივი კომუნიკაცია არ გაუსწრებს იმ მოვლენებს, რა თქმა უნდა, თარიღს ვერ ვიტყვი, თუმცა ის ინტერესი, რაც მათ გამოხატეს, იყო ნამდვილი და ეს არ იყოს რაღაც, აი მაგალითად, წინა ლოკაციების სკაუტინგისგან განსხვავებით, იქ არ იგრძნობოდა ესეთი დიდი პროფესიონალიზმი და აღფრთოვანება, ესე ვთქვათ, და ეს ადამიანები უკვე რაღაც სხვა რანგის იყვნენ. ხო და სხვა თვალით უყურებდნენ და მივხვდი, რომ უკვე სერიოზულად არიან განწყობილები საქართველოში გადაიღონ ფილმი, ეხა ზუსტად აი გრუპი გვაქვს გაკეთებული და იქ მიდიოდა ეს მადლობების გადახდა და ისინი იძახიან ყველა ერთხმად, რომ დარწმუნებულები არიან, რომ ყველა რაღაც პროექტი საქართველოში შემოვა. მე დარწმუნებით შემიძლია გითხრათ, რომ ძალიან გაგვეხარდება საბიემჯის გუნდის წარმომადგენლებს მსგავსი პროექტების შესახებ. ჩვენი ეთერებით კიდევ უფრო მეტი ინფორმაციის გაზიარება მაყურებლებისათვის. მადლობა რომ ვსწრებყავით ჩვენთან და წარმატებას გისურვებთ მომავალში. მიხეილ ხიდურელს სააგენტო საწარმოო საქართველოში დირექტორს მასპინძლობთ და უახლოეს moments-ში იმედია მოგიყვებით უკვე როგორ გამოჩნდა საქართველოს ჰოლივუდის ფილმებში. ბექა მე მგონი უნდა დაიწყო ამისთვის მზადება. სარეკლამო პაუზესაც გამოიყენებს დარწმუნებული ვარ ამ შემთხვევაში ბექა იმსაც რომ წინასწარ მოვიდოდოს. რამდენიმე წუთში დაგიბრუნდებით. რუბრიკის სპონსორია დირსი, მასშტაბური საცხოვრებელი კომპლექსი თბილისში. რეკლამის შემდეგ და საქმიანი დილის ბოლო ბლოკში ტრადიციულად ხუთშაბათი დღისათვის ლიკა ქარდავას დრო დგება საქმიან ეთერში, ვიდრე სტუმარს წარმოგიდგენთ Property Georgia's მომზადებული ანალიტიკა გვაქვს თქვენთვის ტრადიციულად გამზადებული და დღეს საქმიანებისათვის განსაკუთრებით საჭირო ინფორმაცია გეოლდებათ. ლიკა, დილამშვიდობისა. დილამშვიდობისა ანა, მივესალმები ჩვენს მაყურებელს, სულოდ საავადმყოფოს ბრწყინვალე დღესასწაულს. დღეს Property Georgia წარმოგიდგენთ ბიზნეს ცენტრებში განთავსებული საოფისე ფართების ფასების ანალიტიკას. აღნიშნული ფასები შესწავლილი იქნა მაისის მდგომარეობით და მოხდა მისი გარკვეულწილად შედარება გასული თვის მონაცემებთან. Property Georgia ამ თვეში წარმოგიდგინათ საცხოვრებელი უძრავი ქონების ანალიტიკა, ახლა კი როგორც გითხარით მოიკვლიათ ბიზნეს ცენტრებში საოფისე ფართების საწყისი ფასები და ეს მონაცემები შეადარა გასული თვის ფასების რეიტინგს. ფასების რეიტინგი პრაქტიკულად უცვლელია მაისის თვეშიც. ყველაზე ძვირადღირებულ ბიზნეს ცენტრებს შორის
შორის. პირველი ადგილი კვლავაც GMT Plaza-ს უკავია ქორთიათ მარიოტში, სადაც მაისისთვის მონაცემებითაც კვადრატულის ფასი საშუალოდ $45-ია დღეს გარეშე. მას მოსდევს კომპანია Redix-ის ჭავჭავაძის ბიზნეს ცენტრი 29 ევროთი, ისევ კომპანია Redix-ის ტაბიძე 1 ბიზნეს ცენტრი $30 და Axis Towers-ის და მწვანე შენობის ფასი $25. მაისის თვეში $23-ია კვადრატულის ღირებულება King David-ის ბიზნეს ცენტრში, სიას ფასების კლების მიხედვით თუ დავალაგებთ, შემდეგ მეიდან პალასი იქნება მცირე სხვაობით და ღირებულებით $22 1 კვადრატულ მეტრზე. კვადრატულის იჯარით ქირაობა $1 ნაკლები დაგიჯდებათ გრატოს ბიზნეს ცენტრში, ხოლო $20 ღირს საოფისე ფართის კვადრატულის ქირაობა პიქსელში, მერანში და ბელინსკის ბიზნეს ცენტრებში. ვაჟებ-შაველას ბიზნეს ცენტრში კვადრატული მეტრის ფასი $18 შეადგენს, შედარებით ბიუჯეტური შემოთავაზებებია ბესიკის, მოზაიკისა და პანორამას ბიზნეს ცენტრებში, სადაც კვადრატული საოფისე ფართის ქირის ფასი $15 შეადგენს. კიდევ უფრო ხელმისაწვდომია ფასები ქარვასლაში, მეგალაინსა და საბურთალოს ბიზნეს ცენტრებში, სადაც კვადრატულის ფასი $8-დან $10-მდე მერყეობს. ამ უკანასკნელის ფასი $25-ით არის გაზრდილი. მაისის თვეში უფრო დეტალურად ფასები შეგიძლიათ გრაფიკულ გამოსახულებაზე ამოიკითხოთ. ბიზნეს ცენტრების მაქსიმალური და საშუალო გამოცხადებული ფასების მაჩვენებლები უცვლელია, ხოლო მინიმალური ფასის საშუალო მაჩვენებელი შეცვლილია და გაზრდილია $8-დან $8.5-მდე. აქვე აღნიშნავ, რომ Property Georgia-მ ამ თვეშიც მოიკვლია 4 საერთო სარგებლობის სამუშაო სივრცის ფასები. ფასები არ შეცვლილა გასულ თვესთან შედარებით. King David-ის საერთო სარგებლობის სივრცეში KD4-ში ერთი სამუშაო ადგილის ფასი შეადგენს $400, DGG ჩათვლით კეთილმოწყობილი ოფისი იგულისხმება. Regusის საერთო სარგებლობის ფასი თავისუფლების მოედანზე $550-ია, ხოლო Regusის ვაჟებ-შაველას ფილიალში $250 შეადგენს საწევროს ღირებულებას. რაც შეეხება ტერმინალს, იქ ერთი სამუშაო ადგილის ფასი $425-ით განისაზღვრება. ასე გამოიყურება დღევანდელი მიმოხილვა, რომელიც Property Georgia-მ მოამზადა, ახლა კი წარმოადგენს სტუმარს კომპანია ალიანსის გაყიდვების დეპარტამენტის ხელმძღვანელს ნატა სიჭინავას. ნატა, დილა მშვიდობისა, დიდი მადლობა, რომ სტუმრობთ უძრავი ქონების რუბრიკას. დღეს პრაქტიკულად ამერიკის დღე გვაქვს, ჰოლივუდიდან გადავინაცვლოთ ვაშინგტონში და გილოცავთ ალიანს ჯგუფის მიერ მიღებულ ჯილდოს, რომელიც ასე ვთქვათ, ვაშინგტონში იქნა მიღებული კაპიტოლიუმში, სავაჭრო სამრეწველო პალატაში და თქვენი კომპანია დასახელებული იქნა როგორც საუკეთესო სამშენებლო დეველოპერული კომპანია. მოგვიყევით ამ მნიშვნელოვანი მოვლენის შესახებ, რა კრიტერიუმებით მოხდა თქვენი შერჩევა და რამდენად მნიშვნელოვანი იყო ეს ღონისძიება? მოგესალმებით ლიკა, დიდი მადლობა მოწვევისთვის. როგორც აღნიშნეთ, ამერიკის შეერთებულ შტატებში, კაპიტოლიუმსა და სამრეწველო სავაჭრო პალატაში მოხდა გაიმართა ღონისძიება, რომელიც მიეძღვნა საქართველოს პარლამენტის დამოუკიდებლობის 100 წლის იუბილეს. ამ აღნიშნულ ღონისძიებაზე მიწვეულნი იყვნენ როგორც ამერიკელი კონგრესმენები, ასევე საჯარო მოხელეები, ბიზნეს სექტორის წარმომადგენლები, მათ შორის საქართველოსთან ალიანს ჯგუფი. ალიანს ჯგუფი დასახელდა საუკეთესო დეველოპერ კომპანიად საქართველოსთან, რაც ცხადია, საკმაოდ დიდი მიღწევაა და ძალიან დიდი პატივია კომპანიისთვის. ასევე მნიშვნელოვანია, რომ კომპანიის წარმომადგენლებს ჰქონდათ ასევე ხვდათ პატივი წილად, რომ გადაეცათ კონგრესმენისთვის, ჯერი კონოლისთვის განსაკუთრებული ჯილდო საქართველოს-ამერიკის ურთიერთობების გაღრმავებაში შეტანილი განსაკუთრებული წვლილისთვის. ზოგადად, რა თქმა უნდა, მსგავსი ღონისძიებები უმნიშვნელოვანესი არა მხოლოდ კონკრეტულად კომპანიისთვის, არამედ ვფიქრობ ქვეყნისთვისაც. კომპანია დასახელდა საუკეთესო დეველოპერად და მიზეზად, ალბათ ძირითად მიზეზად მაინც უნდა ჩავთვალოთ ის თანამშრომლობა, რაც ალიანს ჯგუფს საერთაშორისო ბრენდებთან აქვს, ამ შემთხვევაში კონკრეტულად ამერიკულ ბრენდებთან. კონკრეტულად ამერიკულ ბრენდებთან მიმართებაში მართლაც რომ დიდი გამოცდილება გაქვთ თანამშრომლობის და თქვენი კომპანიის სახელი რეალურად ასოცირდება ისეთ საერთაშორისო სტუმარ მასპინძლობის ბრენდებთან, როგორც არის მარიოტი, ქორთიათ მარიოტი
მარიოტი, ვინდემი და ასე შემდეგ. ანუ ეს იყო მთავარი, ასე ვთქვათ, კრიტერიუმი, რითაც მოხდა თქვენი კომპანიის დაჯილდოება. დიახ, ყველაფერთან ერთად, რა თქმა უნდა, ვფიქრობთ, ეს იყო ერთ-ერთი ძირითადი მიზეზი იმისა, რომ კომპანია დასახელდა საუკეთესო დეველოპერად. ზოგადად შეიძლება ითქვას, რომ აღნიშნული ჯილდო არის მნიშვნელოვანი აღიარება იმ პარტნიორობისა, რაც ჩვენ წლების განმავლობაში გვაქვს სწორედ იმ ბრენდებთან, რომელიც თქვენ ახსენეთ, ლიკა, როგორიცაა მერიოტი, ქორთიარდ მერიოტი, ვინდამ ჰოტელ ჯგუფი, ასევე რამადა ჰოტელსი, ერთ-ერთი ყველაზე სწრაფად განვითარებადი სასტუმროების ბრენდი ევროპაში. ასევე მნიშვნელოვანია თანამშრომლობა უშუალოდ აპარტამენტების მენეჯმენტ კომპანიებთან, როგორიცაა მაგალითად ამერიკული McInerney Hospitality International და ასევე სრულიად ინოვაციური პროდუქტი, რასაც ალიანს ჯგუფი სთავაზობს, უძრავი ქონების ბაზარს, ეს არის RCI, აპარტამენტების გაცვლითი პროგრამა. ანუ გამოდის, რომ ის პარტნიორობა, რაც ჩვენ გვაქვს სხვადასხვა სფეროს წარმომადგენელ ამერიკულ კომპანიებთან, როგორიც არის უშუალოდ სასტუმროს ბრენდები, ასევე მენეჯმენტ კომპანიები და თუნდაც აპარტამენტების გაცვლითი სისტემა არის საბოლოო ჯამში, ასე ვთქვათ, დაგვირგვინდა იმ ჯილდოთი, რაც ჩვენ ძალიან გვახარებს. ძალიან კარგი, ჩვენც გვიხარია თქვენი წარმატება და საინტერესოა იქ დამსწრეთა შორის, ვინაიდან ალბათ დამსწრეთა შემადგენლობა იყო საერთაშორისო და საკმაოდ წარმომადგენლობითი. საინტერესოა, როგორი გამოხმაურება აქვს ზოგადად საქართველოს, იგივე თქვენს პროექტებს, რამდენად მაღალია ინტერესი საქართველოს მიმართ უძრავი ქონების ინვესტიციის და იგივე თქვათ სტუმარ მასპინძლობის სფეროში ინვესტიციის კუთხით. რა თქმა უნდა, შეიძლება ითქვას, რომ ის ღონისძიება, რაც ჩვენ ახლა ვსაუბრობთ, რაც ჩვენ ახლა აღნიშნეთ, არის ერთის მხრივ დაგვირგვინება იმ პარტნიორობისა, რაც კონკრეტულ დეველოპერ კომპანიას აქვს ამერიკულ დიდ ბრენდებთან, თუმცა მეორე მხრივ შეიძლება ითქვას, რომ აღმოჩნდეს ძალიან დიდი პლატფორმა მომავალი საინტერესო ბიზნეს ურთიერთობებისა და საბოლოო ჯამში გააღრმაოს ურთიერთობა როგორც ბიზნეს სექტორის კუთხით, ასევე თუნდაც დიპლომატიური კუთხით ორ ქვეყანას შორის. ნატა, თუ შეგიძლიათ რომ მოგვიყვეთ ამ ეტაპზე რა პროექტებს ან ვითარებთ, რა პროექტებია თქვენს, ასე ვთქვათ, მიმდინარე pipeline-ში და რა მნიშვნელობას ატარებს ეს პროექტები ქვეყნისთვის. სიამოვნებით. ამ ეტაპზე ალიანს ჯგუფის მიერ განხორციელებული ინვესტიცია უკვე განხორციელებულ პროექტებში არის 200 მილიონი ამერიკულ $1000 აღწევს, ხოლო მიმდინარე პროექტებში ხორციელდება 260 მილიონი ამერიკული დოლარის ინვესტიცია. რაც შეეხება უკვე არსებულ დასრულებულ მიმდინარე და დაგეგმილ პროექტებს, ამ ეტაპზე დასრულებულია ალიანს პალასი, მრავალფუნქციური კომპლექსი ბათუმში, რომელშიც თანამშრომლობთ სასტუმროების ბრენდ ქორთიარდ მერიოტთან. ქორთიარდ მერიოტს ეთმობა შენობის რამდენიმე სართული, ხოლო დარჩენილი სივრცე გამოყოფილია აპარტამენტებისთვის, რომელსაც მენეჯმენტს ასევე საერთაშორისო კომპანია, ამ შემთხვევაში შვეიცარიული Sofos ჰოტელსი უწევს. ასევე გვაქვს მიმდინარე პროექტი ბათუმში, ალიანს Pirveli, ამ შემთხვევაში თანამშრომლობთ უკვე 5 ვარსკვლავიან მერიოტთან, რომელიც ასევე განთავსდება იმავე შენობაში, სადაც აპარტამენტები და რა თქმა უნდა, გვყავს მენეჯმენტ კომპანია, ამ შემთხვევაში ამერიკული McInerney Hospitality, რომელიც გაუწევს მენეჯმენტს როგორც სასტუმროს, ისე აპარტამენტებს. რაც შეეხება უშუალოდ დედაქალაქს, დედაქალაქში გვაქვს პროექტი ალიანს Highline, რომელიც 3 შენობისგან შედგება. ერთ-ერთი შენობა ეთმობა მთლიანად ამერიკულ სასტუმრო Wyndham Gardens, ხოლო დარჩენილი 2 შენობა, ორ შენობას იკავებს უკვე აპარტამენტები, ასევე საერთაშორისო მენეჯმენტის ბრენდის ქვეშ. სამომავლო პროექტებზე რას გვეტყვით? სამომავლო პროექტებს რაც შეეხება, დაგეგმილია პროექტი ქობულეთში. საინტერესოა, რომ ეს პროექტი არის განთავსდება ზუსტად იმ ადგილას, სადაც ადრე იყო სანატორიუმი ჰორიზონტი. შესაბამისად, თითქოს თავისთავად ადგილმდებარეობამ გვიკარნახა ის მიმართულება, რაც უნდა ჰქონოდა პროექტს. ერთის მხრივ ეს იქნება უკვე ტრადიციულად ქცეული საინვესტიციო მიმართულება, მეორე მხრივ კი ეს იქნება ეგრეთ წოდებული wellness მიმართულება. იქიდან გამომდინარე, რომ ლოკაცია არის ძალიან ხელსაყრელი, განსაკუთრებით გულსისხლძარღვთა დაავადებების სამკურნალო და მკურნალობის შემდეგ სარეაბილიტაციოდ, ასევე გვაქვს wellness მიმართულება ამ პროექტში. ამ
პროექტის განვითარების იდეა კვლევის შედეგად გამოიკვეთა, ანუ რას ეფუძნება, ასე ვთქვათ, ამ განვითარების კონცეფცია. ერთის მხრივ მნიშვნელოვანია სოფლიო ტენდენციების გათვალისწინება, მაგალითად, ბოლო 5 წლის განმავლობაში wellness ტურიზმი 560 მილიარდი ინდუსტრიიდან უკვე 800 მილიარდიანი ინდუსტრიამდე გაიზარდა, რაც უკვე თავისთავად მიანიშნებს იმ ინტერესს, რაც არსებობს სოფლიოში და მათ შორის საქართველოს არ არის გამონაკლისი ცხადია და შესაბამისად იდეაც სწორედ აქედან გაჩნდა. მეორე მხრივ მნიშვნელოვანია ის ისტორიული გამოცდილება, ასე ვთქვათ, რაც აქვს უშუალოდ ლოკაციას. ეს არის ფიჭვნარი, არის სპეციალურად განკუთვნილი, ასე ვთქვათ, თითქოს თავისთავად განკუთვნილი სარეკრეაციო ფუნქციისთვის და სარეაბილიტაციო ფუნქციისთვის. შესაბამისად, ეს მიმართულება ვთვლით, რომ სიმართლე გითხრათ, ეს მიმართულება შედარებით ახალია ჩვენი კომპანიისთვისაც, გამოწვევაა და დიდი იმედებით ველოდებით ახალ პროექტს. წარმატებას გისურვებთ და ამ გამოწვევაში დარწმუნებული ვარ, ქვეყნისთვის ერთ-ერთი სტრატეგიული პროექტი იქნება და ტურისტული მისასვლობის ახალი, ასე ვთქვათ, ლოკაცია. დიდი მადლობა, რომ ვიყავით ჩვენთან. მადლობა ლიკა შენდა შესტუმარს საინტერესო სიახლეების წარდგენისათვის. ლიკა ქარდავა პროფესორი ჯორჯიაჯის დამფუძნებელი და მმართველი ნატა სიჯინავა სალიაში ჯგუფის გაყიდვების დეპარტამენტის ხელმძღვანელს მასპინძლობდა საქმიანი დილის ეთერში და ამით მათთან ერთად ვასრულებთ დღევანდელ საქმიან დილას. წინ გელოდებათ საქმის კურსის ეთერები, რა თქმა უნდა, საინტერესო და ბედნიერ დღეს გისურვებთ. ხვალ დილის 8-ზე შეხვდებით ერთმანეთს. დროებით.